BMG დილა მშვიდობის ყველას, მოგესალმებით, 19 ივლისია. ყველას წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ. დღეს კვლავ შევეცდებით, რომ სუპერ საინტერესო დღე იყოს ბიზნესის და ეკონომიკის კუთხით. BMG უკვე იწყებს მაუწყებლობას თავდაპირველზე და შესაბამისად ჩვენც ვიქოქებით საიმისოთ, რომ საქმიანი დილით დავიწყოთ თქვენი განწყობა, რომელიც იმედია მთელი დღის განმავლობაში იქნება საქმიანი და დაგვირგვინდება ბარაქიანი შედეგებით. ამასობაში ჰუმანოიდი რობოტის ამბებმა გუშინ ყველა აქტუალურ თემას ღირსეული კონკურენცია გაუწია და რიგ შემთხვევებში იმარჯვა კიდეც, ბევრი შეფასება დაიმსახურა, ბევრნაირიც და მაინც მოვიხიბლეთ ქართულად ნათქვამი გამარჯობათი შექებით ქვეყნის ისტორიის, არქიტექტურის, სამზარეულოს, მასპინძლობის განთქმული სახელით ასეა. ჩვენთან კონტაქტამდე ქართულ სუფრას ჯერ გაცნობილი არ იყოთ, მაგრამ იმას გეტყვით, რომ ხინკალი და ხაჭაპური როგორ შეაფასა, მაგრამ ფაქტია სულ ტკბილი სიტყვებით გვაქრო და დაიღვარა. ჩვენი სოფია. გუშინვე გაემგზავრა საქართველოდან და ფაქტია, რომ მისი მეპატრონე კომპანია უკვე მას შემდგომ ვიზიტებს და აქტივობებს დაუგეგმავს. სითბო და შოკოლადი კი ფაქტია გვიყვარს. ქართველებს გაგიხარიათ. საქართველოს 2017 წელს არც მეტი არც ნაკლები მეგობრებო 107 მილიონი დოლარის, უბრალოდ რატომ უნდა დავალო? 107 მილიონი 200,000 დოლარის შოკოლადი და სხვა ტკბილეული შეიძინა. ერთწლიან მონაცემებს თუ გადავხედავთ და წინა პერიოდისას დავადარებთ, ზრდა 6 მილიონს აღემატებოდა. ყველაზე მეტი თანხა შოკოლადის და კაკაოს შემცველი კვების სხვა მზა პროდუქტებზე დაიხარჯა და ის 53 მილიონს აღემატება. ბევრი შოკოლადი შემოგვაქვს და ბევრი ლუდიც გაგვაქვს. ყოველ შემთხვევაში 2017 წელს 244%-ით მეტი ვიდრე 2016-ში გავიტანეთ. გასული წლის განმავლობაში სულ ქვეყნიდან 4 მილიონამდე დოლარის ღირებულების ლუდი გავიდა, რაც 2016 წლის მაჩვენებელს, ანუ 1,100,000 დოლარს სამჯერ და მეტად აჭარბებს. ზრდა ფიქსირდებოდა იმპორტის კუთხითაც და 2017 წელს ქვეყანაში 10,100,000 დოლარის სასმელი შემოვიდა, რაც 2016 წლის მაჩვენებელზე 45%-ით მეტია. ამასობაში ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციამ მიმდინარე წლის ბაზრის ანგარიშიც გამოაქვეყნა. გრაფიკების დაგვიხვეწავს, აი. 2017 წელს მსოფლიოს აი ამ ორგანიზაციის მითითებით და აღნიშვნით 2017 წელს ზოგადად მსოფლიოში ღვინის წარმოება შემცირდა და მან 250 მილიონი ჰექტოლიტრი შეადგინა. ღვინის წარმოებით მსოფლიოში პირველ ადგილზე იტალიაა და აღსანიშნავია, რომ პირველ 20-ში მოხვდა საქართველოც და მან მე-20 ადგილი დაიკავა, შვიდად. პირველ ადგილზე მყოფი იტალია წლიურად 42 მილიონ 400,000 ჰექტოლიტრ ღვინოს აწარმოებს. ეს კიდე ყურძნის წვენის გამოკლებით ითვლება. საქართველოში კი ანალოგიური მაჩვენებლებით და გაბარიტებით საუბარია 1,100,000 ჰექტოლიტრზე. ღვინის უმსხვილეს წარმოებელთა სამეულში ცხადია მოხვდნენ ასევე საფრანგეთი და ესპანეთი. და ამასთან ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციაა ღვინის საშუალო ფასი ითვლის, სხვადასხვა ქვეყნების მიხედვით ღვინის ეროვნული მონაცემებით, ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით 2017 წელს 1 ლიტრი ქართული ღვინის საშუალო საექსპორტო ფასი 2,5 ევროს შეადგენდა და მიმდინარე წლის 6 თვის მონაცემებით ქართული ღვინის საშუალო ფასი გაუმჯობესებულია და 1 litrზე 1 litrზე 2,72 ევროცენტს აღწევს. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნების ღვინის საშუალო ფასი 1 litrზე აი ესეთი გრაფიკით არის წარმოდგენილი. აბა ვნახოთ. ესპანეთი, მისი საშუალო ფასი
არის ევრო და 27 ევროცენტი, შემდგომ მოდის სამხრეთ ამერიკა 1.3 ევროთი, ჩილე 1.78-ით, მერე ავსტრალია, გერმანია, პორტუგალია, არგენტინა. ამ ასე ვთქვათ გრაფიკს თავისი შესაბამისი აღწერილობით ცხადია გადაცემის დასრულებისთანავე. ნახავთ უკვე BMG-ზე შეერთებული შტატები, საფრანგეთი და ახალი ზელანდია, რომელიც კრავს ამ ათეულს, იგი წარმოდგენილია 4 ევროთი და 21 ევროცენტით. ღვინის საექსპორტო საშუალო ფასი ასევე განსხვავდება საექსპორტო ბაზრების მიხედვითაც და ყველა ქვეყანაში ერთსა და იმავე ნიშნულზე არ არის ცხადია. აი საქართველოს კულტურისა და სპორტის ყოფილი მინისტრი მიხეილ გიორგაძე კი საქართველოს განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრის პირველ მოადგილედ დაინიშნა. კულტურისა და სპორტის სამინისტრო განათლების სამინისტროსთან შეერთების შემდეგ გაუქმებულია. მიხეილ გიორგაძის პერიოდში კულტურასა და სპორტის მინისტრს კიდევ ორი მოადგილე, შალვა გოგოლაძე და ლევან ხარატიშვილი გაერთიანებულ უწყებაში ასევე მინისტრის მოადგილედ მუშაობას გააგრძელებენ. აი კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილის თანამდებობებს ასევე იკავებდნენ გიორგი ბაქრაძე, მუხრან შამათავა, კაჰა კანდელაკი, მანანა ბერიკაშვილი. გაერთიანებულ უწყებაში მინისტრ მიხეილ ბატიაშვილს 7 მოადგილე ეყოლება. მაგრამ ჩამოგითვლით ამ ადამიანებს, რომ იცოდეთ, როგორ გადაკომპლექტდა ეს სამინისტრო ტოპ მენეჯმენტის დონეზე, რომელსაც ცხადია სათავეში უდგას ახალი ხელმძღვანელი მიხეილ ბატიაშვილი და მისი პირველი მოადგილე მიხეილ გიორგაძეა და შემდგომ ლია გიორგაძე, თეიმურაზ მურღულია, ალექსანდრე თევზაძე, ლევან ხარატიშვილი, შალვა გოგოლაძე და ირინა აბულაძე. აი ეს არის უკვე ამ შემთხვევაში სწრაფად რეფორმირებული ეს სამინისტრო ლიდერშიპის დონეზე წარმოდგენილი და როგორც მოგახსენეთ, კიდევ 4 მოადგილემ დატოვეს ამ შემთხვევაში კულტურის და შესაბამისად სხვა უწყებების მინისტრის მოადგილეობა. მთავრობის შემადგენლობაში ახლბედა ფინანსთა მინისტრი ჯერ მედიასთან ურთიერთობაზე ვარს ამბობს, როგორც ჩანს ივანე მაჭავარიანი ჯერ უწყების მუშაობის დეტალებში ერკვევა, თუმცა შეხვედრებს უკვე მართავს, რაიმე ტიპის საკადრო ცვლილებებზე რას გეგმავს სტრუქტურული ან ინსტიტუციონალური თუ პერსონიფიცირებულ დონეზე ივანე მაჭავარიანი ჩვენ ინფორმაციას ჯერჯერობით არ ვფლობთ. ამ დრომდე მოსკოვშია და ყოფილ სამსახურში გადაბარების პროცესს ასრულებს ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობულია. ეკონომიკის სამინისტროს საკადრო სტრუქტურული ან რაიმე ტიპის ორგანიზაციაზე ჩვენ ასევე არ გვაქვს ინფორმაცია და შესაბამისად არ ვაპირებთ ტირაჟირება გავუკეთოთ იმას რა ინფორმაციასაც ავხობთ, მithumetes ყველა ამ დასახელებულ მინისტრთა კანდიდატებთან დაკავშირებით სწორედ საქმიანი დილიდან მოგახსენეთ მათი მომავალი საქმიანობის შესახებ, ანუ დღევანდელი მინისტრობის სტატუსი. მინისტრობიდან წასული მიხეილ ჯანელიძე კი ანალიტიკურ საკონსულტაციო ორგანიზაციას უხელმძღვანელებს, როგორც თავად ყოფილი პირველი დიპლომატი გამარტავს, ეს ცენტრი საქართველოში დაფუძნდება, თუმცა იქნება საერთაშორისო აქტივობებით. იდეა არის, რომ ცენტრმა იმუშაოს საკონსულტაციო ანალიტიკური მიმართულებით, ევროპული რეფორმების მმართველობის, ეკონომიკური პოლიტიკის საკითხებზე და ასევე ცენტრმა შეძლოს დახმარების გაწევა მთავრობისთვის, ასევე ბიზნეს სექტორისთვის და სხვა ქვეყნების მთავრობებისთვის და ბიზნესებისთვის. ამას აცხადებს პაპუნა ჯანელიძე და მისი თქმით ცენტრს თავად უხელმძღვანელებს, აი რაც შეეხება ყოფილ პრემიერ-მინისტრს და პაპუნა ჯანელიძის უშუალო ხელმძღვანელს გიორგი კვირიკაშვილს, მისი თქმით იგი ამ პროექტში არ მონაწილეობს. კარგი, მოდი ვნახოთ ვინ მონაწილეობს დღევანდელ 19 ივლისის საქმიანი დილის პროექტში, სატელევიზიო ვერსიაში. დავტყვეთ შემდეგი 3 საათის განმავლობაში ვისთან გვექნება საქმე სპიკერების სახით და თემების. 19 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ თათია ჩაფიჩაძე და თაკო უგულავა. გვესტუმრება მაია ჩადუნელი, გიორგი ზვიადაძე, ირაკლი როსტომაშვილი, ლიკა ქარდავა და ნინო მაკასარაშვილი დირსის კომპლექსიდან შემოგვიერთდებიან. მანანა მანჯგალაძე საქმიანების მორიგ სტუმარს გვაცნობს. დილა საქმიანია TV პირველზე. შემოვარდნა უნდა და ხო თვითონ? დილაჯიგობის გიორგი. ანუ ესეთი აფერი წარმომედგინა ტელევიზიაში.
ანა ვაპიაშვილმა მოინდომა რომ არანაირი წარდგენა ჩემი საჭირო არ არისო, ისე შემოვარდებიო. აუმხედრდა საეთეროს. ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის მივესალმები მაყურებელს. ლიკა ქარდავალ დღეს ხოთაშორის Scholars International Georgia's ერთად უძრავი ქონების ბაზრის კვლევის განახლებული მონაცემები იქნება და სწორედ მას გაგვიზიარებენ დირსის კომპლექსიდან და ვიდრე საქმიანი დილის ამ ბლოკამდე მივალთ, მათთვის ვისაც საქართველოს საზღვრებს მიღმა დასვენების გარდა სახლის ყიდვის სურვილიც აქვს, ძალიან საინტერესო მასალა მინდა გაგაცნოთ. რა თქმა უნდა, უპირატესობა დაბალ ბიუჯეტიან პერსპექტივებს მივანიჭე და არა მაგალითად შტატებს, დიდ ბრიტანეთს, ლაჟვარდოვან სანაპიროს ქალაქებს ან იტალიის ულამაზეს ხედებიან ვილებს, ესეც ბევრი მიზეზით. მოკლედ, ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ადგილი კამბოჯაა და შესაძლოა ოცნებებში სულაც არ გახსენდებათ, მაგრამ ულამაზესი სანაპირო ბაუნსის რეკლამიდან კადრის გამეორების შესაძლებლობას ნამდვილად იძლევა. მით უმეტეს, რომ სხვა ტროპიკული ქვეყნებისგან განსხვავებით, კამბოჯაში საცხოვრებელი ფართი ძალიან იაფია. დიდრული სახლი 4 საძინებლით და აუზით თვეში სულ რაღაც $600 დაჯდება. მოწესრიგებული 3 საძინებლის მქონე აგარაკს კი $20,000 იყიდით და წელიწადში მხოლოდ $2,000 თქვენ მებაღისა და მის დახმარების მიღების საშუალებაც გექნებათ. მოკლედ, თქვენ სახლს $2,000 მთელი წლის განმავლობაში მიხედავთ. კიდევ ერთი არის ეკვადორი, ბევრ ამაში ამერიკის შეერთებულ შტატებსაც გავს. ქვეყანაში ეროვნულ ვალუტად დოლარი გამოიყენება და რაც ყველაზე მთავარია, აქ ბინის ყიდვას დაახლოებით $50,000 შეძლებს და პერსონალსაც დაიქირავებთ. ვინც სახლს მიხედავს, აბა მთელი წელი ხომ არ დარჩებით და პატრონი ჭირდება. აქვე ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ეკვადორში გარეთჭამა უფრო იაფიჯდება, ვიდრე მაგალითად სახლში კერძის მომზადება. ეს გამონაკლისია სხვა ადგილებთან შედარებით. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანა თავისი ღარიბული ქუჩებით არის ცნობილი, მექსიკაში საკმაოდ მრავლად არის მდიდრებით დასახლებული ტერიტორიებიც, სადაც ყველანაირი მომსახურების მიღებას შეძლებთ, რაც კი დაგჭირდებათ. მექსიკაში ცხოვრებას თვეში $700 მოახერხებთ, სადაც ბინის ქირა, მომსახურება, პროდუქცია და ღირსშესანიშნაობების მონახულებაც კი შედის. არგენტინა ტურისტებისათვის კიდევ ერთი მიმზიდველი ადგილი იყო მრავალი წლის განმავლობაში. ის თავისი დიდებული რესტორნებით, ისტორიით და ბევრი ძალიან საინტერესო ადგილით არის ცნობილი. ფეხბურთიც მეც უნდა აღვნიშნო, მაგრამ აქ ფეხბურთთან დაკავშირებით საუბარს დავამთავრებ. უნდა ითქვას ისიც, რომ ამ ქვეყანაში ცხოვრება ძვირი სულაც არ არის ნორმალური ფართობის სახლში. აქ შესაძლოა სულ რაღაც $129,000 გადაიხადოთ, რაც გაცილებით იაფია მაგალითად ვიდრე ბინები შეერთებულ შტატებში. ბოლო წლების განმავლობაში ტურისტებისათვის კიდევ ერთი მიმზიდველი ადგილი იყო ვიეტნამი. აქამდე ქვეყანაში უცხო ქვეყნის მოქალაქეებისათვის მიწის დაკვეთის მიყიდვა საერთოდაც აკრძალული იყო, მაგრამ როგორც აღნიშნე, ბოლო წლებში ეს პოლიტიკა გაუქმდა და შედარებით შესაბამისად ინტერესიც გაიზარდა. რა თქმა უნდა, ქვეყანაში მრავალმილიონიანი მდიდრული სახლებიც არის სანაპიროზე, მაგრამ პატარა სახლის ყიდვა $25,000-ად შეიძლება და $50,000 ფარგლებში თუ სწორ ადგილებში მოძებნით შესაბამის სახლს არაჩვეულებრივ შენაძენსაც გააკეთებთ. ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი ტურისტული მარშრუტი და ადგილია. ტაილანდს გულისხმობ, საცხოვრებელ კომპლექსში მყუდრო ბინის ყიდვა კი დაახლოებით $30,000-ად შეგიძლიათ. უფრო დიდ სახლს $60,000-ად შეიძენთ. და ხო, კიდევ ერთი ის არის, რომ ბულგარეთიც არაჩვეულებრივი ადგილია თავისი უძველესი არქიტექტურით და მომხიბლავი ლანდშაფტით. ქვეყანაში თვეში $1,500 გამოიმუშავებთ და ამით მაღალ ფენას განეკუთვნებით თუ კი ასეთი რამ მოხდა. ბინები ბულგარეთში $20,000 ფარგლებში შეიძლება რომ იპოვოთ. უნგრეთი ასევე პოპულარული ტურისტული მიმართულებაა, სადაც ცხოვრება ძვირი სულაც არ არის, არც ტურისტულად სტუმრობისას. დიდი ფართობის სახლის ყიდვა კი $90,000-ად შეიძლება და საკმაოდ დიდი მიწაც მოყვება ამ ფასში შესაბამისად ამ სახლს. კიდევ ერთი ეს არის ალბანეთი. მთელი წლის განმავლობაში მზიანი და თბილი, მე მგონი საჩემო ადგილი შეიძლება იყოს, რის გამოც ის საკმაოდ სასიამოვნო ქვეყანაა არქიტექტების გასატარებლად ან საცხოვრებლად. სულაც გადასასვლელად დიდი ზომის პენტჰაუსის შეძენა კი $150,000 დაჯდება, მე მგონი ცოტა ძვირი მომივიდა აქ. რაც ძალიან ძვირი სულაც არ არის, როგორც ამბობენ, მაგრამ გააჩნია ვისთვის როგორ სხვა ქვეყანაში უძრავ ქონებაზე არსებულ ფასებს თუ გავითვალისწინებთ, არ გამოდის ძალიან ბევრი. კოლუმბიაში ბინის დაქირავებაც იაფია და ყიდვაც. აი, მაგალითად, ქირისთვის $450 თვეში ძალიან საკმარისია, მაგრამ არ უნდა დავივიწყოთ, რომ კოლუმბიაში უბნები კლასების მიხედვით იყოფა და თუ მაგალითად მაღალ ფენასთან კონტაქტი და თავადაც გსურთ, რომ ამ ფორმის წარმოდგენილები იყოთ, მაშინ განსახლების არეალის მიხედვით ყველანაირ მომსახურებასა და პროდუქციაზე გაცილებით მეტი უნდა გადაიხადოთ და შესაბამისად ადგილი ისე შეარჩიოთ, რომ ფასს არ მიაქციოთ თავარი ყურადღება და აქცენტი და არჩიოთ ადგილი, სადაც იქნება კიდევ უფრო უკეთესი გარემო, ვიდრე ვთქვათ დაბალ შემოსავლეთა უბნებია. კარგი. მადლობა ანა, მოდი ახლა მე მსოფლიოს უფრო
ხელგაშლილ ნაწილზე წარვადგენ და უფრო შემოსავლიანზე ხო რეპორტაჟს მეტი არ არის ჩემი მტერი. იმიტომაც არიან დიდრები, რომ ზუსტად ხელგაშლილებიც არ არიან. ბერნი სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი, მწვანე და მოწესრიგებული ქალაქი კი ნამდვილად არის, რომელსაც გაგიკვირდებათ, მაგრამ მოახერხა და თვითთელ არაგელანტიას სტუმრობდა. არც მიკვის შესაბამისად, რომ თავისუფალ დროც საქმიანად და ძალიან ეფექტურად გამოიყენა ტურისტული მარშრუტი BMG-ს მაყურებლებისთვის სიუჟეტად აქცია და თუ ეს სიუჟეტი დაემსგავსა ყველა მის წინა სიუჟეტს, რაც მან გადაიღო ხევსურეთთან დაკავშირებით, პროგრამა გაიცანე საქართველოს პარლამენტში. მერწმუნეთ, თქვენი მორიგი სასურველი ადგილი სწორედ შვეიცარია და ბერნი გახდება. ნახოთ სიუჟეტი. ეს ბერნის ცენტრალური მოედანია. ქალაქის მთავარი ტურისტული ღირსშესანიშნაობებით ირგვლივაა თავმოყრილი. ჩვენც ბერნის დათვალიერებას ამ ადგილიდან ვიწყებთ. შვეიცარიის ქალაქებს შორის მოსახლეობის რაოდენობით ბერნი მეოთხე ადგილზეა, დაახლოებით 122,000 კაცით, ციურიხი, ჟენევის და ბაზელის შემდეგ. საქმიანი ვიზიტით ჩამოსულებს ქალაქის გასაცნობად დრო ძალიან ცოტა გვაქვს, ამიტომ მე და ჩემი ოპერატორი ბერნს ჩართული კამერით ვათვალიერებთ. მე-12 საუკუნის დასაწყისში დაფუძნებული ქალაქის არქიტექტურა, რომელსაც თავდაპირველი სახე 21 საუკუნეში შენარჩუნებული აქვს, ჩვენს მოწონებას პირველივე წუთებიდანვე იმსახურებს. ბერნს ხშირად ახასიათებენ როგორც ქალაქ-მუზეუმს, რომელიც ამავდროულად თანამედროვე პოლიტიკური ცხოვრების ცოცხალი მაგალითია. შვეიცარიის პარლამენტი, მთავრობა, ეროვნული ბანკი და სხვა სახელმწიფო უწყებები ქალაქის ცენტრალურ მოედანზეა თავმოყრილი. ის მიმზიდველია როგორც შვეიცარიელი, ისე უცხოელი ტურისტებისთვის. ჩვენ ბაზელიდან ვართ, ბერნის საუცხოა თავისი არქიტექტურით. ძალიან მოგწონს პარლამენტის შენობა. თუ ბერნში მოგზაურობას გადაწყვეტთ, გახსოვდეთ, რომ შვეიცარია უძვირესი ქვეყანაა და დღეში საშუალოდ 100 ფრანკი მაინც უნდა გადადოთ. ორკაძე ვახშამი ჭიქაღუნესთან ერთად მინიმუმ 200 ფრანკი დაგიჯდებათ. ტაქსით გადაადგილება არც იფიქროთ, უძვირესია. სამაგიეროდ სასტუმროში ან ჰოსტელში გაჩერების შემთხვევაში, სადაც ერთი ღამე 140 ფრანკამდე ღირს მოგცემენ ტურისტულ კუპონს, რომლითაც მთელს ქალაქში საზოგადოებრივი ტრანსპორტით უფასოდ გადაადგილება შეძლებთ. ქალაქის სწრაფტემპში დათვალიერებისას ერთი ისეთი ტურისტიც გავიცანით, რომელიც საქართველოში არასდროს ყოფილა, მაგრამ სმენია. ისტორიული პერსონებიდან კი სტალინი და შევარდნაძე გაიხსენა. სომხეთში მუშაობდი 1988 წლის სპიტაკის მიწისძვრის დროს და ვიცი, რომ საქართველოს სომხეთის მეზობლადაა. ამბობენ, რომ თბილისი საინტერესო ქალაქია. ხალხს ქეიფი უყვარს და ლამაზი გოგოები ყავს. აუცილებლად გესტუმრებით. მახსოვს მალევე მშვიდობებით და ქალაქის დათვალიერებას ისევ ჩართული კამერით ვაგრძელებთ. ტურისტულად ყველაზე ხალხმრავალი ადგილია ბერნის ისტორიული ნაწილი, რომელიც მე-20 საუკუნის ბოლოდან იუნესკოს მიერ დაცული ძეგლების სიაშია შესული. საათის კოშკი ბერნის ისტორიული ნაწილის მთავარი სავიზიტო ბარათია. ამ ქუჩაზე ტრადიციულად ყველაზე მეტი ტურისტი ირება. დროის დეფიციტის გამო ამ ადგილსაც სწრაფად ვტოვებთ და ქალაქში სეირნობას ვაგრძელებთ. შვეიცარიაში ჩვენი ქართული მასპინძელი ვახო ქავჟარაძეა. ის ჟენევაში გაეროს განყოფილებებსა და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში საქართველოს მუდმივ წარმომადგენლობაში მუშაობს. ცდილობს მოკლე დროში ქალაქის ყველა საინტერესო ხედი და ტურისტული ადგილი გვაჩვენოს. ბერნში ჩამოსული ვიზიტორები ამ სახლს ხშირად სტუმრობენ, რადგან როგორც ისტორია გვყვება ალბერტ აინშტაინმა ცნობილი ალბათობის თეორია სწორედ ამ სახლში ცხოვრებისას დაწერა. სახლი დაკეტილი დაგვხვდა, სამწუხაროდ გვერდზე მუზეუმიც. საათივით აწყობილ ქვეყანაში მუშაობას 8-ზე იწყებენ და 17 საათზე ამთავრებენ. ჩვენც გზას ჟენევისკენ ვაგრძელებთ, იმ იმედით, რომ ბერნის ქალაქ-მუზეუმში კიდევ ერთხელ მოვხვდებით. GIG-ს განცხადება კომპანიას საქნახშირის სახელმწიფო საკუთრებაში გადასვლაზე, პროფკავშირების შეფასებები, ტყიბულის მაღაროში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, მთავრობის დუმილი. თავდაცვის სამინისტროს სკანდალური ტენდერი. კვლავ სადაო დეტალებით. 93,000-ზე მეტი დისციპლინური გადაცდომა, რომელიც სკოლებში აღირიცხა. ოპერატორები კი აქაურ დისციპლინურ გადაცდომას მისდირიან. ნახეთ, რა ხდება სკოლებში. გაიზარდეთ დროზე. ვიდრე ლოკალურ ბიზნეს ამბებზე გადავალთ, ვიცი ამ თემით მუდმივად ინტერესდება ჩვენი მაყურებელი და ბოლო ერთ კვირაში ბარელი ნავთობის, ნედლი ნავთობის მსოფლიო ფასი უკვე 9%-ით, თითქმის $7, $6.5 არის შემცირებული. ნიუ-იორკის ბირჟაზე გუშინ ერთი ბარელი ნედლი ნავთობი $67.5-ზე ჩამოვიდა. ნავთობის ფასზე გავლენა კვლავ მოლოდინების ცვლილებამ და
ეფექტმა განაპირობა ეს არ არის GIG-ის განცხადება. და ცვლილებამ გამოიწვია და 16 ივლისს საერთაშორისო სავალუტო ფონდმა მსოფლიო ეკონომიკის ზრდის ტემპის შენელებაზე გააკეთა განცხადება, რაც ნიშნავს, რომ ნავთობზე მსოფლიო მოთხოვნა მოსალოდნელზე ნაკლები იქნება. თავის მხრივ მოლოდინების ცვლილება განაპირობა პრეზიდენტ ტრამპის განცხადებამაც, რომელმაც ნავთობის ფასებს მაღალი უწედა და მის შესამცირებლად რეზერვების გამოყენებაზე მიანიშნებს. თუმცა ანალიტიკოსები ფიქრობენ, რომ რეზერვების შემცირების ნაცვლად ირანის მიმართ არსებულ სანქციებზე მოხდება გადახედვა, რაც ნავთობის ფასებს შეამცირებს. ამას ემატება გასულ თვეში ლიბიაში ნავთობის მოპოვებაში წარმოშობილი პრობლემების მოგვარება და ცხადია, ჩამონათვალ შორის არის კიდევ უმთავრესი და ეს გახლავთ თემა, რომელიც უკავშირდება შეერთებულ შტატებს და ჩინეთს შორის არსებულ სავაჭრო ომს, რომელმაც ძალიან ბევრ ბიზნეს ოპერაციას შეუქმნა საფრთხე, რომელიც წლების განმავლობაში იყო ჩამოყალიბებული და დაალაგებული და ფაქტია, ტრამპის მიერ მიღებული ახალი გადაწყვეტილება გახდა ამ ყველაფრის საფუძველი. კარგ დაველოდოთ მოვლენების განვითარებას, მანამდე კი ყველაფერი დანარჩენისთვის არსებობს ანა ლაპიაშვილი. ის სწორედ ის წარმოგვიდგენს ბიზნესზე და ეკონომიკაზე ახალი ამბების პირველ კოლაჟს, რომელსაც დარწმუნებული ვარ ჩვენი საქმიანი მაყურებელი დიდი ინტერესით ბედნიერი და ბარაქიანი დღე თქვენ ჩვენს მსმენელებს და რა თქმა უნდა ანასაც ანა გისმენთ. აი ეს არის არაჩვეულებრივი წარდგენა გიორგი და მადლობა ამისთვის. ჩვენ კი ბიზნესი ახლებს სულ რამდენიმე წამში წარვადგენთ. GIG-მ განცხადება გაავრცელა, რომელშიც ჰოლდინგი აღნიშნავს, რომ სანამ საქართველოს მთავრობასთან დაიწყება მოლაპარაკება კომპანია საქნახშირის სახელმწიფოს საკუთრებაში გადასვლის სამართლებრივ პროცედურაზე, საქნახშირის საინჟინრო ტექნიკური პერსონალი შახტებში უზრუნველყოფს მხოლოდ წყალსაქადში და სავენტილაციო დანადგარების მუშაობის უწყვეტობას, რათა შახტებში უსაფრთხოების შესაბამისი დონის შენარჩუნება მოხდეს. ეს თავად კომპანიის განცხადებაში აღნიშნული, სადაც წერია, რომ გარდამავალ პერიოდში ტყიბული შახტების უსაფრთხოების სტანდარტების დაცვის მიზნით აუცილებლად მიაჩნიათ შახტების კონსერვაციის პროცესში სახელმწიფოს მხრიდან სათანადო უფლებამოსილების მქონე უწყების ჩართულობის უზრუნველყოფა. საქართველოს გაერთიანებული პროფკავშირები ტყიბულში მიმდინარე მოვლენებს კიდევ ერთხელ გამოეხმაურნენ. ისინი ადასტურებენ გავრცელებულ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ შპს საქნახშირი მეშახტეების შახტებში ჩასვლას და მუშაობას თხოვს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ანაზღაურების გაუცემლობით ემუქრებიან. რაც შეეხება პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებას საწარმოს გაჩერების თაობაზე, პროფკავშირები ამას დაგვიანებულად მიიჩნევენ და აღნიშნავენ, რომ კანონმდებლობით ნებისმიერ დასაქმებულს აქვს უფლება, როდესაც ხედავს, რომ უსაფრთხოებას, ფიზიკურს, ჯანმრთელობას და სიცოცხლეს საფრთხე ემუქრება, არ იმუშაოს. ეს ასევე ეწინააღმდეგება პრემიერის გადაწყვეტილებას, რომ უნდა შეჩერდეს სამუშაოები ტყიბულში. საუბარია ასევე ამ დღეების ანაზღაურებაზეც. ერთ-ერთი პირველი მოთხოვნა, რასაც პროფკავშირები აყენებენ და რაც სოციალური პარტნიორობის სამხრივ კომისიაზეც იყო ნათქვამი, ის არის, რომ ყისიერად უნდა შეჩერდეს სამუშაოები. იმ პერიოდში, რომ მომხდარ იყო კომპანიის და სახელმწიფოს მიერ ამის გათვალისწინება, ავიცილებდით ამ მძიმე საწარმოო შემთხვევას, განაცხადეს საგანგებო პრესკონფერენციაზე გაერთიანებული პროფკავშირების წარმომადგენლებმა. თავდაცვის სამინისტროს სკანდალური ტენდერი ისევ სადაო გახდა, უწყებას შესყიდვის სააგენტოს დავების საბჭოში უჩივიან. საუბარია ჯარისკაცებისათვის 25,000 წყვილი მაღალყელიანი ჩექმის შესყიდვის ტენდერზე, რომელიც ორიოდე კვირის წინ სამინისტრო მედიაში აგორებული სკანდალის შემდეგ გააუქმა. მაშინდელი პირობებით 2,3 მილიონიანი ტენდერი ჯაშუშობის ბრალდებით გასამართლებული პეტრე დევრიშაძის კუთვნილი კომპანიის მიერ იყო მოგებული. მოგვიანებით სამინისტრომ ეს ტენდერი კიდევ ერთხელ გამოაცხადა. უწყებას საუკეთესო ფასს 1,900,000 კომპანია კოსტრანსის თავაზობს, თუმცა სამინისტროს შპს ყველა სეზონი უჩივის. ამ კომპანიას მიაჩნია, რომ სამინისტრომ ტენდერი დისკრიმინაციული პირობებით გამოაცხადა, რითიც სხვა კომპანიებს პროცესში მონაწილეობის საშუალება შეუზღუდა. მოსარჩელისათვის მიუღებელია პირობა, რომლითაც კომპანიას 20 წლიანი გამოცდილება მოეთხოვება.
ავტომანქანების რეექსპორტის მაჩვენებელი მზარდია. სახსატის მონაცემებით 2017 წელს ქვეყნიდან 235 მილიონი დოლარის ღირებულების მსუბუქი ავტომანქანა გავიდა, რაც 2016-თან შედარებით 41%-ით მეტია, თუმცა უნდა ვთქვათ ისიც, რომ ეს მაჩვენებელი 2014 წლისას ჯერ ისევ მნიშვნელოვნად 54%-ით მაინც ჩამორჩება. რაოდენობრივ გამოხატულებაში 2017 წელს ექსპორტის სახით სულ 29000 ერთეული მსუბუქი ავტომანქანა გავიდა. მაშინ როცა 2014-ში ეს ციფრი იყო 45000-ზე მეტი. სახსატის მონაცემებში ასევე აღნიშნულია კიდევ ერთი სეგმენტიც, რომელიც მნიშვნელოვნად არის გაზრდილი და ეს მოტოციკლების ექსპორტია. თუ 2014 წელს მათი რაოდენობა იყო 45 ერთეული, 2017-ში ექსპორტის სახით 253 ერთეულია გატანილი. მთიან რეგიონებში განახლებადი ენერგორესურსების ეფექტური გამოყენების შესაძლებლობაზე სამუშაო შეხვედრა შედგა. ეს პროექტი 2017 წლის ზაფხულში დაიწყო და ამ დროის არსებული მდგომარეობით ჩატარებულია წინა საპროექტო მოკვლევა, მიმდინარეობს საპილოტო პროექტის მიზანშეწონილობის შესწავლაც. პროექტი ბორჯომი განახლებადი წყაროების ჰიბრიდული ენერგოცენტრალების ჩართულობით საუბნო გამათბობელი სისტემის ორგანიზება სახელმწიფო კერძო თანამშრომლობის პრინციპით ხორციელდება და ის ლიტვური კომპანიის მიერ ენერსტას და შპს ახალი ტექნოლოგიების ცენტრის მიერ არის მართული. შესაბამისად, მიზანშეწონილობის ანალიზი და პროექტირებაც მათი მხრიდან ხდება. მიმდინარეობს ტექნიკური პროექტირებაც, რომელიც დასრულების სტადიაშია. პროექტის საორიენტაციო ბიუჯეტი კი 12 მილიონ ევროს შეადგენს. დედაქალაქის მერის მხარდაჭერით საზაფხულო სკოლებში, ბანაკებსა და სალაშქრო ტურებში მონაწილეობის მიზნით ახალგაზრდების რეგისტრაცია იწყება. დედაქალაქის მერმა კახაკალაძე მუნიციპალიტეტის მთავრობის ხტომაზე ისაუბრა ამის შესახებ. თემატურ საზაფხულო სკოლებში, ბანაკებში და სალაშქრო ტურებში მონაწილეობა სტუდენტებს და 18-დან 29 წლამდე ახალგაზრდებს შეუძლიათ. თემატური საზაფხულო სკოლები და ბანაკები ტექნოლოგიების, მეწარმეობის, ინჟინერიის, არქიტექტურის, დიზაინის, მოხალისეობის და სახელოვნებო მიმართულებით არის დაგეგმილი. სალაშქრო ტურები თბილისის გარშემო არსებულ სალაშქრო მარშრუტებზე განხორციელდება. მონაწილე ახალგაზრდები კი პროფესიონალი გიდების და ინსტრუქტორების მომსახურებით ისარგებლებენ. არდაგებამდე სასწავლო წელი იყო, რომელსაც ახლა შევაჯამებთ. 2017-2018 სასწავლო წელს მანდატური სამსახურმა სკოლებში 83000-ზე მეტი დისციპლინური გადაცნობის შემთხვევა დააფიქსირა. განათლების მინისტრის მოადგილემ ლია გიგაურმა პარლამენტში განაცხადა, რომ დარღვევებს შორის არის მოსწავლეებს შორის მომხდარი კონფლიქტებიც და სკოლაში სახიფათო ნივთების ტარების შემთხვევებიც. მანდატური სულ 458 სკოლას ყავს და მათი რაოდენობა არის 1300. ოფიციალური მონაცემებით, რაც BMG გამოითხოვა, მათ მიერ აღრიცხული 80066 შემთხვევა. საგანმანათლებლო დაწესებულებებში საზოგადოებრივი წესრიგის დაცვის და უსაფრთხო გარემოს შენარჩუნებისათვის კი განათლების სამინისტრო მანდატურის სამსახურის რეფორმას ახორციელებს. საქართველოში ავოკადოს მოხმარება იზრდება. საქსტატის მონაცემებით იმპორტირებული ავოკადოს მოცულობა ბოლოს 3 წელში ორჯერ და კიდევ უფრო მეტადაც გაიზარდა. 2014 წელს ქვეყანაში $108,000 ხილი შემოვიდა, 2017-ის მონაცემებით $328,000-მდეა ეს გაზრდილი. მოცულობის მიხედვით ავოკადოს იმპორტი 41 ტონიდან 2014 წელს რაც ფიქსირდებოდა 104 ტონამდე გაიზარდა. რაც შეეხება სხვა ტროპიკულ ხილს, მაგალითად 2017-ში ქვეყანაში $18,5 მილიონი ბანანი, $1,500,000 ანანასი, $900,000 მილიონი ფინიკი და $3,000 პაპაია შემოვიდა. ჯამში 2017 წელს ქვეყანაში $21 მილიონი ღირებულების ტროპიკული ხილის იმპორტი განხორციელდა. ქართული ზეითუნის ზეთი კი სექტემბრიდან ბელარუსში გაიყიდება. BMG-ის ქართული ზეთის ხილის დამფუძნებელმა გიორგი სვანიძემ უთხრა, რომ მოლაპარაკებებს სუპერმარკეტების უმსხვილეს ჰოლანდიურ ქსელთან ჯუმბოსთანაც აწარმოებს, რომელსაც ასევე სურს, რომ ქართული პროდუქცია გაყიდოს. სვანიძე ამბობს, რომ ქართული ზეთის ხილი პირველია, ვინც საქართველოში ზეთის ხილის კულტურა შემოიტანა. კომპანია ამჟამად 400 ჰექტარ ზეთის ხილის პლანტაციას ფლობს და გასულ წელს 20 ტონა ზეითუნის ზეთი დამზადდა. კომპანია სეზონზე ჯამში 500 ადამიანს ასაქმებს.
19 ივლისიდან კი ირანული ავიაკომპანია ირანეარი ისპაჰანი-თბილისის საჰაერო ხაზზე რეგულარულ ავიამიმოსვლას იწყებს, ანუ დღეიდან რეისები 20 სექტემბრამდე გაგრძელდება და ის კვირაში ორჯერადი სიხშირით ყოველ ორშაბათს და ხუთშაბათს შესრულდება. საქართველოს მიმართულებით რეგულარული რეისების შესრულება ავიაკომპანიამ 2018 წლის ზაფხულის სანავიგაციო სეზონიდან დაგეგმა და თბილისის მიმართულებით ფრენებს ის თეირანიდან ახორციელებს. ახალ მიმართულებაზე რეგულარული საავიაციო მიმოსვლის განხორციელების ნებართვა კი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მხრიდან კომპანიას 16 ივლისს მიენიჭა. აი ასეთი ბიზნეს სიახლეები ქონდა პირველი ნაწილისათვის, წინ ახლა სავალუტო მიმოხილვა გველოდება. გუშინდელი ვაჭრობის შედეგად დოლარი ლარის წყვილი 2.45 თეთრზეა, ევროს ფასი 2 ლარი და 85 თეთრია, ლირა 51 თეთრი 51 თეთრად ფასობს და ფუნტ სტერლინგის ღირებულება კი 3 ლარი და 19 თეთრია. ივნისში წინა თვესთან შედარებით ლარის კურსი დოლართან მიმართებაში მცირედით გაუფასურების, ხოლო ევროს მიმართ მცირედი გამყარების ტენდენციებს ავლენს. წინა თვესთან შედარებით ლარის გაცვლითი კურსი შეერთებული შტატების დოლარის მიმართ 0.1%-ით გაუფასურდა, ხოლო ევროს მიმართ 1.3%-ით გამყარდა. ამავე პერიოდში გამყარდა ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსიც და საბიუჯეტო ოფისის მონაცემებით 2017 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კი 2018 წლის ივნისში ლარის გაცვლითი კურსი უკვე შეერთებულ შტატების დოლართან მიმართებით 1.9%-ით, ხოლო ევროს მიმართ კი 5.8%-ით გაუფასურდა. ივნისში რეგიონის ქვეყნების ვალუტების გაცვლითი კურსები დოლართან მიმართებაში საკმაოდ ისეთი გაუფასურების ტენდენციას ავლენს, თუმცა სხვადასხვა ზომაწონით და ცხადია მიზეზებითაც. კერძოდ 2018 წლის ივნისში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით დოლართან მიმართებაში ყველაზე მკვეთრად გაუფასურდა მაინც თურქული ლირა 24.2%-ით და რუსული რუბლი თითქმის 8%-ით. შედარებით ნაკლებად აზერბაიჯანული მანათი და დრამი 0.3%-ზე და 0.2%-ზეა საუბარი. ივნისში რეგიონის ქვეყნებში გარდა თურქეთისა სამხმარებლო ფასების ინფლაცია შესაბამისად აი მსგავსი დინამიკით ხასიათდებოდა. თურქეთში წლიურმა ინფლაციამ 15.4% შეადგინა. ინფლაცია შედარებით დაბალი იყო რუსეთში 1.8% და უფრო დაბალი სომხეთში 0.9%. აი რაც შეეხება აზერბაიჯანს 2018 წლის მაისის მდგომარეობით სამხმარებლო ფასებმა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 2%-ით მოიმატა. სხვა შორის 2020 წლისთვის მანათის ცურავ კურსზე გადაყვანა იგეგმება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვფლობდეთ მეზობლებთან დაკავშირებულ ინფორმაციებსაც და როგორც სააგენტო ტრენდი წერს მცურავი კურსის რეჟიმზე სრულად გადასვლამდე ქვეყნის ეროვნული ბანკის საფინანსო ბაზრების ზედამხედველობის პალატასთან, ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროებთან ერთად შეიმუშავებს ღონისძიებათა გეგმას სამხმარებლო კალათაში უცხოური პროდუქციის ადგილობრივი ჩასანაცვლებლად, ხოლო და აი ამის შემდეგ გამოცხადდება ვადა, რომლის განმავლობაში მანათი სრულად უნდა გადავიდეს თავისუფალი მცურავი კურსის რეჟიმზე. რაც წინა ანალოგიურ დოკუმენტში მცურავ რეჟიმზე გადასვლა, როგორც მოგეხსენებათ 2017-ში იყო დაგეგმილი. ყველა ბიზნესმენს და ესეთები ცოტანი არ ხართ და ვისურვებდი რომ იყოთ 2ჯერ და 4ჯერ და 100ჯერაც მეტი, ვინც აზერბაიჯანში ექსპორტით ხართ დაკავებული. უყურეთ საქმიან დილას, მოგმართეთ, გაითვალისწინეთ, ან უბრალოდ წაიკითხეთ BMG-ს, სადაც ნახავთ და იქნებით დაზღვეულნი საიმისოთ, რომ მე გაუგებრობასთან არ იყოს ადგილი. შესაბამისი, თუნდაც ისეთი ფულად საკრედიტო ცვლილებასთან დაკავშირებით, რაც მოასწავებს დიდი ალბათობით, რომ მოხდება აზერბაიჯანში. თუმცა შეიძლება არც მოხდეს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჯერ კიდევ შარშან, ანუ მცურავ კურსზე მანათის გადასვლა შარშან უნდა მომხდარიყო. ამინდის პროგნოზის დროა მასანა გაგვესწრებს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
გარემოს ეროვნული სააგენტო დღეისთვის გვაცნობს, რომ საქართველოში ამინდის შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთით მდგარი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. შესაბამისად, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარით. სოხუმში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 29 გრადუსია ნავარაუდევი, ბათუმში 30, ქობულეთში 29, ფოთში 31 და ქუთაისში 33. ზუგდიდში 32 გრადუსი ელოდებიან, ოზურგეთში 31, ონში ხანმოკლე წვიმა იქნება და 29 გრადუსი, გორში 31, ცხინვალში მაქსიმალური ტემპერატურა 30 გრადუსია მოსალოდნელი, მარნეულში 34, რუსთავში 35, ახალციხეში 27 და ბორჯომში 27 გრადუსი. ბაკურიანში მხოლოდ 23 გრადუსი იქნება, ახალქალაქში 24 და სტეფანწმინდაში 21 გრადუსი დაფიქსირდება. თელავში 34 გრადუსი ელოდებიან, თბილისს რაც შეეხება აქ 33 გრადუსია ნავარაუდებით, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, თუმცა უმეტესად უნალიკოდ ჩაივლის ზღვა და ცვალებადი მიმართულების ქარი იქროლებს. შენ თუ იცი რა გამოგჩა დღეს მე და შენ? მგონი ვიცი, მაგრამ მაინც შენ დაგეკითხო. ხვდები? მოასწარი წაკითხვა რიგი თემები. ხო, გარდა იმისა, რომ ეს ადამიანი არის უბრალოდ მართლა გამორჩეული, ამ ქვეყნის შვილი და მას იუბილე აქვს. დღეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია აღვნიშნო ის მომენტი, რომ ეს შეიძლება მთლად პირდაპირ არ ჯდება საქმიანების ფორმატში, მაგრამ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ გამორჩეულები აღვნიშნოთ. ხოლმე მით უმეტეს, როცა ამ გამორჩეულთა იუბილეა, დაბადების დღეა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანებს ყურადღება არ მოაკლდეს. ყურადღებაზე საუბარი არის დაფასების და სიტყვის დონეზე სხვა ტიპის ყურადღება. ბუბა კიგავიძეს 80 წელია არაკლია. იგი დღეს 80 წლის შესრულდა. ვიცი, მე განსაკუთრებული სიახლოვე ბატონ ვახტანგთან არ მოკავშირებს, მაგრამ ვიცი, რომ ყოველდღიურად განსაკუთრებული როდუნებით ჩამჯდარი არის და უყურებს საქმიან გადაცემას და არ მაკლებს კეთილსიტყვებს, არც მე და არც BMG-ს გუნდს და რაც თავარია არ აკლებს სიყვარულს, გამორჩეულ დამოკიდებულებას თავის სამშობლოს. ძალიან მინდა უსურვო კონსტანტინოვიჩს ჯანმრთელობა და კიდევ ერთხელ ჯანმრთელობა. ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ ძალიან ცოტანი არიან ადამიანები კიკაბიძის კალიბრის ზნის ცხოვრებისეული წესის, რომლებიც სამაგალითოები დარჩნენ და მე მინდა ბატონ ვახტანგ კიდევ ერთხელ დიდხან სიცოცხლე უსურვო. იგი 80 წლის გახდა და ბატონ ვახტანგ თუ ვინმე ზეზეურად ესე ადრე დაგვასწრო ჩვენ თქვენთვის დაბადების დღის მიმოცვა, აი იმას გამომრჩოს. წარმატებები ვახტანგ კიკაბიძეს. ბატონ ბუბა, დიდი მადლობა. წავედით რეკლამაზე, მალე დაგიბრუნდებით. 19 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ თათია ჩაფიჩაძე და თაკო უგულავა. გვესტუმრება მაია ჩადუნელი, გიორგი ზვიადაძე, ირაკლი როსტომაშვილი, ლიკა ქარდავა და ნინო მაკასარაშვილი დირსის კომპლექსიდან შემოგვიერთდებიან. მანანა მანჯგალაძე საქმიანების მორიგ სტუმარს გვაცნობს. დილა საქმიანია TV პირველზე. გარეს ბავშვთა ფონდი ბავშვებში ტყვის შემცველობის კვლევას მიმდინარე წლის სექტემბრიდან დაიწყებს. კვლევის შედეგები 2019 წლის პირველ კვარტალში გვეცოდინება. ახლა თათია ჩაფიჩაძე გვერდება სტუმართან ერთად და ამ კვლევის მთავარ მიზანსა და მიზეზებზე ისაუბრებს. თათია, დილა მშვიდობის და მივესალმები შენ სტუმარს. დილა მშვიდობის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, სექტემბრიდან გაეროს ბავშვთა ფონდთან და იტალიის ჯანდაცვის ინსტიტუტთან ერთად ბავშვებში სისხლში ტყვის შემცველობასთან დაკავშირებით დიდი კვლევა ჩატარდება. კვლევისთვის მთელი ქვეყნის მასშტაბით 1500-მდე ბავშვი შემოწმდება. რის შემდეგაც სრული სურათი გვექნება ამ კუთხით ქვეყანაში არსებული მდგომარეობის შესახებ. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის დირექტორი ამბობს, რომ სისხლში ტყვის შემცველობაზე კვლევა მათ მიერ ორჯერ ჩატარდა 2015-2017 წლებში. შედეგების მიხედვით მდგომარეობა საგანგაშო არ არის. შეგვიძლია მოვისმინოთ ამირან გამყრელიძის კომენტარი.
გამოკვლეულთა სადღაც 15-დან 20-25%-ის ფარგლებში მეორე კვლევის შედეგები კიდე ზუსტდება დღეს. საბოლოო მონაცემები არ გვაქვს ტყვის კონცენტრაციის ასეთი საშუალო მომატება. იქ არ არის თქვათ ლაპარაკი ძალიან მაღალ ციფრებზე. ამიტომ დაიგეგმა უფრო ასეთი ვალიდური კვლევა, რომელიც ოქროს სტანდარტით, ეპიდემიოლოგიური კვლევის ოქროს სტანდარტით, ანუ შემთხვევითი შერჩევის პრინციპით შერჩეულ ვალიდურ მოსახლეობაზე ჩატარდება. ჩვენ ასევე დავინტერესდით, რა იქნება შემდეგი ნაბიჯები და როგორ მოხდება ტყვიასთან ბრძოლა. ამირან გამყრელიძე ამბობს, რომ აუცილებელია საწვავთან ერთად სამშენებლო მასალების, საღებავების და სათამაშოების მონიტორინგიც დაიწყოს. თუ გვაქვს ეს პრობლემა და არის ნახავთ რა მასშტაბის არის ეს პრობლემა, შესაბამისი ნაბიჯები უნდა გადაიდგას. მოუწოდებთ მოსახლეობას არა, რომ ეს პრობლემა არსებობს, ვიყოთ ფრთხილად ამ პრობლემასთან მიმართებაში. ვიყოთ ფრთხილად, ვთქვათ, საღებავებთან მიმართებაში, ვიყოთ ფრთხილად სამშენებლო მასალებთან. სასურველია, რომ გაკონტროლდეს ქვეყანაში მათში ტყვის არსებობა. ასევე აუცილებელია კონტროლდებოდეს საკვებში, როგორც კონტროლდება დღეს და მონიტორინგი იყოს უფრო ინტენსიური. უფრო ვრცლად ახლა თემაზე საუბარს სტუმართან ერთად გაეროს ბავშვთა ფონდის ჯანდაცვის პროგრამების ხელმძღვანელთან თაკო უგულავასთან ერთად განვაგზავნებთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მადლობა რომ დილიდან ჩვენი სტუმარი ხართ. პირველ რიგში მოდით კვლევის დეტალებზე ვისაუბროთ. როდიდან დაიწყება უშუალოდ კვლევა, როგორ მოხდება, რა პრინციპით და როგორ მოხდება შერჩევა, რამდენად რეპრეზენტატიული იქნება ის მთელი საზოგადოებისთვის. მადლობთ შეკითხვისათვის. კვლევის დაგეგმარება უკვე დაწყებულია, თითქმის 1 წელიწადია გეგმარების პროცესი მიმდინარეობს, იმიტომ რომ კვლევა არის ძალიან მასშტაბური თავისთავად, რომელიც დაახლოებით 200-მდე სხვადასხვა მაჩვენებელს უყურებს. აქედან გამომდინარე, საკმაოდ სერიოზული დაგეგმარება დაჭირდა ამ პროცესს. ეხლა უკვე გადავდივართ იმ ეტაპზე, როდესაც პრეტესტირება ხდება ამ ყველაფრის და სექტემბრიდან უკვე უშუალოდ დაიწყება საველე სამუშაოები. ეს არის მთელი ქვეყნის მასშტაბით, როგორც ბატონმა ამირანმა ახსენა, ეს არის შემთხვევითი შერჩევის პრინციპით, ანუ მოიცავს მთელ ქვეყანას და სწორედ აღებული იქნება ის ნიმუში, რომელიც მთელი ქვეყნისთვის წარმომადგენლობითი იქნება. ძალიან საყურადღებოა ასე ამ კვლევისთვის დადებითად ახასიათებს ის მომენტიც, რომ რეგიონებისთვისაც იქნება წარმომადგენლობითი, მაგრამ სამწუხაროდ არა ტყვის კომპონენტი. ტყვის კომპონენტის შესახებ ჩვენ წარმოქმნა გვექნება როგორი სიტუაციაა მთელი ქვეყნის მასშტაბით და ერთ მონაცემს მივიღებთ. თუმცა მინიშნებები რეგიონ როგორი განსხვავებებია ამის შესახებ დღესდღეობით ქვეყანაში არსებული მდგომარეობის შესახებ. ორი კვლევა აქვს ჩატარებული დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრს, თუმცა ძალიან მცირე მასშტაბის და ეს რეალურ შედეგებს არ იძლევა. თუმცა ის მონაცემები რაც იყო საკმაოდ მძიმე იყო და ძალიან ბევრ შემთხვევაში დაფიქსირდა. როგორია მოლოდინები და რა ვიცით დღესდღეობით? თვითონ შერჩევა, როდესაც ეს მცირე მასშტაბიანი კვლევა ჩატარდა, ეს არ იყო შემთხვევითი შერჩევა, ესენი იყვნენ ბავშვები, რომლებიც თვითონ თვითდინებით მივიდნენ კლინიკაში. ამიტომ შეიძლება ჩაითვალოს, რომ სუსტად ის ჯგუფი იყო აღებული, რომელსაც პრობლემა ჰქონდა. ამიტომ პრობლემატური ჯგუფის მიხედვით ინფორმაციის განზოგადება არასწორია, თავისთავად მისი მცირე რაოდენობიდან გამომდინარე, ასევე არასწორია ამის განზოგადება. ამიტომ ეხლა ვერც დავადასტურებთ ვერაფერს, ვერც უარყოფთ, ანუ ვერანაირად ვერ ვიტყვით, რომ სიტუაცია საგანგაშოა, მაგრამ დავარქვათ სახელი, რომ საყურადღებოა, რადგან რაღაც გარკვეულ ჯგუფში, მცირე ჯგუფებში გამოჩნდა პრობლემა. გამოჩნდა პრობლემა ბავშვებში და გამოჩნდა პრობლემა ეს ტელევიზიით ყველგან გაშუქებული იყო, რომ იმ სანელებლებში, რომელსაც მოსახლეობა მოიხმარს, ტყვის შემცველობა იყო მომატებული და ესეც დადასტურებული იყო. აქედან გამომდინარე შეიძლება ლოგიკურად იფიქრო, რომ თქვათ მოსახლეობა იღებს პროდუქტს, რომელშიც შეიძლება შედიოდეს ტყვია, გარდა ამისა, ზუსტად ის საცხოვრებელი გარემო, რომელშიც ადამიანი იმყოფებიან, რომელიც კონტროლი ამ კუთხით არასოდეს არ ხდებოდა, შეიძლება შეიცავდეს აი ამ მძიმე მეტალებს, რომელსაც მათ ჯანმრთელობაზე შეიძლება. გარდა სანებლებობისა, ასევე სათამაშოების ჩატარებულმა კვლევამაც აჩვენა 40-დან 9-ზე მეტს თუ
ვარ ვწდები აღენიშნება და საერთოდ საღებავების თემა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ტყუის აქვს სხვადასხვა პიგმენტები, რომელიც ძალიან კარგ შეფერილობას იძლევა. ამიტომ აქტიურად ხდება ხოლმე აი ამ ინდუსტრიაში ამის გამოყენება. უბრალოდ ამის რეგულირება აქამდე ესე არ იყო, თუ ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის რეალურად დაახლოებით სურათი შეიძლება ვივარაუდოთ, ვიცით რა შეიძლება დადგეს. რა უნდა გაკეთდეს სახელმწიფო დონეზე თუ თანამშრომლობთ ამ დროისთვის ჯანდაცვის სამინისტროსთან და რა არის გაეროს რეკომენდაციები? ჩვენ მარტო არ ვართ ამ კვლევის ფარგლებში, ანუ ეს არის ძალიან დიდი პარტნიორული ურთიერთობა ამ ტყუის ირგვლივ. ეგ შეკრებილები ვართ ერთად დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი თავისთავად, გაეროს ბავშვთა ფონდი, ეს არის ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრები, იტალიის ჯანმრთელობის ეროვნული ინსტიტუტი და მთლიანად ყველა ერთად ვიღებთ ამ პროცესში მონაწილეობას. ამიტომ რეკომენდაციები ბუნებრივია იქნება ერთობლივი რეკომენდაციები და ეს იქნება იმაზე დაყრდნობით თუ რა შედეგებს მივიღებთ. პირველი რაც კეთდება ხოლმე ეს არის რეაგირება აღმოჩენილ წყაროზე. ანუ ჩვენ წყარო უნდა დავადგინოთ რა არის მომატებული, სისხლში მომატებული ტყვის დონე შეიძლება განპირობებული იყოს უკვე ჩამოთვალეთ მრავალი ფაქტორით. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ კონკრეტულად რაზე ვლაპარაკობთ. რა თქმა უნდა შეიძლება იყოს აქ მიქსი რამოდენიმე ფაქტორის ერთობლივად, ვიკვლევთ პირველ რიგში წყაროს და ღონისძიებები ატარეს პრევენციულ ხასიათს. ვიწყებთ ამ წყაროს ელიმინაციას. ანუ უნდა მივაგნოთ რა არის დაბინძურების წყარო და მეერე უნდა იყოს შემოღებული ის ქმედებები. ნებს გარდა შედეგებისა და ბავშვებში გამოკვლევისა, საიდან მომდინარეობს ამის შესწავლასაც როგორ აპირებთ? თავისთავად საიდან მომდინარეობს, ამას ცოტა უფრო ჩაღრმავებული შესწავლა ჭირდება. კვლევის ფარგლებში ჩვენ დავადგენთ პრობლემის არსებობას და მის მასშტაბს. როგორც კი ეს დადგინდება, ჩვენ უკვე გვეცოდინება საჭირო არის რაიმე ქმედითი ღონისძიებების დაწყება თუ არა. ამ ეტაპზე ჩვენ ვფიქრობთ და ვგეგმავთ კონკრეტულად რა საქმიანობები, რა ნაბიჯები უნდა იყოს და ეს უკვე ესეთი გაწერილი გეგმასავით იქნება იმ შემთხვევაში, თუ პრობლემა გამოვლინდა. და ეს იქნება უკვე ერთობლივი რეკომენდაციები ყველა აი ამ ორგანიზაციის, რომელიც ბუნებრივია გაითვალისწინებს ასევე მთელი სხვა ქვეყნების გამოცდილებას. ჩვენ არ ვართ პირველი და ეს არ ხდება მარტო ჩვენს ქვეყანაში, ამიტომ არსებობს უკვე მწყობრად გაწერილი რეკომენდაციები, რაც ასეთ შემთხვევაში უნდა განხორციელდეს. როგორც რეგულაციის დონეზე, რეგულაციები შეეხება სხვადასხვა უწყებებს, ეს შეიძლება იყოს გარემოს დაცვა, ჯანდაცვის სამინისტრო და ასე შემდეგ. მეტი კონტროლი ალბათ საწოლზე, სამშენებლო მასალაზე, საღებავებზე, ეს ჩამონათვალი გექნება სავარაუდოდ, რაც შეიძლება თქვა შემდგომ ბიზნესაც მოუხდეთ ამ წყაროები, ანუ აი ჩამონათვალი არ არის უსასრულო, ეს არის ჰაერი, ეს არის წყალი, ეს არის ნიადაგი, ანუ ის რასაც ბენზინზე ვსაუბრობთ, ის ხდება ნიადაგში, წყალში, ჰაერში, ამიტომ აი ეს არის წყარო, საიდანაც ადამიანი იღებს, შეიძლება მას ადამიანზე ზემოქმედება მოახდინოს ტყვიამ, ეს არის საღებავი, სათამაშო, ბავშვებისთვის განსაკუთრებით საყურადღებო ამტვერი, ეს რომელიც ილექება ქვევით, ამიტომ ბავშვები, იმიტომ რომ პატარები არიან, განსაკუთრებით ხდება ამ მტვერის შესუნთქვა და შესაბამისად ტყუის მოხვედრა ორგანიზმში, ამიტომ ეს ყველა კომპონენტი იქნება გათვალისწინებული. ახსენეთ, რომ სოფლიოში საკმაოდ პრობლემურია და ვიცით, რომ საკმაოდ მზარდია. როგორია ტენდენციები სოფლის მასშტაბით, რამდენად მზარდია სისხლში ტყუის შემცველობა? იცით რა მზარდია, ესე შეიძლება ქვეყნების მიხედვით ცალ-ცალკე განვიხილოთ, იმიტომ რომ ყველა ქვეყანაში, სადაც დადგინდა და რაღაც კონკრეტული ფაქტი გამოიკვეთა და მოხდა აფეთქება, უკვე იქ დაიწყო ამასთან მიმართებაში რეკომენდაციები. ეს გზა გაიარა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, ეს გზა გაიარა საფრანგეთმა, სადაც ყველამ დაიწყო ნელ-ნელა აი ამ ტყუის შემცველი პროდუქტების კონტროლი და მათი ამოღება ხმარებიდან. საკმაოდ მასშტაბური არის, ეს არ ხდება ხოლმე უცებ ერთ წელიწადში, იმიტომ რომ ეს შეიძლება საცხოვრებელ გარემოს შეეხოს. ამიტომ შეიძლება შეეხოს მაგალითად წყლის მილებს, რომელიც შეიცავს დამზადებულია მასალისაგან, რომელიც შეიცავს ტყვიას. ამიტომ როდის ხდება ხოლმე აფეთქება? რა პერიოდი ჭირდება იმ შემთხვევაში, თუ კი არ არის ბაზარი კონტროლირებადი, ვთქვათ, ხდება სხვადასხვა მავნე
სამშობლო მასალა იქნება საწოვით ასე შემდეგ შემოტანა რა პერიოდის შემდეგ იჩენს ეს ყველაფერი თავს ანუ ტყვის მასალის გაჩენიდან მაშინვე ხდება ანუ ის მასალა მაშინვე ათხდენს რეაგირებას ზემოქმედებას ადამიანზე უბრალოდ ამის ამოცნობა არის მეორე პრობლემა იმიტომ რომ ექიმებმა უნდა იცოდეთ ყველა ის ნიშანი რაც ორგანიზმის ტყვით მოწამვლას ახასიათებს თუმცა ეს ტყვით მოწამვლა მაშინვე არ ვლინდება აიმე კლინიკური სიმპტომების სახით ანუ რაღაც გარკვეული ზღვარი უნდა იყოს ორგანიზმში ტყვის რომ მან მოახდინოს მანიფესტაცია და იყოს უკვე კლინიკურად მაჩვენებლები წლიდან წლამდე სხვადასხვა რაოდენობით არის იწევს 5-დან 10-მდე როდის მაღალი დაბალი რაღაცა სხვადასხვა საერთოდ წყარო რამდენად მუდმივია ის ზემოქმედების წყარო ამის მიხედვით წლიდან წლამდე კი არა ადამიანის ერთი და იგივე ადამიანის სისხლში შეიძლება იცვლებოდეს თვეების მიხედვით ანუ შეიძლება იყოს ქრონიკული ექსპოზიცია როდესაც მუდმივად ამ წყაროს ზემოქმედების ქვეშ ხარ და ამიტომ რაღაცა სტაბილური მაჩვენებელია ტყვის საყურადღებო საიდან არის მაჩვენებელი რომელიც უნდა საყურადღებოს ზღვარი დაწია ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ანუ დაავადებათა კონტროლის დეპარტამენტის რეკომენდაციით საუბარი არის 5 მიკროგრამზე დეცილიტრში და ამ ზღვარი უფრო მაღალი იყო 10 მიკროგრამზე იყო და განსაზღვრული ეხლა ზღვარი დაიწია ქვევით და ეს არის 5 მიკროგრამი დეცილიტრში. ბატონო და ბოლოს მინდა გითხრათ როდისთვის გვექნება შედეგები ზუსტი სურათი საქართველოში არსებული მდგომარეობის შედეგები გვექნება 2019 წლის პირველ კვარტალში ზუსტად თვეს ვერ დაგისახელებთ ეს შეიძლება იყოს თებერვალი მარტი მაგრამ ვეცდებით რომ ჩვენ გამოვიტანოთ ის შედეგები რომელიც უკვე საბოლოო იქნება და წინასწარი შედეგებით ალბათ ვეცდებით რომ არანაირი ის არ შევქმნათ ვიმედოვნებთ რომ ყველაფერი კარგად იქნება და არანაირი საგანგაშო მონაცემები და სხვა რაღაც სხვა კომპონენტებსაც იკვლევთ ამ კვლევის მიხედვით ამ კვლევის სხვა მონაცემი რა იქნება სხვა მონაცემები ეს არის ჩვენ კვლევისათვის შევდივართ ოჯახებში შინამეურნეობებში და როგორც გითხარით 200-მდე მაჩვენებლის შესწავლა ხდება ცალკე შეისწავლება დედა მამა ბავშვი საცხოვრებელი გარემო ანუ ფიზიკური აღწერილობიდან დამთავრებული მათი ქცევებით ყველაფრის შეფასება ხდება. ანუ ეს კვლევა არის უკვე დიდხანს არსებული კვლევა, UNICEF-ის უკვე მესამე რაუნდია, რაც ამ კვლევას საქართველოში ატარებს და ძალიან ბევრი ინფორმაციის წყარო ხდება ხოლმე. წარმოიდგინოთ 200 მონაცემი როდესაც შედის, ამათი ერთმანეთთან დაკავშირებით რამდენი ინფორმაცია შეიძლება მივიღოთ. აქედან გამომდა პლუს ამას ეს არ არის მარტო კვლევა რომელიც ეხლა საქართველოში ტარდება, პარალელურად ტარდება ძალიან ბევრ ქვეყანაში, ამიტომ ქვეყნებს შორის დადარების საშუალებასაც იძლევა. თუმცა ეს კომპონენტი UNICEF-ი კვლავ ძალიან აქტუალური იქნება 2019 წლის დასაწყისიდან. კარგად აქტუალური. კარგად აქტუალური. დიდი მადლობა. შიშის გარეშე და პანიკის გარეშე. დიდი მადლობა თამარ უგულავა გაეროს ბავშვთა ფონდის ჯანდაცვის პროგრამის ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა თათია ჩაფიჩაძეს და თამარ უგულავას ძალიან საინტერესო საუბრისათვის დარწმუნებული ვარ რომ BMG-ის მკითხველს მუდმივად ექნება განახლებული ინფორმაცია იმ შედეგებზე რომელსაც UNICEF-ი ამ მიმართულებით ჩაატარებს და არა მხოლოდ ამ მიმართულებით ბევრ საინტერესოს აქვეყნებენ და ძალიან ბევრ საინტერესო ამბებთან გვაქვს მუდმივად მათი მხრიდან საქმე. მადლობა მათ დღევანდელი ეთერისათვის. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში ბიზნეს სიახლეებით დაგიბრუნდებით. $3 მილიონად შეძენილი ნივთები საჯარო უწყებებისაგან. კახაკალაძის შენიშვნები და დავალებები მოადგილეებისათვის, რომელიც მან მთავრობის ხტომაზე გასცა. ოფელი მერის ახლა უკვე სემეკის წევრი დავით ნარმანიას განცხადებით მაინინგი დამატებით სიმძლავრეებს საჭიროებს და ქვეყანას ახალი ჰესები სჭირდება. ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში ბოლო 5 წლის განმავლობაში საქართველოს საჯარო უწყებებმა უმეტესწილად უკონკურენტო ტენდერის გზით $3 მილიონ ლარამდე ღირებულების რუსული ნივა შეისყიდეს. ამის შესახებ კვლევა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს გამოაქვეყნა. ორგანიზაციაში განმარტავენ, რომ ამ პროცესში სხვა ავტომწარმოებლები როგორც წესი არ მონაწილეობენ, ვინაიდან შემსყიდველ ორგანიზაციებს სატენდერო დოკუმენტაცია ფაქტობრივად მორგებული აქვთ ნივაზე და მითითებულია შესაბამისად დაბალი ფასი.
ნიმების ყველაზე მსხვილ შემსყიდველებს შორის კი შეპესე საქართველოს ფოსტა და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა არიან. მათთან ერთად არის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროც. 2018 წლის 6 თვის განმავლობაში ფოთის ნავსადგურში საკონტეინერო გადაზიდვები 18.4%-ით გაიზარდა წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით. ფოთის პორტის ინფორმაციით საკონტეინერო გადაზიდვების ზრდა პირდაპირ კავშირშია საქართველოში 2018 წლის პირველ ნახევარში მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდასთან და როგორც საქართველოს, ასევე მეზობელი ქვეყნების ეკონომიკურ განვითარებასთან. კომპანიის ინფორმაციით მსოფლიო კონტეინერიზაციის ტენდენციის პირობებში გენერალური და ნაყარი ნივთების კონტეინერები გადაზიდვა თანდათან მზარდია, რაც ასევე ფოთის პორტში მშრალი და ნაყარი ტვირთების გადამუშავებაზეც აისახება. 2018 წლის 6 თვეში ფოთის საზღვაო ნავსადგურმა გადაამუშავა 3.140.000 ტონა ტვირთი, რაც 2.1%-ით ნაკლებია 2017 წლის 6 თვის მონაცემთან შედარებით. პორტის მმართველ IPM ტერმინალში კი განმარტავენ, რომ 2018 წელს ფოთის პორტში 171.500 კონტეინერი გადამუშავდა, ხოლო 2017-ში 144.800 კონტეინერი. საერთო ჯამში 2018 წელს გადამუშავებული კონტეინერებიდან მაცივარ კონტეინერების წილი არის 17.6%, ტვირთების 36.4%, იმპორტზე მოდის 23.2%, ექსპორტზე ტვირთების 40.9%. ტრანზიტული დანიშნულება აქვს, მათ შორის ტვირთების დიდ ნაწილს, რომელიც მიემართება აზერბაიჯანში, სომხეთსა და ცენტრალური აზიის ქვეყნებში. მოსახლეობამ ახალ აღმაშენებელზე ისტორიული შენობების ფასადებიდან თვითნებურად დამონტაჟებული კონდიციონერები და გამათბობლების მილები მოხსნა. ეს მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე განაცხადა კახაკალაძემ. მერმა მოქალაქეებს მადლობა უთხრა მისი თხოვნის გათვალისწინებისათვის და აღნიშნა, რომ ფასადების აღდგენას მერია თავად უზრუნველყოფს. Ონით მიმართე მოსახლეობას, რომ გაეთვალისწინებინათ ეს ყოველივე და იმ ინფრასტრუქტურის დემონტაჟი განეხორციელებინათ, რაც მართლაც გააკეთეთ და ამისთვის მინდა ადგილობრივ მოსახლეობას ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო, რომ გაგებით მოეკიდნენ ჩვენს თხოვნას. პირველ რიგში ეს ადამიანები უნდა იყვნენ დაინტერესებული იმით, რომ ეს ობიექტები მაქსიმალურად შენარჩუნებული იყოს და რაიმე პრობლემა არ შეექმნათ. თვითონ იქ მცხოვრები ადამიანები უნდა იყვნენ პირველ რიგში დაინტერესებული. მთავრობის ხდომაზე დედაქალაქის მერის შენიშვნა ვარკეთილის ხიდის რეაბილიტაციაზე მომუშავე კომპანიამ დაიმსახურა. კალაძემ ირაკლი ბენდელიანს სამუშაოების შემსრულებელი კომპანიის ხელმძღვანელობის დაბარება და მათთვის კონტრაქტით გათვალისწინებული 24 საათიანი სამუშაოს შესრულების ვალდებულების შეხსენება დაავალა. იმისთვის რომ ეს პროცესი თავადაში ვარკეთილის ხიდისარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს, კონტრაქტორს ხელშეკრულებაში უწერია 24 საათიან რეჟიმში მუშაობა და იქ პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს, იმიტომ რომ არ არის დასახლებული რაიონი და ღამე მუშაობა ხელს არ უნდა უშლიდეს ადამიანებს. რამოდენიმე გუშინ წინ იყო, როდესაც შემოვლაზე ვიყავი ღამის 3 ნართლადგვიან იყო, 2-3 ნახევარი იქნებოდა. ერთი ადამიანი არ მუშაობდა ღამე ამ ობიექტზე. და ამიტომ ირაკლი მინდა დაგავალოთ თქვენ, რომ დაიბაროთ ეს კონკრეტული კომპანია და მოთხოვოთ შეასრულოს ხელშეკრულებით გათვალისწინებული ყველა მოთხოვნა, რაც არის. თუ არა აქვთ იმის შესაძლებლობა, რომ იმუშაონ იმ ტემპში, რა ტემპიც გვაქვს ჩვენ მოთხოვილი და იმ ხარისხის, რაც არის ჩვენგან მოთხოვნილი, მაშინ თავი დაგვანებონ ჩვენ და დაანებონ ქალაქსაც თავი. ჩვენ გვჭირდება დღეს სხვა ტემპი და გვჭირდება ხარისხი. საუბარი არ არის ვალდებულების შეუსრულო, აქ საუბარი არის, რომ ვინაიდან ვიცი ჩვენ ამ დედაქალაქის სპეციფიკიდან გამომდინარე, რომ ყველა მასშტაბური პროექტი ძირითადად უნდა განხორციელდეს ზაფხულის პერიოდში, როდესაც მოსახლეობის დიდი ნაწილი გასული არის ქალაქიდან, აქ საუბარი არის, რომ უფრო სწრაფ ტემპებში, უფრო მეტად მობილიზებულად გაკეთდეს ყველანაირი ინფრასტრუქტურული პროექტი. ეს გვექნება უკვე კომპანიებთან შეხვედრა, კიდევ ერთხელ დავავალებთ და მოვთხოვთ ყველა კომპანიას, რომ უფრო მეტი მობილიზებით გააკეთონ, უფრო მცირე ვადაში გააკეთონ. ჩვენ გვაქვს სურვილიც და მოთხოვნაც, რომ ის ვადები, რა ვადებიც არის კონტრაქტში მითითებული, ყველანაირად ყველა კომპანიამ კეთილი ნებოს და ვადაში დაასრულოს სამუშაო.
აქვე მოკლედ იმ სიახლის შესახებ, რომელიც დედაქალაქის მთავრობის ხტომაზე დაანონსდა და მაყურებლისათვის ვფიქრობ ეს ინფორმაცია მნიშვნელოვანი იქნება, თუნდაც იმისთვის, რომ საცობში არ მოხვდეთ. თბილისის რამდენიმე უბანში მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტები იწყება, რის გამოც საავტომობილო გზებზე იქნება გარკვეული შეზღუდვები. კალაძე ამბობს, რომ ერთდროულად სამუშაოები რამდენიმე მიმართულებით ჩატარდება, იწყება ბარათაშვილის აღმართის კაპიტალური რეაბილიტაცია. შეიძლება ითქვას, რომ ათეულობით წლის მანძილზე არ განხორციელებულ არანაირი სამუშაოები ამ ლოკაციაზე. ამ სამუშაოების ფარგლებში კი გათვალისწინებულია სანიაღვრე ქსელის აღდგენა, სადრენაჟო სისტემის მოწყობა, ბაზალტის, ბორდიურების და ტროტუარების მოწყობა. ასევე მთლიანად შეიცვლება განათების ქსელი, ბოძები, განათების სისტემა და ჯამში 15,000 კვადრატული მეტრი ასფალტის საფარი შეიცვლება. დაახლოებით 3,233,000 ლარი დაიხარჯება ამ კონკრეტული პროექტის განხორციელებაზე, ამბობს თბილისის მერი. მან ასევე დაასახელა ის ლოკაციები, სადაც ამჟამად კაპიტალური სამუშაოები მიმდინარეობს და ახლო მომავალშიც დაიწყება. ესენია კახეთის გზატკეცილი, რობაქეთის გამზირი, თბილისი ნაფეტრების გზები, ჩიქოვანის ქუჩა, შავი ზღვის ქუჩა, კოსტავა-შარტავას ქუჩები და ფალიაშვილის ქუჩა. კიდევ ერთი ესეც დედაქალაქის გუშინდელი მთავრობის ხტომიდან თბილისის მერის მოადგილის მაია პითაძის ინფორმაციით ურბანული სამსახურის შიდა მიმოწერაში 800-მდე ქალაქმშენებლობითი გადაწყვეტის მოთხოვნა იყო დარეგისტრირებული. ამჟამად კი დაგროვილი მოთხოვნებიდან მხოლოდ 200-მდეა დარჩენილი. მათ შორის წითელი ხაზების და ფუნქციური ზონების კორექტირებასთან დაკავშირებული გერგის დავალებები, პროექტები და ეგრეთ წოდებული სპეცნებართვებია. პრაქტიკულად პირველი დღეებიდან, როგორც ახალშემოსულ, ასევე ძველ დაგროვილ ქალაქმშენებლობის, მათ შორის 2017 წლის ქალაქმშენებლობით გადაწყვეტებზე დაიწყო მუშაობა. მას შემდეგ, რაც მიღებული იქნა დავალება, ჩვენი მუშაობა ორი მიმართულებით წარიმართა. ერთი სერვისების განვითარების სააგენტოსთან და ვიცე-მერთან ერთად დავიწყეთ მუშაობა სერვისების გამარტივებისა და პროცედურების დახვეწის კუთხით, ხოლო რაც შეეხება ურბანული საქალაქო სამსახურის 24 საათიანი მუშაობის შედეგად და აქვე მინდა თითოეულ მათგანს მადლობა გადაუხადო 800 დაგროვილი მოთხოვნიდან დღესდღეობით დარჩენილია 200-მდე მოთხოვნა. სემეკის წევრი დავით ნარმანია ყოფილი მერი მიიჩნევს, რომ ჰიდროელექტროსადგურები უნდა აშენდეს. მისი ინფორმაციით ელექტროენერგიის მოხმარება იზრდება როგორც წარმოების, ასევე მაინინგის ხარჯზე. საქართველოს მაინინგის რეიტინგში მსოფლიოში მესამე ადგილზეა, რაც დამატებით სიმძლავრეებს საჭიროებს. მოხმარების დაახლოებით 4,9% სწორედ მაინინგის ხარჯზეა. იმპორტირებული ელექტროენერგია ძვირია და ტარიფებზე ის აისახება, ვიდრე ადგილობრივი შედარებით იაფი და განახლებადი რესურსების პირობებში მიღებული ენერგია. ამიტომ ის ეთანხმება პრემიერის იმ განცხადებას, რომ შეჩერებული ჰიდროელექტროსადგურების შემთხვევაში კონსენსუსი უნდა შედგეს და მშენებლობები გაგრძელდეს. დარღვევები აღმოაჩინა სემეკმა და რა რეკომენდაციები გასცა ასაცებად. მართალია კომპანია Hanson Robotics-ის მიერ შექმნილ ჰუმანოიდ რობოტ სოფიას, რომელიც ღია მართლობის პარტნიორობის მეხუთე გლობალურ სამიტში მონაწილეობისათვის საქართველოში ჩამოიტანეს, არაერთი კრიტიკოსი ჰყავს, მაგრამ ფაქტია, რომ საქართველოსთვის მისი სტუმრობა ძალიან საინტერესო შესაძლებლობა აღმოჩნდა. BMG-ის გამოცდილებიდან გეტყვით, რომ მის მისალმებას და სელფებს იმდენად მაღალი ნახვადობა ჰქონდა სოციალურ ქსელებში, რომ ყოველდღიურ მოლოდინს გადააჭარბა. საუდის არაბეთის მოქალაქე სოფია გუშინ დილიდან ყურადღების ცენტრში იყო. არც ფოტო და არც ვიდეო გადაღება მოკლებია მის სიტყვებსა თუ მიმიკებს. ჩვენ შევეცადეთ მისი თბილისში გატარებული ერთი დღე პირველი სელფიდან ვიდრე დაიშლებოდნენ და ჩემოდანში განანაწილებდნენ მის სხეულს. ერთ სიუჟეტში მოგვექცია. ელენე ჩომახიძის რეპორტაჟი ვნახოთ. ჰუმანოიდმა რობოტმა სოფიამ ქართული მედიის ყურადღება და კეთილგანწყობა პირველივე სიტყვით მოიპოვა. როდესაც გაეროს ოფისში გამართულ ბრიფინგზე მათ ქართულად მიესალმა. აღმოჩნდა, რომ სოფია გარდა ქართული ენისა და დამწერლობისა, ზოგადად საქართველოთი ქვეყნის არქიტექტურითა და ქართველების სტუმართმოყვარეობით არის მოხიბლული. ძალიან მოხარული ვარ საქართველოში ყოფნით. საქართველო არაჩვეულებრივი ქვეყანაა და ერთი სული მაქვს, რაც შეიძლება ბევრი ადამიანი ვნახოთ თქვენს ქვეყანაში. ვიცი, რომ საქართველო ცნობილია სტუმართმოყვარეობით და კულინარიით. ჯერ არ მქონდა შესაძლებლობა დამეგემოვნებინა ქართული კერძები. წუხვარ, რომ მხოლოდ ერთი დღით ვარ ჩამოსული. გამომდინარე იქიდან, რომ სოფია თითქმის ყველა თავის გამოსვლაში მსოფლიოში მიმდინარე პრობლემატურ საკითხებს ეხმიანება და თავის მისიად კაცობრიობის უკეთესი მომავლის უზრუნველყოფას მიიჩნევს, შეკითხვები მის მიმართ დღეს სხვადასხვა მნიშვნელოვან და აქტუალურ საკითხებს შეეხებოდა. 2017 წლის ნოემბერში გაეროს განვითარების პროგრამამ სოფია ინოვაციების ჩემპიონად გამოაცხადა. საინტერესოა, რას ფიქრობს სოფია ამ წოდებაზე.
მე მაქვს პატივი მქონდეს ეს პლატფორმა, რათა გამოვიყენო ის მსოფლიოში სიღარიბის შესამცირებლად. აგრეთვე ამ პლატფორმის მეშვეობით საშუალება მაქვს პროპაგანდა გავუწიო ჯანსაღი ცხოვრების წესს და განახლებადი ენერგიების განვითარებას მსოფლიოში, ისევე როგორც ვისაუბრო გენდერული თანასწორობის საკითხებზე. მდგრადი განვითარება უნდა იყოს და არის საერთო მიზანი და ამ მიზნის მიღწევას დიდი მნიშვნელობა აქვს მომავალი თაობებისათვის და ისეთი სოციალური რობოტისათვის, როგორიც მე ვარ. ერთად ჩვენ შევძლებთ უკეთესი მომავლის შექმნას. აღმოჩნდა, რომ რობოტ სოფიას იუმორის ძალიან კარგი გრძნობა აქვს და რესპონდენტიც ძალიან საინტერესოა. შეკითხვაზე მოსწონს თუ არა მას მდედრობით სქეს რომ განეკუთვნება, სოფიამ ასე უპასუხა. მომწონს, რომ საკუთარი თავის იდენტიფიცირებას ქალად ვახდენ. ძალიან ბევრი ადამიანი ქალთა უფლებების შესახებ მისვამს კითხვას. მიხარია, რომ მაქვს შესაძლებლობა თანასწორობის პირობებში აზრი გამოვთქვა. რა არის ხელოვნური ინტელექტის მთავარი უპირატესობა და რა სიკეთეების მოტანა შეუძლია მას კაცობრიობისთვის? სოფიამ ბრიფინგზე ხელოვნური ინტელექტის სარგებელზეც გააკეთა აქცენტი. ხელოვნური ინტელექტი კაცობრიობას სიღარიბის დაძლევაში ეხმარება, ზრდის განათლებაზე ხელმისაწვდომობას და მისი გავრცელების არეალს, მარგინალიზებულ თემებში და ასევე უდიდეს როლს თამაშობს ჯანდაცვის სისტემის გაუმჯობესებაში. ის ამავდროულად ეხმარება ადამიანებს გახადონ თავიანთი ცხოვრება ნაკლებად დაძაბული და სტრესული. ფიქრობ, ახლა სწორედ ის დროა, რომ სოციალურ რობოტებს, ანუ ისეთ რობოტებს, როგორიც მე ვარ, ადამიანებმა გამოუცხადონ ნდობა. არ ამგონია ვინმე შემეწინააღმდეგოს ამ მოსაზრებაში. რობოტმა სოფიამ მედიის წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში გადაინაცვლა და ღია მმართველობის პარტნიორობის გლობალური სამიტის პლენარული სესიის მონაწილეებს მიმართა. მან ხელოვნურ ინტელექტზე ისაუბრა და განაცხადა, რომ ხელოვნურ ინტელექტს შეუძლია ღია მმართველობას შეუწყოს ხელი. სოფიამ ასევე აღნიშნა, რომ ახალი ტექნოლოგიების საშუალებას იძლევა კიდევ უფრო გაიზარდოს ხელოვნური ინტელექტის გამოყენების სფეროები. სამიტის გახსნის შემდეგ რობოტმა სოფიამ ფუნიკულორზე გადაინაცვლა და სახელმწიფო სერვისების შესახებ გამართულ მსჯელობაშიც მიიღო მონაწილეობა. სოფია 3 წლის არის. ის 2015 წელს კომპანია Hanson Robotics-მა შექმნა. მას 62 სახის მექანიზმი აქვს და სწორედ ამიტომ არის, რომ რობოტს ადამიანის მსგავსი ვიზუალი, ქცევები და ემოციები აქვს. რობოტისთვის მოქალაქეობის მინიჭების პირველი შემთხვევა გასულ წელს საუდის არაბეთში დაფიქსირდა, როდესაც სოფიას საგანგებოდ ორგანიზებულ ბიზნეს შეხვედრაზე სრულუფლებიანი მოქალაქეობა მიანიჭეს. რაც შეეხება საქართველოში სოფიას ვიზიტის შეჯამებას. ფაქტია, რომ ქვეყანა ძალიან დიდ ყურადღების ცენტრში მოექცა ჰუმანოიდი რობოტის ვიზიტის შედეგად და რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, გაჟღერდა და გაისმა არაერთი მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ ხელოვნური ინტელექტი ადამიანების უკეთეს ცხოვრებას უზრუნველყოფს და ბევრი სტანდარტული პრობლემის მოგვარების ალტერნატიული და ეფექტიანი გზაა. ასე რომ შეგვიძლია ვივარაუდეთ, რომ ჰუმანოიდმა სოფიამ საქართველოში ხელოვნური ინტელექტის მშენებლობაში ერთი პატარა, მაგრამ ღირსეული აგური დადო. ჩვენი დღევანდელი საქმიანების გმირი ჰუმანოიდი არ არის. ის არაჩვეულებრივი ნიჭით დაჯილდოებული human being-ია. მას ძალიან დიდ პატივს ვცემ და ძალიან ბევრი წელიწადია ვაკვირდები. საქმიანების გმირი ხშირად იმეორებს, რომ მხატვრული გაფორმებებით სავსე ისტორიის მქონე ქვეყანაში ლეგენდები გვაკლია. ესეც გვაერთიანებს. მე ამას მივამატებ ლეგენდებთან ერთად მაგალითებით. ისეთი ისტორიები, რომელიც ტურისტებს მოწონთ, იზიდავს და რაც განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ქვეყნის ყველაზე გადაკარგულ ადგილებსაც დაგათვალიერებინებს. თუნდაც ეს ისტორიები გამოგონილი იყოს. ლეგენდაც ნაწილობრივ ასეთია. თავად სრულად რეალისტურად უყურებს ბიზნესს, რომელშიც ფეხი საკმაოდ წარმატებულად მოიკიდა, მინდა გითხრათ, რომელიც პირდაპირ ტურიზმს უკავშირდება და ჩალო ალავერდაშვილს, მანა მანჯგალაძე, მარც მეტი არსნაკლები პირდაპირ ლიკანში ჩააკითხა ისტორიული სასახლის ეზოში სეირნობა და სეირნობისას დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო ინფორმაციებით შეაგროვა. ეხლა ბიზნეს მედიას საკმაოდ ხშირი სტუმარია და მეგობარს იმ კუთხიდან გაგვაცნობს, რომელიც ამა თუ იმ გადაცემებში
ჯერ არასდროს დაგვინახავს ან წარმოგვიდგენია. მანო დილომშვიდობის. დილომშვიდობისა. მე მგონი ლეგენდა მასში გრძელდება. კი, ასეა. და რაღაცა ლეგენდასავით ისტორია, კარგი კინოფილმივით ისტორია აქ მას. თუმცა ჰოსპიტალიტი სექტორის ბუმიდან გამომდინარე, შალვა ალბათ ხელზე ჩამოსათვლელი იმ მენეჯერებიდან არის, რომელიც განათლებითაც და კონკრეტული შედეგებითაც თავის სამშობლოში შედგა განათლება უცხოეთში. კი, თუმცა უნდა ითქვას, რომ იქაც საკმაოდ შემდგარი პიროვნება იყო. დაიწყო ნულოვანი საფეხურიდან, ჭურჭლის მრეცხაობიდან, გაიარა ჩვენ ჩამონათვალიც გვაქვს რა ეტაპები გაიარა, ყველა ვერ ჩავდეთ, მისი სივი საკმაოდ დიდია, მაგრამ საბოლოო ჯამში ის ავიდა იმ საფეხურზე, რომელსაც ქვია ბრენდული სასტუმროს, ლონდონში განთავსებული ბრენდული სასტუმროს გენერალური დირექტორის მოადგილე. ამასთანავე იქ ყოფნის დროს ის უკვე იყო ჰოტელიერის სტარტაპერი, რომელმაც ბრიტანეთში, გერმანიაში და ბალტიისპირეთში გახსნა სასტუმროები. ანუ ის აქ წამოვიდა უკვე საკმაოდ წარმატებული და შემდგარი. წამოსვლის ისტორიაც მაგარია. წამოსვლის ისტორია ძალიან საინტერესოა, კი. ვინ თუ არა თემურჭყონიამ. კი, ჩაავლო ასე თქვა, ზუსტი სიტყვა თუ შეიძლება რომ ვიხარო ამ მიმართებაში, ჩაავლო და წამოიყვანა. დაინახა მისი საჭიროება და სად შეიძლება და მისი რეალიზება და წამოიყვანა და პრაქტიკულად მას შემდეგ მოდის ეს ადამიანი მოდის და აი ამ რამდენიმე წლის განმავლობაში 26 სასტუმრო აქვს გახსნა. ხო, მაგ იგი იყო ჩემი შემდეგი ჯორჯია პალასის შემდეგ გავიგე რომ თემურ ჭყონიამ დააბრუნა შალვას ალავერდაშვილი საქართველოში, მაგრამ მის პორტფოლიოში 200-ზე მეტი სასტუმროა უკვე და შორის სვანეთში გახსნილი სასტუმრო. ყველა მოგუგილია და წარმატებული. კი, ის შედიოდა მართვაში, დებდა შედეგს და შემდეგ უკვე გამოდიოდა. ეს მისი გარკვეული სტილიც არის, ასე ვთქვათ. დღესაც ის მართავს ერთდროულად რამდენიმე სასტუმროს, ძირითადად ამ წუთებისთვის იმყოფება ლიკანში, რომელიც დაბრუნებული ლიკანია მიქსოსის შემდეგ, მაგრამ თბილისშიც აქვს მას სასტუმროების ქსელი და აქვს უამრავი გეგმა, როცა ლაპარაკობს აი 2019-ში, 2020-ში, 2021-ში, აი ესია უკვე მისი გაწერილი გეგმა, კი. სექტორი იზრდება. მან ძალიან ბევრი საგულისხმო თემა გაგვიზიარა, რომელთა ნაწილი მე პროლოგშიც გამოვიყენე, გულისხმობ დღევანდელი საქმიანობის პროლოგის წარდგენისას. გაწერილი გეგმის მიღმა მას აქვს ისეთი არაერთგვაროვანი დამოკიდებულება სექტორის განვითარებასთან დაკავშირებით. თან წუხს, თან ამას ყველაფერს გადმოსცემს რაღაცა სხვანაირად. თავი მოუყარა თუ არა შალვამ ემოციებს შენთან, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის ადამიანი, რომელსაც უნდა მოусმინო აუცილებლად და ბევრი რამ უნდა გაითვალისწინო, იმიტომ რომ ძალიან ცოტა გვყავს ისეთი პერსონები და გმირები, რომლებმაც იციან რა უნდა გაკეთდეს და ეს არ არის ჰაერზე ეცოდნა, ქაღალდზე დაწერილი, ეს არის პრაქტიკოსი ადამიანი, რომელიც ზუსტად ხედავს, აი წერტილოვანი ხედვები აქვს, სად რა არის გასაკეთებელი. შემოთავაზებები აქვს ძალიან საინტერესო, ხედვები აქვს რომ რაჭა, რომელზეც ვიძახით, რომ მარგალიტია პრაქტიკულად აუთვისებელი გვაქვს, ხომ ეს იქნება ტურიზმისათვის რაღაცა ახალი გზა, სრულიად ახალი სივრცე, რომელიც შეიძლება მარგალიტად იქცეს ამ ქვეყნისათვის, ხომ? პრაქტიკულად არავინ არ იცის რაჭის შესახებ. ეს არის ადგილები თვითონაც ამბობს, ის ადგილები, სადაც მხოლოდ ქართველები ჩადიან და ისვენებენ. ისიც თუ ვინმე თავისი ოჯახით, გვარით, ბებია ბაბუათი არის მიბმული რაჭასთან, ხო? დანარჩენი იქ უცხოელი ნაკლები, აი შარშან იყო პირველი ტენდენციები, როცა იქ ტურისტი გაჩნდა, მაგრამ ეს არის საოცრად ასათვისებელი ბაზარი. ისე როგორც თავის დროზე ის ლაპარაკობდა სვანეთზე. კი, ასე იყო, მაგრამ სვანეთი დაიძრა. სვანეთი დაიძრა. მე მახსოვს ეს პერიოდი, როცა სასტუმრო თეთრნული კეთდებოდა იქ და მახსოვს ის შიშებიც, როცა ამბობდნენ, რომ შესაძლებელია მთის ხალხმა მომსახურეობის სფერო არ მიიღოს და ძალიან საფრთხილოდ იყო ეს ყველაფერი მისატანი, მაგრამ მე აღმოჩნდა, რომ აჭარა, რომელიც ტურისტული ზონა იყო, მათთან შედარებით გაცილებით უკეთესი მომსახურეობა დადო სვანეთმა. გაცილებით უკეთესი, უფრო სხარტი და უფრო მობილურიც კი და ისინი საოცრად იყვნენ მოტივირებული. ერთი რამე მინდა შალვასთან მიმართებაში კიდე თქვა, ჩვენი გმირები ხშირად იყვნენ აი ესეთი ადამიანები, რომლებსაც აქ არ ქონდათ პერსპექტივა, არ ყავდათ თქვა დასაყრდენები, არ ქონდათ მატერიალური საშუალება და თვითონ იწყებდნენ ყველაფერს. შალვა შედარებით უფრო სხვანაირი ოჯახიდან არის. მისი 90-იან წლებისთვის მამა, პროფესორი, დედა, განათლების განყოფილების უფროსი, შესაძლო იყო, რომ მას როცა დაამთავრებდა უნივერსიტეტის წითელ დიპლომზე, თავისუფლად დაიწყო მუშაობა სადმე, ხომ? აი ამ მარტივ გზას გაექცა ის. აი, ჩვენ როცა мотиваციაზე ვლაპარაკობთ ადამიანებზე, რომელსაც мотиваცია თუ გაუცილებლად უნდა შეეცადო, რომ იარო შენს გზაზე, შალვა არის ამ მხრივ არაჩვეულებრივი მაგალითი. აი ამ ყველანაირ პროტექციას ამბობს იმასაც, რომ 90-იან წლების საოცარი ჭაობი იყო, ყველაფერს
გაექცა და წავიდა ლონდონში მესამე დღეს ჩასვლიდან მესამე დღეს მან უკვე მუშაობა დაიწყო ჭურჭლის მრეცხავად ამას ვიმეორებ მე ძალიან ხშირად და ისი ძალიან ხშირად ამბობს რომ ყველა ეტაპი აქ გავლილი ყველა ეტაპი და თავისი ბავშვობის ოცნება და სრული აისრულა 6 წლის ასაკში გადაწყვიტა რომ ის სასტუმროში უნდა ყოფილიყო აუცილებლად და მიაგნა იმ გზას რომელიც აუცილებლად მისცია ნახონ აუცილებლად უნდა ეს სიუჟეტი წარმოუდგენელი ამაზე უკეთესი შესავალი უნდა ვნახოთ მანა მაჯგალაძის კიდევ ერთი საქმიანი იშალვა ალავერდაშვილია მოდი ერთად ვიმოგზაუროთ ლიკანში ეს ისტორია კინოსავითაა. ამბავი 2001 წელს მოხდა. ერთხელ ლონდონის პრესტიჟული სასტუმროს ნომერში უთო გაფუჭდა. გამოცვალეს და ძველი სანაგვეში მოისროლეს. საქართველოდან ჩასულმა ახალგაზრდამ კი, რომელიც პერსონალის წევრი იყო, უთო ამოიღო და შეაკეთა. ბრიტანელები მაშინ გაოცებულები უყურებდნენ და ეკითხებოდნენ, საიდან იციო. რა იცოდნენ ბრიტანელებმა საქართველოდან ჩასული 90-იანებ გამოვლილი ადამიანისათვის უთო შეკეთება მაცივრის ფრეონის გამოცვლა და ფიდერის ამოქოქვა რა მარტივი იყო. რამდენიმე დღეში კი ეს ახალგაზრდა სასტუმროს ელექტრიკოსი გახდა. ლონდონური ისტორია აქ არ მთავრდება, აქ მხოლოდ იწყება. იყო დრო, როცა მისი დილა ყოველთვის 7 საათზე იწყებოდა. უნიფორმა სასტუმროს და სამუშაოს მიხედვით იცვლებოდა. იცვლებოდა CV-ში ჩანაწერით, ჭურჭლის მრეცხავი, ელექტრიკოსი, მიმტანი, ბარმენი, მზარეულის თანაშემწე, რესეფშენის თანაშემწე, სუპერვაიზერი, ტექნიკური დეპარტამენტის მენეჯერი, ბუღალტერი, სასტუმროების სტარტაპერი და ბოლოს სასტუმროს გენერალური დირექტორის მოადგილე. ეს სკოლა ჭურჭლის მრეცხაობიდან ბრენდული სასტუმროს მთავარ მენეჯმენტამდე ბრიტანეთში გაიარა. დღეს კი საქართველოში წარმატებული ჰოტელიერია. ეს კი ჰოტელიერ შალვა ალავერდაშვილის წარმატებების პატარა კუთხე, სადაც მუშაობასთან ერთად სწავლაც იყო. ეს არის სერტიფიკატი, რომელიც მაძლევს უფლებას, რომ სასტუმროებში ვიმუშაო უსაფრთხოების, ანუ შრომის უსაფრთხოების მენეჯერად. შემიძლია ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში რესტორანი გავხსნა. შემდეგ ეს უკვე ამერიკის შეერთებული შტატების რამოდენიმე სერტიფიკატია. სასტუმროების სერტიფიკატები და ყველაზე მთავარი თავში არის უილიამს კოლეჯის სერტიფიკატი სასტუმროს მენეჯმენტის. თავარი დიპლომი ელექტრიკოსმა იმ სასტუმროში მოიპოვა, სადაც გაფუჭებული უთო გააკეთა. ვალენტინობის დღეს სასტუმროში პიანისტი არ მოვიდა. სასტუმრო ცოცხალი მუსიკის გარეშე დარჩა. ბოლო წუთებში სხვა მუსიკოსის პოვნა შეუძლებელი აღმოჩნდა. სასტუმროს ელექტრიკოსმა კი ისევ მშვიდად შესთავაზა მენეჯმენტს მცხეთაში მიღებული მუსიკალური ცოდნა. როიალს მიუჯდა და 15 წუთიანი ინტერვალებით ქართული მელოდიების შესრულება დაიწყო. თბილისო, ყვავილების ქვეყანა, მეორე დღეს კი ის მოხდა, რამაც მისი ცხოვრება შეცვალა. მეორე დილას დამირეკა გენერალურმა დირექტორმა ჩემთან ამოდიოდა რით დაგასაჩუქრო, ანუ რა გავაკეთო შენთვის და თხოვნა მქონდა რომ სასტუმროები როგორც წესი ასპონსორებენ წელიწადში 2 თავის თანამშრომელს სწავლით. სასტუმრო გადამიხადა დაფინანსების თასო მომცა დაფინანსება სასტუმროს მენეჯმენტის სწავლის 34,000 ფუნტი გადამიხადა სწავლის ფული. ასე მიიღო 34,000-იანი დაფინანსება. უილიამს კოლეჯის 4 წლიანი სწავლების კურსი წელიწად ნახევარში დახურა და დიპლომი აიღო. ეს უკვე მისი მეორე დიპლომი იყო. ლონდონში ჯავახიშვილის უნივერსიტეტის დიპლომის თან ჰქონდა. მაშინაც შეეძლო მშობლების დახმარებით საქართველოში სამსახური ეშოვნა და ჭურჭლის მრეცხაობიდან არ დაეწყო. მაგრამ ზუსტად ამ პროტექციასა და უპერსპექტივობას გაექცა. მარტივზე უარი თქვა და აირჩია გაცილებით რთული გზა, რომელიც მხოლოდ მისი იყო. ჩემი მშობლები პედაგოგები, განათლების განყოფილება, ჩემი პროფესორი, რაც არ უნდა გამეკეთებინა სკოლაში თუ უნივერსიტეტში, ყველასთვის იქნებოდა თემა, რომ მაგას რა უჭირს, მინდოდა რომ დამემტკიცებინა ჩემი თავისთვის და ზოგადად, რომ მე შემიძლია რაღაც გაკეთება დამოუკიდებლად და შემიძლია რაღაცას მივახციო დამოუკიდებლად. ეს იყო მთავარი мотиваცია. დღეს CV-ში ჩაწერილი ყველა საფეხურით ამაყობს. ყველაფერი იცის რიგითიდან მთავარი მენეჯერის საფეხურამდე. ეს ის გამოცდილებაა, რომელიც დღეს როგორც სასტუმროს ამწყობსა და მმართველს ყოველდღიურად ჭირდება და ეხმარება. ჭურჭელსაც რო რეცხავდე, ყველაზე კარგად რეცხავდე. ელექტრიკოსი გინდა იყო, მართლა უნდა დაждდე და მე ადგე და ისწავლო რაღაცას რო აკეთებ და ასე შემდეგ, ანუ მიმტანი გინდა იყო, უნდა ისწავლო მიმტანობა კარგად და უნდა კარგად განვითარდე, უნდა დაждდე ისწავლო მენიუების სახში. ლონდონში სწავლისას ხშირად უმეორებდნენ. მომსახურება რომ სრულყოფილი იყოს, უნდა გაიგო ადამიანის ხასიათი და მოერგო. ურთიერთობებში კი მთავარი იმპროვიზაცია. ასეთი ურთიერთობები და საქმისადმი დამოკიდებულებით ავიდა ნულოვანი საფეხური და მმართველ მენეჯმენტამდე. არ თაკილობდა არანაირ სამუშაოს და მუდმივად ცდილობდა წინსვლას. ერთვენი ერთ დღეს, როცა როგორც იტყვიან ყველაფერს მიაღწია, მიხვდა რომ საქართველოში უფრო საინტერესო რაღაცეები ხდებოდა. დაბრუნებაც გადაწყვიტა და 500 ლარიანი სამსახურის ვაკანსიაზე განაცხადიც გააკეთა. თბილისიდან მოკლედ უპასუხეს: თქვენი განათლება გაცილებით მაღალ საფეხურს შეეფერებაო.
ძალიან ბევრი სიახლე იყო მაშინ საქართველოში და ძალიან ვიყავი აჟიტირებული, ძალიან მინდოდა საქართველოში წამოსვლა. მისი მიღწევაც მინდოდა უკვე მიღწეული მქონდა, რისთვისაც წავედი, რომ იქ უნივერსიტეტი დავემთავრებინა სასტუმროების მიმართულებით, უნივერსიტეტი დავამთავრე, გამოცდილება მივიღე, სამსახურებრივად გავიზარდე. მეტი პერსპექტივა, ანუ იქ რა თქმა უნდა იყო, მაგრამ უკვე ძალიან მინდოდა საქართველოში დაბრუნდები. ბოლოს ისევ იღვალი გამოჩნდა. სასტუმროში სადაც მუშაობდა, თემურ ჭყონია გაჩერდა და შეხვედრად შედგა. ქობულეთში ჯორჯიან პალასის მშენებლობა იწყებოდა. დღესაც თვლის, რომ თემურ ჭყონია მისი მამობილია, ეს სასტუმრო კი მისთვის დღემდე მთავარია. მანამდე მქონდა მიღებული ორ სასტუმროს აწყობაში და გახსნაში მონაწილეობა, იმის გარდა რომ მუშაობდი კიდე სასტუმროების, ასე ვთქვათ, კომპანიაში, რომელიც სასტუმროებს აწყობდა. პატრონატელმა მომცა დიდი შანსი, რომ დაუბრუნებულიყავი და მთლიანი პროექტი, ქობულეთის სასტუმრო ჯორჯია პალასის პროექტის გენერალურ დირექტორად დამნიშნა. ამ ისტორიას კიდევ აქვს გაგრძელება, როცა თბილისში დაბრუნებულმა ბრიტანეთის საელჩოს თანამშრომლები მოულოდნელი, არა უფრო წარმოუდგენელი გადაწყვეტილებით გააოცა და ბრიტანეთის რთულად მოსაპოვებელი სამუშაო ვიზა გააუქმა. ბრიტანეთის work permit-ის მიღწევა საკმაოდ რთული თემაა. ბრიტანეთის work permit ძალიან იშვიათად გაწევს რა. ანუ გავაუქმებინე, რომ უკან არ წავსულიყავი რა. ეხლა უყურებ სწორიქანით? კი. ეხლა რა უყურებ სწორიქანით? ამით უკან დასაბრუნებელი გზა მოიჭრა. ცხელ გულზე უკან რომ არ დაბრუნებულიყო. წამოვიდა და თან წამოიყვანა თანამოაზრეებიც. 6 თვე ჰქონდა დარჩენილი ბრიტანეთის მოქალაქეობის მიღებამდე და დაურეკე და ძალიან მჭირდები ქობულეთში მეთქი და ჩამოვიდა 9 წლის ცხოვრების შემდეგ ბრიტანეთში უბრალოდ თხოვე რომ და ჩამოხვიდე. ჩამოსვლიდან დღემდე 26 სასტუმრო გახსნა. მისი კომპანია რამდენიმე სასტუმროს მართვაშია შესული. ამაყატყვება Booking.com-ის გასული წლის რეიტინგის შესახებ, სადაც საქართველოს პოსტსაბჭოთა სივრცეში საუკეთესო შედეგი დადო. თვლის, რომ ეს ქართველი ჰოტელიერების დამსახურება და აქ ბევრი პროფესიონალია. შარშან Booking.com-ის რეიტინგებით თბილისი გავიდა მე-5 ადგილზე ევროპის ქალაქებს შორის მომსახურების რეიტინგებით დონით, რაც ძალიან კარგია. ვერ ვიტყვი რესტორნების თემის ამოქაჩვაზე, მაგრამ სასტუმროები ნამდვილად გაიზარდა სასტუმროები და სერვისი გაიზარდა. მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პერსონალია. საქართველოში დღემდე უჭირთ მეპატრონეებს გამოსვლა სტანდარტული მიდგომიდან, როგორი სასტუმროც მას უნდა, ისეთი უნდა იყოს. არდა სასტუმროების ბიზნესი სულ სხვა მიმართულებით ვითარდება. როცა საქართველოს ყველაზე პერსპექტიულ რეგიონებზე საუბრობს, ამბობს, რომ კახეთი ტრადიციას მიყვება. რაჭა ასათვისებელი და წამოსაწერია. ბათუმს კი სულ სხვა პოტენციალი აქვს. აუცილებელია ბათუმს კონდეს მინიმუმ 5000 კაციანი კონვენშენ ცენტრი, საკონფერენციო სივრცე და ბათუმი გადაიქცეს ჰაბად, ეგრეთ წოდებული სხვა გარშემო მეზობელი ქვეყნებისთვის საკონფერენციო სივრცეს, როცა ძალიან ბევრი მტრულად გაწყობილი ქვეყნები ერთმანეთთან, ისინი ერთმანეთთან ვერ გააკეთებენ და ჩვენთან ყოველთვის შეიძლება ეს 5000 კაციანი საკონფერენციო დარბაზი გადაიქცეს, ესე ვთქვათ, მაის ტურიზმის განვითარების ცენტრად, რომელიც მთელი წელი ბათუმს აამუშავებს. ერთხელ ერთ-ერთ სასტუმროში კითხვარი შეასო და გრაფაში, რა დროს ატარებთ სასტუმროში მიაწერა 323 დღეს. სულ რამდენიმე დღე გამოსდის სახში და იმაზეც ამბობს, რომ თავს უხერხულად გრძნობს. ის რომ სასტუმრო მისი არჩევანი იქნებოდა 6 წლის ამ გადაწყვიტა. დღესაც ფიქრობს, რომ ბავშვობის გადაწყვეტილება სწორი იყო. ეს არის ის, რაც უყვარს და იცის. ვერასდროს თიშავს ტვინს და ყველგან ყველა დეტალს აკვირდება. რა სიახლეები აქვს ბრენდებს, ახალი შეთავაზებები, სერვისები. სასტუმროში შესულს ყოველთვის თვალში ხვდება ახალი და ახალგაზრდა პერსონალი. ისინი დღეს იწყებს მიმტანად ჭურჭლის მრეცხავა, თანაშემწედ ბარმენა და ვინც ის იქნებ მომავალი ჰოტელიერია და იმ გზას გადის, რაც მან ერთხელ უკვე გაიარა. ახალგაზრდა ბავშვებს აქვთ ის мотиваცია, რომ სამსახური დაწყება უნდათ და ნამდვილად ბედნიერია იმითი, რომ ახალგაზრდები მოდიან და ჩვენთან იწყებენ ფეხის ადგილას. დღის ბოლოს, როცა ყველა სასტუმროს მონაცემს უყურებს, პერსონალს მუდმივად უმეორებს. ყველაზე ძვირი ცარიელი ნომერია. ყველაზე კმაყოფილი კი მაშინ არის, როცა მთავარ ჰოტელიერსა და მმართველს ოთახიდან ასახლებენ. ეს იმას ნიშნავს, რომ მისი სასტუმრო სავსეა.
ტურისტებს კარგ მასპინძლობასთან ერთად სანახაობაც კარგი უნდა შევთავაზოთ. შეიძლება ბევრი კრიტერიუმი საკამათო იყოს, მაგრამ ღვინის მუზეუმის პროექტი, რომელიც ამ დანიშნულებით დაიგეგმა, ამ დრომდე შესრულების ეტაპზე ვერ გადადის. შესაძლოა ის თბილისში განთავსდეს, შესაძლოა მცხეთაში, არის კიდევ რამდენიმე ვარიანტი, ქვევრის ზუსტი ადგილმდებარეობა ამ დროისთვის კვლავ უცნობი რჩება, ბიუროკრატიაში დაკარგული უძველესი ღვინის დასაყენებელი ჭურჭლის მუზეუმად ქცევის პერსპექტივა და შექმნილი პრობლემის მიზეზებს კი უკვე სტუმართან ერთად განვიხილავთ და მოვისმენთ. მაია ჩადუნელი ღვინის მუზეუმის იდეის ავტორი, გსტუმრობს საქმიანი დილის სტუდიაში მოგესალმებით. დილა სტუმრობისათვის. მოდით დავიწყოთ შეფერხების მიზეზები. შეფერხებით იმ გარემო დღეს რა ეტაპზე არის ამ პროექტის იდეა? საქმე იმაშია, რომ მე მივწერე კახა კალაძეს ოფიციალური წერილი მუზეუმის შესახებ და დამიკავშირდნენ ქონების მართვიდან, ქონდა შეხვედრა ქონების მართვის დეპარტამენტთან, რომელმაც გადამამისამართა ეკოპოლიტიკის და ინვესტიციის ფონდში. ველაპარაკა ეკოპოლიტიკას და ინვესტიციას და მითხრეს, რომ აუცილებლად გაარკვევენ ამას ყველაფერი მოეწონათ და დაიკარგნენ. იდეას გაარკვევენ თუ რას? გაარკვევენ, სად შეიძლება რომ გაკეთდეს ეს ღვინის მუზეუმი, იმიტომ რომ იდეა კარგია, ძალიან დიდ წარმატებას მოუტანს საქართველოს, არის უნიკალური, დამთანხმდნენ ამაზე ყველაფერზე. სამი კვირის მერე მივაკითხე და პასუხი ვერ მივიღე. ანუ პასუხი არ გამცეს. რაშია იდეის უნიკალურობა და რატო უნდა დაგეხმაროს სახელმწიფო? ჩემი კითხვა ესეთია, მაშინ, როცა არც ღვინის ინდუსტრიას ჯამში და არც მთავარ ატრაქციას, რის გამოც ამას, მოდი ესე ვთქვა, რის გამოც ეს იდეა თქვენ გაქვთ, არაკლია განვითარება გულისხმობ ჰოსპიტალიტის, ანუ ტურიზმის მიმართულებას. ანუ სახელმწიფო რატომ უნდა ჩაერთოს იმაში, რაც შეიძლება და უნდა გააკეთოს შეიძლება ბიზნესმაც. ხო, იდეაში კერძო ინიციატივა. კი ბატონო, ეხლავე მოგახსენებთ. მე თვითონ მუშაობ ტურიზმში რამოდენიმე წელია და ერთ-ერთი ტურის დროს ტურისტისგან გაისმა ასეთი კითხვა. გაქვთ თუ არა ღვინის მუზეუმი, სადაც შეიძლება ყველა ღვინის დაგემოვნება? და რა თქვის, არაო? ხო. რა თქმა უნდა უპასუხე რომ ძალიან მალე გვექნება და დავიწყე მაგ საკითხზე მუშაობა. ჩავთე არქეოლოგები, ისტორიკოსები, მეღვინეები და მუზეუმის სპეციალისტები საზღვარგარეთიდან. გავაკეთე პროექტი ისეთი, რომლის ანალოგიც მსოფლიოში არ არსებობს. ეს იქნება ისტორიულ მემკვიდრეობითი შემეცნებით გასართობი ცენტრი. ანუ ყველა ღვინო რაც კი წარმოება გაგებით არა რა თქმა უნდა. არა, ეს არ იქნება ტრადიციული მუზეუმი, როგორც ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი. რეალურად ქართული ღვინის მრავალფეროვნების სრულად გასაცნობა და დასაგემებლად მუზეუმი რამდენად არის საჭირო და რამდენად არის, მე როგორც ვიცი, თქვენ რიყეზე გქონდათ შეტანილი და განაცხადი და იდეას გენ რატო რისთვის არის საჭირო რომ იყოს მაინც და მაინც რიყეზე ან ამ ფორმით წარმოდგენილი, რატომ არ შეიძლება მაგ თქვენთვის ან იგივე კერძო ბიზნესისთვის არ იქნებოდა უფრო მომგებიანი რაღაცა ისეთი მაღაზია გაკეთებულიყო თუნდაც ტურისტებისთვის, რომელიც ერთიანად წარმოადგენდა მათ შორის ღვინის მრავალფეროვნებასაც, შესაძლებლობაც იქნებოდა რომ გაიყიდა ტურისტებზე და ასე შემდეგ. მე გიპასუხეთ ახლა მაგ კითხვაზე. წარმოიდგინეთ, რომ ოფიციალურად გვაქვს 550 დასახელება ღვინის. იმისთვის, რომ ეს ყველაფერი განათავსო ერთ სივრცეში, საკმაოდ დიდი სივრცე გჭირდება. მეღვინეები დიდი ხანია იძახიან, რომ ესეთი ღვინის მუზეუმი არის საჭირო. ნებისმიერ ქვეყანაში, სადაც არის ვენახი, იქ არის ღვინის მუზეუმი. ყველაფერი მაქვს შესწავლილი აბსოლუტურად. და ეს არის ლოკაცია, სადაც არ იქნება მხოლოდ და მხოლოდ მუზეუმი. ეს იქნება ისტორიის მაჩვენებელი, რომელიც დარჩება ასევე შთამომავლებს. რატო რიყე აგიხსნით ახლა? ისტორიულად გამართლებულია, იქვე არის ღვინის აღმართი, იქვე ჩამოდიოდა ზუსტად რიყეზე კახეთიდან ღვინო, იხსოვდნენ ყარაჩოღლები და იძახდნენ სადღეგრძელოებს. რას ასმევდა იესო ადამიანებს? ღვინოს, ანუ რელიგიურადაც გამართლებულია და ეკლესიებიდან შემოჭამს. შეიძლება ჩამოსულიყო ეს კონცეფცია, რაც რიყეს აქვს, იგივე შუშის ხიდი თუ ასე შემდეგ. რამდენად შეიძლება მოუხდეს, ანამდენად შეიძლება ამ ფორმით იყოს დოქებს ხიდს, რამდენად შეიძლება ქვევრი რაღაც ყავისფერი ფერის. აი ზუსტად ეს ქვევრი იყო შექმნილი რიყესთვის, იმიტომ რომ იქ გვაქვს მინის ხიდი, მშვიდობის ხიდი, იქ არის ეს რაღაცა დოქები. ამაზე რა თქვა თბილისის მერია, მათ თვითონ კონცეფციურად მოეწონა. კონცეფცია რომ აუხსენი, ანუ პირველად რო უთხარი რომ მინდა რომ იყოს რიყე, პასუხი იყო არა, მოდით სხვა ადგილი განვიხილოთ.
ვთქვათ, ვაკის პარკი შემომთავაზეს და მე აუხსენი რატო უნდა იყოს რიყე. ვიზუალურადაც ძალიან კარგად ჩდება. კიდე კითხვა მაქვს, თუ ეს კერძო ინიციატივით არის და ანუ რეალურად ბიზნესი არის დაინტერესებული. აი როგორ შეიძლება რომ სახელმწიფოსთან მოხდეს იგივე რიყის ტერიტორიის გასხვისება ალბათ ვერ მოხდება. აი გასხვისებაზე არ არის საუბარი იმაზე რომ ჩვენ ვართ თანახმა ნებისმიერი ფორმით იჯარით იქნება ეს გრძელვადიანი იჯარით აღება თუ ყიდვა გამორიცხული არის რიყეზე. მაგაზეც პასუხი ვერ მივიღე. იმისთვის რომ გავაგრძელო ეს პროექტი. ანუ თქვენთვის ახლა დღეს მთავარ პრობლემად დგას ის რომ პასუხი არ არის. პასუხი არ არის. არც დადებითი, არც უარყოფითი. კი ბატონო. ბოლო კითხვა მაქვს. რამდენად აქტიურობს თქვენს გარშემო ბიზნესი, რომელიც ბოლო პერიოდია ძალიან დიდ თანხებს შეულობს, ასე მე ძალიან მახარებს, მეგულისხმობ მეღვინეებს, აქვს შემოსავლები განსაკუთრებით ექსპორტიდან, ძალიან დიდი და საქართველოს პოზიციებიც ამ კუთხით არიან თუ არა ისინი მონდომებული და თქვენ რა გააკეთეთ საიმისოდ, რომ მეღვინეები, როგორც მესამე მხარე, იდეის ავტორები, პირობითად კერძო სექტორი და ასე ვთქვათ, სახელმწიფოც ყოფილიყო ამ ყველაფერში ჩართული. არის ეს ენთუზიაზმი? რა თქმა უნდა, მეღვინეების იდეა არის ის, რომ ეს აუცილებლად გვჭირდება. იმის იქით აკეთებენ რამე ეს თუ ეს საზღვაო დონეზე არა, ნებისმიერ შემთხვევაში გვერდში მიდგებიან მეღვინეები. ანუ რჩება სახელმწიფოსგან რჩება სახელმწიფოსგან, უბრალოდ მე მაინც ვფიქრობ, რომ კახა კალაძემდე არ არის ეს მისული და იმიტომ არ მაქვს პასუხი და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გამოთქვას სურვილს და დაინტერესდება ამ პროექტით. იმიტომ რომ ვასაქმებ 150 ადამიანს, ვქმნი ისტორიას და ვაკეთებ ისეთ უნიკალურ პროექტს, რომელზეც მთელი მსოფლიო ალაპარაკდება. აქ ჩატარდება ღვინის ფესტივალები, მოვიწვევთ ღვინის სპეციალისტებს, სომელიებს. ანუ ეს არ იქნება მუზეუმი, როგორც ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი. ეს იქნება ძალიან დიდი სივრცე, სადაც ბევრი საინტერესო ღონისძიებები ჩატარდება. აი, მადლობა. მოусმინოთ და იქნება შემდგომში, თუმცა ღვინის მუზეუმის იდეის ავტორი უკვე იყო ჩვენთან ერთად, ის მაია ჩადუნელია. მან წარმოგიდგინა თავისი იდეა და ის პრობლემები, რომელიც შეიძლება ამ იდეის განხორციელებას ახლდეს თან, განსაკუთრებით ლოკაციასთან დაკავშირებით. მადლობა მაია, ჩვენ მივყვებით ამ ამბავს. ეხლა რეკლამის დროა და სულ რამდენიმე წუთში გიორგი ზვიადაძე უკვე იქნება ჩვენთან ერთად, ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ყოფილი შეფი, სრულად სხვა ამპლუაში, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ამ სტუდიაში პირველად უმასპინძლებ უკვე როგორც ენჯელ ინვესტორების წარმომადგენლებს. რა და როგორი ფორმით გიორგი თავად გვეტყვის კითხვები ჩვენს გვაქვს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ხელმძღვანელი გიორგი ზვიადაძე, ყოფილი ხელმძღვანელი გიორგი ზვიადაძე გვერდება საქმიანი დილაში, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ სტარტაპ ენჯელსის კლუბი შვეიცარიაში დააფუძნა. მე ქვეყანა არ დამისახელებია სხვათა შორის შვეიცარიაში, იმიტომ რომ როგორც თავად ამბობს, საქართველოში კაპიტალის ბაზრების შესახებ კანონმდებლობა მიღებული არ არის. ამ თემით დავიწყებთ მასთან საუბარს, თუმცა ძალიან ბევრი საინტერესო ბევრი საინტერესო პროექტი დაიწყო, მონაწილეობას იღებს და ძალიან ბევრი საინტერესოს კიდევ გეგმავს, მოკლედ გიორგი ზვიადაძეს შვეიცარიაში სტარტაპ ანჯელს ჯგუფის დამფუძნებელს მას ვიტყობს საქმიანობაში მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. თვითონ გახსნა თემა, ენა ვარ გიყიულოსო ევადო, ანას უთხრალაფიაში. ყველა შემთხვევაში ვინც თვალყურს ადევნებს ჯიტას საქმიანობას და რამდენიმე თვის წინ გიორგი ზვიადაძეს წამოსვლას ჯიტას ხელმძღვანელობიდან გაეცნობოდა ამ ყველაფრის ძალიან დეტალურ მის ანგარიშს, რომელსაც ერთგვარად შემაჯამებელი რაპორტის სახე ჰქონდა, რითაც წარსდგა სოციალურ ქსელში თავისი მიმდევრების, ნაცნობების თუ უცნობი დაინტერესებული პირების წინაშე. ეს ყველაფერი თავმოყრილია. ამის შემდგომ უკვე იყო ძალიან ბევრი აქტივობა, რომელიც ასევე სოციალური ქსელით და სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებებით დაანონსდა, შედგა და ანამ როგორც თავის წარდგენაში გააკეთა შვეიცარიაში გიორგი გახავთ სტარტაპ ენჯელ კლუბის დამფუძნებელი. სტარტაპებისთვის ენჯელ ინვესტორების თემა ყოველთვის ყველაზე მტკივნეული იყო და არის და რჩება, მათ შორის იმ პერიოდში, როცა გიორგი ზვიადაძე ჯიტას ხელმძღვანელი იყო. ასე რომ ჩემთვის პრინციპში დიდი აღმოჩენა არ ყოფილა, რატო გააკეთეთ აქცენტი მაინდა-მაინც სტარტაპების მიმართულებაზე და სტარტაპებიდან გამომდინარე ენჯელ ინვესტორებზე, თუმცა მე უკვე მაინტერესებს მათ შორის მონაგარი. როგორ დაიწყო ეს ყველაფერი გიორგი, საიდან აღმოჩნდით, რატომ მაინდა-მაინც შვეიცარია, მაგრამ ასევე თქვენ დალაშქრეთ რამდენიმე პოსტსაბჭოთა სივრცე, სადაც თქვენი გამოცდილების გაზიარებაც აინტერესებთ, როგორც პიროვნულად, ასევე სხვა თემებიდან გამომდინარე, მოკლედ გვაინტერესებს ყველაფერი და გისმენთ ყურადღებით. დიდი მადლობა, ჩემთვის ყოველთვის სასიხარულოა და მთელი ინტერესით, დიდი პატივისცემით, რა თქმა უნდა, ყოველთვის მზად ვარ თქვენს ეთერში ნებისმიერი ფორმატით ვიყო წარმოდგენილი. რაც შეეხება ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს, ეს ჩემი გულის სულის და გონების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია და მე არ ვაპირებ ოდესმე ამ ორგანიზაციის და მისი ბენეფიციარების მიტოვებას, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, სად ვიქნები და როგორ ვიქნები, რა სტატუსი და თანამდებობა მექნება, ჯიტა ჩემს გულში და გონებაში და სულში არის და იქნება. ესე იგი, შვეიცარიაში რატომ? იმიტომ რომ სამი მიზეზი იყო, ყოველთვის როდესაც რაიმეს ვაკეთებდი, მათ შორის იმას, რომ რეპორტი დავწერე სამსახურიდან წამოსვლის შემდეგ და ყოველ იმ სიტყვას, რაც იმ რეპორტში წერია, მნიშვნელობა მივეცი, ვაკეთებდი რაღაცა მყარი არგუმენტებით და არა ერთი არგუმენტით. რეპორტის დაწერა ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, ყველა თანამშრომლს ვთხოვდი, რომ ყოველი დღის ბოლოს რეპორტი დაეწერა, ბევრს ეს არ მოსწონდა, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ თუ კი ადამიანი რაიმეს აკეთებდა მთელი დღის მანძილზე, თუ არაფერს აკეთებს, იგი არ ახარ ღირსეული თანამშრომელი და ჩვენი თანამშრომლები ცხადია, ბევრ რამეს აკეთებდნენ, მეც მათ შორის ვიყავი, ვინც ყოველდღურად რეპორტს წერდი ჩემს ხელმძღვანელს. ახლა შვეიცარიაში რატომ გავაკეთეთ ორგანიზაცია? იმიტომ რომ ყველაზე უფრო მეტად ავტორიტეტული ქვეყანა არის ამ მიმართულებით, ანგელ და ვენჩურული ფონდების და ინვესტიციების ორგანიზაციის გასახსნელად. მეორე ძალიან კარგი საკანონმდებლო ბაზა აქვს ცუკში, ეს არის კანტონი, ანუ რეგიონი ერთ-ერთი, რომელსაც აქვს ყველაზე კარგი მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო საკანონმდებლო ბაზა და რაც ყველაზე მთავარია, ადვილია exit სტრატეგია. ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ანუ ფულის ჩადება კი არ არის პრობლემა. პრობლემა არის ის, რომ ანგელ ინვესტორმა თავიდანვე უნდა განსაზღვროს, რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ ის უნდა გამოვიდეს ამ სტარტაპიდან. ანუ exit სტრატეგია არის მთავარი პრინციპი ანგელ ინვესტორებისათვის. ჩვენ გავაკეთეთ შვეიცარიაში და დავიწყეთ დაფინანსება. უკვე დაფინანსებული არის 3 სტარტაპი. პირველი სტარტაპი, რომელიც დავაფინანსეთ, ეს არის ელექსირი, ეს გახლავთ მაღალტექნოლოგიური პროდუქტი, ეს არის ელექტროაქტიული წყალი, რომელიც გამოიყენება სოკოების, ვირუსების და ბაქტერიების საწინააღმდეგოდ. დღესდღეობით წარმოდგენილია 9 პროდუქტი, ძალიან მალე ავალთ 14 პროდუქტამდე. რა ტიპის 9 პროდუქტია, გიორგი?
ეს არის პროდუქტი მაგალითად ვაზისთვის. ორი სიტყვით მოგახსენებთ, რადგან ეს ძალიან აქტუალური თემაა. აქამდე ხდებოდა ესე, ძალიან უცნაურად ხდებოდა. ადამიანები ვისაც ჰქონდა ვენახი, 1 ჰექტარის შეწამლისთვის იყენებდნენ 1 ტონა წყალს და წყალს საიდან იღებდნენ? იცით, მდინარეებისგან. და მდინარეებში წყალი ძალიან დაბინძურებულია, განსაკუთრებით სოფლად. ამ დაბინძურებული წყლით წამლავდნენ ვენახს და შეწამლა კი არ ხდებოდა, მოწამლა ხდებოდა. ამას გარდა იყენებდნენ ქიმიურ პროდუქტებს და მე ბრძანებდნენ, რომ რატო არ იღებს ევროკავშირი ჩვენს პროდუქციას, როგორც ბიოპროდუქციას, იმიტომ რომ ქიმიურად აქვს შეწამლული და მოწამლული ეს ვენახი და ამიტომ ეს არ შეიძლება. ჩვენი პროდუქტი გადაწყვეტილებას, როდესაც ვიღებთ თუ ვინ დავაფინანსოთ, პირველ რიგში ვითვალისწინებთ კომპეტენციას. ანუ ის ადამიანი, გუნდი, რომელიც არის, ეს არის მთავარი value, მთავარი ფასეულობა, მთავარი ღირებულება სტარტაპის. ეს ადამიანები, რომლებიც ჩვენ დავაფინანსეთ, მთავარი პირი ეს არის დოქტორი ჰერბერტი, ეს არის საშუალოზე მაღალი ასაკის ადამიანი, რომელიც არის შვეიცარიის, ავსტრიის და გერმანიის პროფესორი, მას აქვს ნამუშევარი CERN-ში, აქვს ნამუშევარი კანადასა და იაპონიაში. ამ ადამიანს აქვს ყველა შესაბამისი დოკუმენტაცია და პატენტი და ჩვენს მიერ დაფინანსებული პროდუქტი ერთადერთია საქართველოში, რომელიც InfoX-გენის კატალოგში ამოხვედრილი. InfoX-გენი გახლავთ ევროპაში კატალოგი, რომელიც მინიმუმ 3 ევროპული მაღალი A-კლასის ლაბორატორიის მიერ დადასტურებული პროდუქტები შეიძლება მხოლოდ იყოს იქ განთავსებული. ესე იგი, ვაზის შეწამლისათვის გვაქვს უნიკალური პროდუქტი, რომელიც არა 1 ტონა წყალს, არამედ 300 ლიტრ წყალს მოითხოვს და ეს წყალი პირველ რიგში სუფთავდება და შემდეგ უკვე ასევე ბიოლოგიური პროდუქტით, რომელიც მას ემატება წყალს, ხდება შეწამლა. როდესაც ვაზი შეიწამლება, ის ერთჯერადად კი არ მოქმედებს. ბიოფოტონს ქმნის გარშემო, ფოთლის გარშემო და ფოთლის დაზიანება აღარ ხდება. ფოთოლი უფრო იოლად ითვისებს როგორც მინერალებს, ასევე მზის და მზისგან არსებულ ვიტამინებს და ასევე წყალს და ვაზი უფრო ხდება უფრო ჯანმრთელი. ეს მე არ მინდა რომ ძალიან ბევრი ამაზე ვისაუბრო, სხვა დროს როცა ინებებ დიდი სიამოვნებით ძალიან დეტალურად გავშლი ამ თემას ნინო ზამბახიძესაც შევთავაზე და მივიღე დაპირება რომ ჩვენ აუცილებლად ამაზე ვისაუბრებთ. მეორე სტარტაპი რომელიც დავაფინანსეთ არის ასევე დოქტორი ადამიანი რომელიც არის ელექტროინჟინერი და ვაკეთებთ ქუთაისის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში PCB ბორდების ქარხანას. საქართველოში იქნება წარმოებული ის PCB ბორდები რომელიც მთელს მსოფლიოში სხვადასხვა ქვეყნის მიერ ნაწარმოებ უკვე აპარატებში განთავსდება და სტარტაპის იდეაც ეს არის ის არ უნდა იყოს ლოკალურად ორიენტირებული, გლობალური ორიენტირი უნდა გააჩნდეს. ამიტომ ჩვენი ყველა სტარტაპი არის საერთაშორისო ბაზარზე ორიენტირებული. პირველი სტარტაპი, რომელიც მოგახსენეთ, დაფინანსებიდან 3 თვეში უკვე 20 მილიონიან კონტრაქტზე საუბრობს ერთ-ერთ მომწოდებელთან, ერთ-ერთ შემსყიდველთან, რომ მოხდეს მათი ძალიან დიდი ბამბის პლანტაციებზე ლაპარაკი, ბამბის პლანტაციების შეწამლა ელექსირის წყლით. და ეს მეორე სტარტაპი, რომელიც არის, ეს დაიწყება სავარაუდოდ აგვისტოს 15-ში, სექტემბრის 15-ისთვის ჩვენ უკვე გვექნება საშუალება პრეზენტაცია ჩავატაროთ და ასევე ის ადამიანები, რომლებიც ამ სტარტაპში არიან წარმოდგენილი, არიან ძალიან მაღალი კომპეტენციის. ეს ადამიანი გახლავთ კონკრეტულად დოქტორი ელექტროინჟინერიაში და ჩვენ მას მივეცით მეორე დაფინანსება. მსგავსი პრეცედენტებისას თქვენი უკვე ახალი სტატუსი და ახალი წარმომადგენლობით რითი შეძლებთ კონტრიბუცია გქონდეთ მსგავსი სტარტაპებისთვის ხელშესაწყობად, აი რა ფორმით შეიძლება იყოს თქვათ კავშირი. მოდით ახლა ამ ნაწილზე გადავიდეთ. დღეს რა ეტაპზე არის თქვენი სტატუსი უკვე შვეიცარიაში დაფუძნებული როგორც angel ინვესტორის ჩვენ ინვესტორები ვართ, ვაკეთებთ ყველაფერს ლეგალურად, როგორც ეს ცხადია ყოველთვის გვინდოდა და გვენდომება და გვაქვს angel ინვესტორების სტატუსი. ამას გარდა ჩვენ თანხების მოძიება როგორ ხდება, იმიტომ რომ ძალიან იოლად. ნახეთ, როგორც კი არსებობს უამრავი ფონდი და ორგანიზაცია, რომელსაც ფული აქვს. მათ არ იციან ეს ფული ხშირ შემთხვევაში სწორად როგორ დააბანდონ, ანუ გან არ იციან, იციან უბრალოდ არ არის დიდი არჩევანი სწორად დაბანდებისა. როგორც კი ჩვენი მხრიდან კომპეტენტური პარტნიორის სახით ჩვენ წარვსდგებით მათ წინაშე და ვამბობთ, რომ რასაც ჩვენ ჩავდებთ, იმაზე ნაკლები ჩადეთ. თქვენ ისინი ყოველთვის გახარებულები არიან. და ისინი ფიქრობენ, რომ თქვენი წილი საიდან მოდის, საიდან ჩნდება ის მე ბიზნესმენი ვარ, მე ბიზნესები მაქვს, მყავს პარტნიორები. თქვენ პირად თანხებზეა საუბარი? რა თქმა უნდა, ჩემს თანხასაც ვდებდი და ვდებ. ერთ-ერთი პერიოდი იყო 10 თვე, როდესაც მე ბიზნესში აქტიურად არ ვიყავი ჩართული და მაშინ ცხადია ვერ ჩავდები. საჯარო სამსახურისგან. დიახ, საჯარო სამსახურისგან, მაგრამ ცხადია ჩემი კომპანიები ძალიან მომგებიანია და ისინი რა გამახსენდა?
მოგიწია თუ არა საჯარო სამსახურში ისეთი გადაწყვეტილებების მიღება მე ყოველ შემთხვევაში აი იმ პერიოდში თქვენი დაინტერვიუებისას ესეთი რამ არ შემხვედრია, მაგრამ მე შემხვდა და ჩვენ ამაზე საუბარი გქონდა. როცა მოგიწიათ ისეთი გადაწყვეტილებების მიღება, რომელიც საჯარო არ გამختარა სხვადასხვა მიზეზების გამო, მაგრამ მან ცალკეული ბიზნესები, ცალკეული ადამიანები მოდი ეს ვთქვათ, რბილად რომ ვთქვათ, უკმაყოფილო დატოვა. დიახ, რა თქმა უნდა, მომიწია. ხშირად მიფიქრია ამაზე, რომ როგორი ადვილი იქნება ჩემი ერთი სტატუსით ზოგიერთი ბიზნესისათვის ზიანის მიყენება, რომლებსაც არას კეთილსინდისიერი მიზნები ჰქონდათ, ან რომლებმაც თავიანთი ვალდებულება ვერ შეასრულეს და სტატუსში ჯიტას ხელმძღვანელობას გულისხმობ თუ სოციალურ ფეისბუქის სტატუსი და აი ერთი უბრალოდ ისტორია რომ გამეწერა და ამით დავაზიანებდი, მაგრამ მართავს მსოფლიოს ეგრე. კი, მაგრამ მგონია რომ იცით რა არის, მე მგონია რომ იმაზე მაღლა უნდა დადგეს ადამიანი, ვიდრე ეს ქიშპობა არის. სუსტი ადამიანებისაც ძლიერ ადამიანებთან. მე მგონია მაგრამ ესეთი გადაწყვეტილებები იყო. ნამდვილად იყო მტკივნეული გადაწყვეტილებები. მახსოვს ძალიან კარგად რომ ერთ-ერთ კომპანიას რომელსაც შევუჩერე კონტრაქტი, იმიტომ რომ ის არ ასრულებდა თავის ვალდებულებას. ამას მოყვა ძალიან დიდი წნეხი და მადლობა ღმერთს რომ ამ წნეხს გაუწელი. მახსოვს ისიც რომ იყო არაერთი სტარტაპი სამწუხაროდ, რომელმაც ვერ შეასრულა თავის ვალდებულება და მათ ფული დავაბრუნებინეთ ბოლომდე, იმიტომ რომ ბიუჯეტის ფული ეს არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი სახსრები, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება გაიფანტოს და ჩემთვის არის არჩევანი როგორც მოხელის, ჩემთვის როგორც მოხელისთვის იყო არჩევანი ესეთნაირად. ან მე ვიქნებოდი ბოლომდე ღვთის წინაშე და საზოგადოების წინაშე და სამსახურის წინაშე პირნათელი და გადავიკიდებდი შეიძლება ვიღაც ადამიანს ან მე ასე არ ვიქნებოდი და ხვალ ჩემი შვილები იქნებოდნენ დაჭერილი მამის შვილები. მე ამას არასდროს არ ავირჩევდი, რა თქმა უნდა, ყოველთვის ძიმე გადაწყვეტილებები იყო, ძალიან დიდი სტრესი იყო. ეს იყო ჩემს ცხოვრებაში პერიოდი, როდესაც უამრავი სიხარული მქონდა და ჩემს ცხოვრებაში, როდესაც ყოვლად გაუგებარი სტრესის ქვეშ ვიყავი აღმოჩენილი. პასუხი ჩემთვის მიღებულია. მადლობა ამისთვის. ისევ მომავალ თემებს და მომავალ თემებს დავუბრუნდეთ და მომავალი თქვენ გეკუთვნით საქართველოს პატარებს, მე ჭაღარა და ბებერი გავჩუმდები. საერთაშორისო მინდა ვთქვა, რომ 20 წლის წინ გავიცანე ბატონ გიორგი სკოლაში. სკოლაში მე ვიყავი მოსწავლე, ძალიან პატარა და მოვწანდა ბატონ გიორგი და ჩაატარა ლექცია, საჯარო ლექცია და მე ხალხი დაიშალა და დავრჩით ჩვენ და 3 საათი და მე ბოლოს დარაჯიმოვდა და წადითო რა გარეთ ილაპარაკეთო. მე ძალიან მადლობელი ვარ ბატონი გიორგის. ძალიან ბევრი რამე. ესეთი ბნელი და უკუნიდან მოვდივარ. ამასაკისა ვარ, მადლობა გიორგი, რომ ესე კარგად გააგრძელე ჩემი ჩანართი გისმენთ. ახალგაზრდებს მოგვეცა შორობა. კონკრეტული გზა მინდა გვაჩვენოთ და კონკრეტული შესაძლებლობა დაგვანახოთ იმ სტარტაპებისათვის, რომლებსაც შესაძლებლობა აქვს, რომ თქვენი დახმარებით, მათ შორის იმ ფონდებიდან მიიღონ გარკვეული თანხები. თქვენ ამბობთ, რომ თქვენი პირადი თანხებიც იქნება საერთაშორისო ფონდები, აი როგორ განაცხადების შეტანა საჭირო. არა გვაქვს. გესმით, ამას წინათ ერთ-ერთ ძალიან ცნობილ ექიმს ვუთხარი, რომ რაღაც საკითხი შევთ, რომ ფული პრობლემა არ არის, მეთქი საუბრობდით ინვესტიციაზე. მან მითხრა, რომ გილოცავთ. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ყველა იმ ადამიანს, ვისთანაც მქონია შეხება, ყველასგან მივიღე დადებითი პასუხი, ებრაელებისგან, შვეიცარიელებისგან, ავსტრიელებისგან, ქართველი ინვესტორებისგან, ძალიან კარგი ხალხისგან, ადამიანებისგან, რომლებსაც მოსმენის უნარი აქვს. ეს გვაქვს რამე კონკრეტული შედეგი, რომელიმე სტარტაპზე, რომელიმე მიმართულებაზე? მაისიდან დავიწყეთ და პირველი სტარტაპი უკვე 9 პროდუქტს ქმნის და 9 მილიონი ევროს ინვესტიციის შემდეგ 20 მილიონ დოლარზე კონტრაქტს აფორმებს. ხდებით, ანუ სტარტაპს მონეტიზაციაც მოახდინა. დიახ, რა თქმა უნდა, დღეს break-even point-ზე გასული 2 თვეში. და ეს ხო წარმოუდგენელია. ჩვენ ხო საუბრობთ იმაზე, რომ როგორც წესი 2 წელიწადი სჭირდება ბიზნეს ამოღებისთვის და ასე შემდეგ, ხო? არა თავარი რა არის, რომ ზუსტად აი ორგანულად უნდა გესმოდეს რა არის სტარტაპი ადამიანს, რომელიც აფინანსებ ან მენეჯმენტში ხარ. სტარტაპერმა ხშირად ბიზნესის მართვა არ იცის. სტარტაპერს ჩვენ მე ესე მგონია, ისე უნდა მოვიქცეთ როგორც ხელოვანს. ხშირად ერთხელ თქვი ერთ-ერთ სადღაც, რომ ესე იგი ხელოვანი და ხელოსანი ხო განსხვავდება ერთმანეთისგან. ხელოსანი არის ნივთებს იღებს და მისგან კარგ ნივთებს ამზადებს, ხო რაღაცა იღებს მატერიალებს და რაღაცებს ამზადებს. ის ძალიან დასაფასებელია. ხელოვანი არის, რომელიც იმაზე უფრო მეტ
აკეთებს, ვიდრე უბრალოდ ხელოსანი, რომელიც ასევე ძალიან დასაფასებელია. სტარტაპერი ჩემთვის ბიზნესში ხელოვანია. ენტერპრენიორი ჩემთვის ბიზნესში ხელოვანია. ამიტომ ამ ადამიანებს პრაგმატულად და აი როგორ ვთქვათ, კონიუნქტურულად კი არ უნდა მოვექცეთ, მას უნდა გზა გაუხსნათ, რომ მაქსიმალურად განვითარდეს და ხშირად ასეთ ადამიანებს უმეტეს შემთხვევაში ბიზნეს მენეჯმენტის უნარები არ აქვს. არ შეიძლება ამ ადამიანებმა თვითონ მართონ ბიზნესი. ამიტომ ჩვენ მას რას ვეუბნებით, ნახე, არა იმას, რომ ფულს ჩავყდით და გაისვრის, არასდროს არაფერი არ გაისვრის. როგორ არის, იცით, სტარტაპს ისევე უნდა მოვექცეთ, როგორც ებრაელები რწყავენ ხეებს. მათ ბევრი წყალი არ აქვს, არავის არ აქვს ბევრი ფული. ყოველთვის წერტილოვნად წვეთოვანის დადგმა სჭირდება. რამდენიც სჭირდება, იმდენი უნდა მისცე და არ უნდა დააყარო, თორე აი ამ მენეჯმენტში ჩართვას უშუალოდ კონკრეტული ადამიანების ხარჯზე ახერხებთ თუ ეს ხდება რაღაცა სხვა გუნდი ყავს, ჩვენ ვართ გუნდი, მე მყავს ძალიან კარგი რამდენი ადამიანის დაკომპლექტება? ამ ეტაპზე ჩვენ ვართ 14 ადამიანი, გავიზრდებით მინიმუმ 100-მდე წლის ბოლოს. იცით, უამრავი ვაკანსია მქონდა განთავსებული, ძალიან ბევრი ადამიანს ხვდები. ხშირად ადამიანები ამბობენ, რომ რატო ხდება ისე, რომ გასაუბრებას გვიტარებ Facebook-ით, იმიტომ რომ არ ვარ თბილისში, იმიტომ რომ არ მცალია იმისაც, რომ საათობით დავშდე და ვიკითხო რაღაცები. გვეკითხებიან, რატომ არ მეკითხებით წინა სამსახურის ხელფასებს? რაში მაინტერესებს? მე მაინტერესებს კომპეტენცია, ადამიანების კეთილსინდისიერება და мотиваცია. სამი რამ მაინტერესებს, როცა ადამიანს ვიყვან სამსახურში. აი ასეთ სამსახურში, არასაჯარო სამსახურში. ამიტომ ბევრი ადამიანისთვის რომელიც ამ ტელევიზიას უყურებს და ვიცი რომ ძალიან პოპულარული ტელევიზია ხარ, ძალიან მოკლე დროში დაგილოცავთ ამას, მე ვამბობ რომ მზად ვარ ნებისმიერ ადამიანს, ვისაც გაუჩნდება სურვილი რომ ჩვენთან ითანამშრომლოს, პირობას ვაძლევ რომ განვიხილავ. მე არ ვამბობ პირობას რომ საქართველოში სტარტაპების მიმართ რა სფეროების მიმართ არის უფრო მეტი ინტერესი? ბიოტექნოლოგიები, ჩვენ ბიოტექნოლოგიები არის ჩვენი ტოპ პრიორიტეტი. ხოდათ იმის რომ დიდ პორტფელს თქვა წარსული გამოცდილებიდან ვერ ვქნით თუ აი რა წყვეცა ყველა? ბიოტექნოლოგიები არის ყველაზე მაღალ პოტენციური ბიზნესი საქართველოში. ანუ არაფერს საქართველოში არ გააჩნია იმაზე დიდი ლოგიკური პოტენციალი ვიდრე ბიოტექნოლოგიებს. ორმა კვლევამ ესაჩვენა. ერთი ჩაატარა USAID-მა, მეორე ჩაატარა მსოფლიო ბანკის დაკვეთით ძალიან კარგმა კომპანიებმა. ორივე მაჩვენა, რომ საქართველოს კონკურენტული უპირატესობა არის იმაში, რომ ჩვენ გაგვაჩნია დიდი ისტორია ბიოტექნოლოგიების კვლევის, რაც შეეხება ფაგებს. ფაგები როგორი რამ არის, იცით, ანტიბიოტიკების ალტერნატივაა, ბევრად უკეთესი. მათ ძინავთ ობიექტივშიც არ არის მოხდრილი და წარმოიდგინეთ, ძინავთ მანამ სანამ ბაქტერია გამოჩნდება. როგორც კი ბაქტერია გამოჩნდება, ისინი იღვიძებენ და მას ჭამენ. ეს როგორ არის? ადამიანს რო ეძინოს და უცებ შუქი აანთონ. ხო, გამოეღვიძება ადამიანს შუქის რეაქციაზე. ასევე არის ეს ფაგებიც და ერთი რამ მინდა გითხრათ. რაც უფრო მაღალ პროფესიონალური, რაც უფრო მაღალ კომპეტენტური, რაც უფრო ძლიერია ესა თუ ის ინსტიტუტი თუ ორგანიზმი, ის უფრო პატარაა მოცულობაში. აი ეს მიკრობიოლოგიური ელემენტები, ფაგები რაც არის ძალიან დიდი პოტენციალის მქონე. მე ვსწავლობ სან-დიეგოს კურსს გავდივარ, ესე იგი ონლაინ კურსს. ძალიან ბევრი რამე კიდე უნდა ვისწავლოთ თითოეულმა ჩვენგანმა, ვისაც გვინდა რომ ამემართულებით ინვესტიცია გავაკეთოთ. გადაწყვეტილება გვაქვს, დაბიუჯეტებული გვაქვს უკვე ბიოტექნოლოგიების ლაბორატორიის აშენება. სახელმწიფოსთან ერთად უნდა ამაზე ვიმსჯელოთ, იმიტომ რომ ტექნოპარკში მუშაობის დროს ინოვაციების აგენტოში არსებობდა ეს პროექტი, რომელსაც შემდეგ დაფინანსების წყარო ვეღარ მოიძებნა. მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ გავაკეთო საქართველოში ძალიან მაგარი ბიოტექნოლოგიების ლაბორატორია. ძალიან მინდა და იმედი მაქვს რომ ამას შევწყვეტ. ვიყვეთ გიორგი ზვიადაძის მიმდინარე ამბებსაც, იგი ვსტუმრობდა დღეს როგორც სტარტაპ ენჯელ კლუბის დამფუძნებელი, საინტერესო ამბებით გითხრა, საუბრის დეტალურ შინაარსს ნახავთ BMG-ზე სულ რამდენიმე წუთში, მათ შორის ვიდეო ვერსიასაც, გიორგი ზვიადაძის წარმატებები. კომპანიების მიერ საქართველოში 9 მილიონი ევროს ინვესტიცია განხორციელდა. აღნიშნული ინვესტიციების გაზრდისა და იტალია-საქართველოს შორის ორმხრივი სავაჭრო ურთიერთობების გაუმჯობესებისთვის თბილისში ბიზნეს ფორუმი გაიმართა. ტექნოლოგიები, ინფრასტრუქტურა, ენერგეტიკა და სოფლის მეურნეობა. ეს ის დარგებია, რომლებზეც იტალიურ-ქართული ფორუმის მსვლელობისას გამახვილდა ყურადღება და სწორედ ამ სფეროებში პოტენციურ თანამშრომლობაზე ისაუბრეს ორი ქვეყნის კერძო სექტორის წარმომადგენლებმა B2B შეხვედრებზე. რაოდენობრივად უფრო მეტი წარმოდგენილია ინფრასტრუქტურული სექტორიდან, ზოგიერთი კომპანია უკვე ჩართულია
საქართველოში მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებში და კი კვლავ აქვთ მათ დაინტერესება. იტალიური მხრიდან ჩამოსული არიან სახელმწიფო სააგენტოები, რომლებიც თავის ინსტრუმენტებს წარუდგენენ, რაც ბიზნესის მხარდაჭერას და მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერის პროგრამებს წარუდგენენ, რომელიც იტალიური მხრიდან ხორციელდება. იტალიის ბიზნეს დელეგაციაში 30 იტალიური კომპანია შედიოდა. აღნიშნული კომპანიების ვიზიტს თბილისში იტალიის სავაჭრო სააგენტომ გაუწია ორგანიზება. სააგენტოს პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ მათი მიზანია კომპანიებმა გაუზიარონ ქართული კერძო სექტორის წარმომადგენლებს საკუთარი გამოცდილება და რაც მთავარია, ორივე მხარემ ერთმანეთთან საქმიანი კონტაქტები დაამყაროს. მე დარწმუნებული ვარ, რომ აღნიშნული ფორუმი იქნება ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი იტალიასა და საქართველოს შორის სავაჭრო-ეკონომიკურ ურთიერთობებში. ჩვენ მიერ ჩამოყვანილი 30 იტალიური კომპანია საუკეთესოა სამ სხვადასხვა სექტორში, კერძოდ კი ინფრასტრუქტურა, სოფლის მეურნეობა და ენერგეტიკა. ჩვენ ვიცით, რომ აღნიშნული სამი სექტორი პრიორიტეტს წარმოადგენს საქართველოს ეკონომიკური განვითარებისთვის. რაც შეეხება კონკრეტულ გეგმებს, ამასთან დაკავშირებით დამატებითი შეხვედრები ალბათ საჭირო და ასეც იქნება მომავალი 2 დღის განმავლობაში. ისე გეტყვით, რომ ინფრასტრუქტურისა და ენერგეტიკის მიმართულებით საქართველოში უკვე საქმიანობს რამდენიმე იტალიური კომპანია, მაგალითად როგორიცაა მაკაფერი ჯორჯია, იტალიური სამშენებლო კომპანია ასტავდი და ასე შემდეგ. აღარაფერს ვიტყვი კომპანია ფერეროზეც, რომლის მიერ განხორციელებული ინვესტიციებიც საქართველოში ძალიან დიდია. იტალიის როგორც საქართველოს ეკონომიკური განვითარებისთვის საჭირო ქვეყნის პრაქტიკასა და მიღწევებზე ისაუბრა საქმიანი დილის ეთერში იტალიის ელჩმა საქართველოში. ანტონიო ბარტოლიმ ხაზი გაუსვა წარმოებისა და ინფრასტრუქტურის კუთხით იტალიის გამოცდილებას. როგორც წარმოებელი ქვეყანა და ექსპორტიორი ქვეყანა ჩვენ შევდივართ წამყვანი ეკონომიკის შვიდეულში ევროპის მასშტაბით, შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი ეკონომიკა არის ძალიან ძლიერი და ორივე ქვეყანას შეუძლია სარგებლის მიღება ურთიერთთანამშრომლობით ამ მიმართულებით, როდესაც საქმე ეხება ინფრასტრუქტურას, აქ არსებობს არაერთი კომპონენტი, რადგან თუ იტალიაში ვთქვათ მოგზაურობთ, ყოველთვის ნახავთ მიწისქვეშა გადასასვლელებს, ჰიდებს და ასე შემდეგ, ჩვენ ვიცით როგორ უნდა აშენდეს ეს ინფრასტრუქტურა, რომელიც არის საკმაოდ რთული. როგორც კაშხლები, რკინიგზა, ხიდები და ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია დავეხმაროთ საქართველოს ინფრასტრუქტურულ განვითარებაში, მივაწოდოთ მათ შესაბამისი ექსპერტიზა და რჩევები. ელჩმა აღნიშნა, რომ იტალიური კერძო და საჯარო სექტორის წარმომადგენლები საქართველოში ჰიდროენერგეტიკის განვითარების მიმართულებით არიან დაინტერესებული. ჩვენ ძალიან ვარ დაინტერესებული ჰიდრო ენერგიის განვითარების მხრივ. უკვე გქონდა დისკუსიები სასოფლო-სამეურნეო სექტორთან და ეს არის ახალი შესაძლებლობები ისეთი სასოფლო-სამეურნეო ქვეყნისათვის როგორც არის საქართველო, რათა აწარმოოს შესაბამისი პროდუქცია. იტალია საქართველოს ბიზნეს ფორუმს საერთაშორისო ორგანიზაციების ადგილობრივი და იტალიური ბიზნეს და საჯარო სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. დედაქალაქში მეორე, მესამე და მეოთხე კლასის ობიექტებზე არქიტექტურულ გეგმარებითი დავალების სამშენებლო პროექტისა და განაშენიანების რეგულირების გეგმის მომზადება სერტიფიცირებას დაექვემდებარება. სამშენებლო ნებართვების გაცემა და დედაქალაქის მერიაში პრობლემური ბიზნესისათვის და თავად მერიისათვის, როგორც აღმოჩნდა, ერთიანად არის. შესაბამისმა სამსახურმა კახაკალაძისაგან შენიშვნა გუშინ დაიმსახურა მთავრობის ხდომაზე. გაჭიანურებული პროცესი, არარსებული სტრუქტურა, ქაოტურობა თუ კანონს მიღმა მიღებული გადაწყვეტილებები. რა არის დღეს მთავარი პრობლემა? ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან, მენაჟერთა ასოციაციის თავმჯდომარე სტუმრობს, რომელიც რამდენიმე დღეს წინ მშენებელი კომპანიების წარმომადგენლებზე თბილისის მერის შეხვედრასაც ესწრებოდა. ირაკლი როსტომაშვილია საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა სტუმრობისათვის. მე იმ შეხვედრით მინდა დავიწყო თქვენთან კითხვა, რომელიც რამდენიმე დღის წინ გაიმართა და გუშინ თბილისის მერისგან უკვე საჯაროდ გარკვეული შედეგები შესახებ მოვისმინეთ, დავალებები და პრეტენზიები. რა ხდება დღეს მერიაში? ერთის მხრივ მერის არგუმენტები რა არის, მეორე მხრივ მშენებელთა პრეტენზიები რა არის, პრობლემას რა ქმნის?
იცით ახლა მე ერთმანეთს ამას ალბათ ვერ დაუკავშირებ, უბრალოდ გიზდასტურებთ, რომ ერთი კვირის წინ მოეწყო შეხვედრა, მაგრამ ეს იყო მუშა შეხვედრა, არ იყო ესეთი არც ჟურნალისტები და არც რაღაცა გაფართოებული. ესწრებოდა დაახლოებით მენეჯმენტ ასოციაციის 40-მდე წევრი ორგანიზაცია და დაახლოებით 10 არაწევრი ორგანიზაცია და იყო ძალიან საქმიანი საუბარი, დედაქალაქის მერმა ჩაატარა ეს შეხვედრა, ესწრებოდნენ მისი მოადგილეები. ჩვენ მხოლოდ ერთი ფოტო ვნახეთ მერის პრესამსახურებთან. არ იყო ეს მუშა შეხვედრა იყო, იცით, აი ეს მე ძალიან მომწონს, რომ არ არის ყველაფერი იმისთვის, რომ ჩვენ მუშა შეხვედრა იყო პრობლემატიკა და ცხადია ის როგორ არის. ხა მე მაგალითად თამაში ძალიან ვეთანხმები, იმიტომ რომ კალაძე კმაყოფილი უნდა იყოს იმ შემთხვევაში, თუ დედაქალაქში მომუშავე დეველოპერები იქნებიან კმაყოფილები. თუ ისინი არ უკმაყოფილები, ცხადია მე ეგრე მგონი ხა. მე არ უკავშირებ, რომ ამის გამო მოხდა თქვა რაღაცა გუშინდელი განცხადება. მე არ თქვა შორის გუშინ ჩამოვიდა არ მომისმენია. ეს ინფორმაციის ერთ-ერთი წყარო იყო ეს შეხვედრა როგორც ჩანს. არა, იცით რა არის, ხა მე მაგალითად მგონია, ჩემი პირადი შეხედულება, რომ კალაძე ამ საკითხზე მუშაობდა რაღაცა და აინტერესებდა მხარეების პოზიციები. ანუ ჩვენგან მან მოისმინა ესე იგი აი ამ სამსახურების მიმართ კრიტიკა რა მიმართულებით, იცით, აი დროში ჩვენ ძირითადი პრობლემა იყო დროსთან დაკავშირებით. ანუ აი გაურკვეველი თქვათ რაღაცა ვადები და აი ამაზე ხდებოდა ძირითადად აი დაახლოებით 10-15 ორგანიზაცია მას ესეთი პრეტენზია გამოთქვა, რომ რაღაცა მან დაგიდასტურა გუშინ მთავრობის ხდომაზე, რომ ეს პრობლემა არსებობს და აღმოფხვისათვის მიუთით აკეთებს. ხო ნორმალური არის, რომ ამ შემთხვევაში მე ეგრევე თუ ჯერ ერთი რომ არ იყო ისეთი რა, აპართ მუშა შეხვედრა იყო და ნუ ალბათ ეგრეც უნდა გააკეთოს. ხო დედაქალაქის მეურნეობს სხვადასხვა მხარეებს უნდა მოусმინოს, მე თვითონ გაანალიზოს და პასუხისგებლობა საბოლოო ჯამში ხომ ისე არის. ის გადაწყვეტა, რომელიც მე თავში ვახსენე, რომელიც სერტიფიცირებას უკავშირდება, რამდენად იქნება თუნდაც ამ საკითხის მოგვარებისათვის ერთ-ერთი ნაბიჯი, როდესაც საუბრობთ ახალი ფაქტობრივად აი მე გეტყვით მაგაზე თქვენ რაც ბრძანეთ, მე ამას ცოტა სხვანაირად უყურებ და მენეჯმენტ ასოციაცია ვამზადებთ გარკვეულ რაღაცა დოკუმენტ შეიძლება ითქვას და თუ გნებავთ მოგახსენებთ რაზეა საუბარი. იმიტომ რომ დედაქალაქში მშენებლობები აი არ შეიძლება ერთი ტიპის სანებართო პროცედურები ხა კატეგორიებია თქვენ რაც ახსენეთ თქვა კლასები უბრალოდ ეს დამოკიდებულია საზოგადოებრივი თქვა აი სტადიონი ან საკონცერტო დარბაზის სხვა კატეგორიის სხვა მოთხოვნა აქვს სახანძრო და უსაფრთხოების და რაღაცა საცხოვრებელ სხვა მოთხოვნა აქვს თქვა სკვერში განთავსებულ თქვა სპორტულ გასახდელებს სხვა მოთხოვნა აქვს და ასე შემდეგ. ანუ პირობითად საცხოვრებელ სახლს აქვს ყველას ერთი მოთხოვნა. მაგრამ საცხოვრებელი სახლი რომელიც შენდება ეგრეთ წოდებულ ბრაუნფილდზეა. ბრაუნფილდი არის კომუნისტების პერიოდში იმ დროინდელ შემორჩენილი საწარმოო ტერიტორიები, რომლებშიც დღეს ზოგან საბურავების საწყობებია და ზოგან აი ეს ბრაუნფილდი არის ჟარგონი ყავისფერი ველი, ასე ვთქვათ, დაჟანგული და რაღაცა, ხო? ეხლა მან თუ შენდება საცხოვრებელი სახლი და იმას ჭავჭავაძის გამზრდ შენდება ერთნაირი ფილტრი უნდა გაიაროს მაგან. შეიძლება კონსტრუქციული და თქვათ რაც შეეხება აი თვითონ სტრუქტურას ეგ ცხადია ერთნაირი უნდა იყოს, მაგრამ აი გინდა საბჭო და გინდა თქვათ რაღაც აი სანებართო ნებართვის მიღება, მე მგონია რომ აბსოლუტურად სხვადასხვა უნდა იყოს. ცხადი ერთნაირია და აი სწორედ ეგ არის, იცით, მოდი და რა გაუმიჯნოთ, სხვათა შორის ეგეც ძალიან გასაკეთებელია და ამაზეც მუშაობთ. აი თქვენ წინადადება თქვენ კითხვაშიც იყო რომ აი საქართველოში მშენებელი დეველოპერი, ანუ მენაშენე და ინვესტორი ერთმანეთში არეული. არა და ეს პრინციპში ერთმანეთთან ესეთი და აი ესეთი კონკურენტი დარგები არის. მშენებელი არის რომელიც დაკვეთას იღებს კლასიკური მშენებელი. ანაზღაურებას იღებს იმ ვადაში, იმ დაკვეთის შესრულებაში და გადის ობიექტიდან. იმის გაყიდვა და რაღაცა იმის პრინციპი არ არის. დეველოპერი თავისი სამუშაოს იღებს ტერიტორიის განვითარებაში. თბილისში აი ამ კოეფიციენტების გაყიდვებიდან და რაღაცა მივიღეთ რა იცით რომ დეველოპმენტი არის კლასიკური ლათინური ის არის განვითარებას ნიშნავს. ანუ დეველოპერის კლასიკური ფუნქცია არის რომ შევიდეს თქვათ აი ბრაუნფილდზე სადაც ტერიტორიის ღირებულება არის თქვათ 20 ლარი პირობითად ვიძახი და თავისი აქტივობით თქვათ გამწვანებით რაღაცა განაშენიანებით კომუნიკაციების გამოცვლით საზოგადოებრივი იმის შექმნით გახადოს 500 ლარი.
და ჩვენთან რას ვიღებთ? დეველოპერი მიდის ისედაც ძვირტერებს დეველოპერი არის, ვისაც აი განვითარების წყალებშია. დღეს ამივიღეთ თქვა. ხო და გიხსნით მაგას რა, მიდის იქ სადაც ძვირი არის უკვე ტერიტორია და პრაქტიკულად რა მოხდა? ვაკეში 2-3 სართულიან განაშენიანებაში შევიდნენ წყალებში დეველოპერები, აიღეს 9 და 15 სართულიანი სახლების ნებართვები და იმ ტერიტორიას ფასი დაუგდეს. უკუღმა მოხდა. ანუ ჩვენთან აი ყველაზე ცუდი რა არის, რომ კონკურენცია კარგში კი არ იმართება ბევრში. ვინ უფრო ბევრის ნებართვას აიღებს, რომ ბევრი გასაყიდე კონდეს და აი ამების დარეგულირებაზე ჩვენ რაღაც დოკუმენტზე მუშაობდა. ეს უთხარი მე დედაქალაქის მერს და გამოთქვას, რომ ძალიან დაინტერესდა და არის თქვა ეს დოკუმენტი. იცით როგორ არის, ეს დოკუმენტი გვაქვს უკვე, მაგრამ აქ საუბარი არის რაზე, იცით რომ ეხა ჩვენ კოლეგიალური ორგანო ვარ, ჩვენ მენა შენთან საზოგადოებრივ და მინდა რომ ეს ხო რაღაცნაირად ერთიანი პროცესი ხარ. ყველა წევრთან დარწმუნებული ვარ, ვერ შეტახდება, მაგრამ უმრავლესობასთან უნდა შეტახდეს. ფაქტია, რომ თბილისის მერთან კომუნიკაციას გარკვეული შედეგები აქვს. გუშინ მთავრობის ხდომაზე ყოველ შემთხვევაში თქვენი საუბრიდან ასე გამოჩნდა. ვერ დავიბრალებ რა მაგას, ხო გეუბნებით, აი დიდი შანსია, მაგრამ მოდი ასე დავარქოთ. ბევრად საწყენი იქნებოდა რომ არ ქონდა. კარგი, და ასე დავარქოთ, რომ გამოხმაურებას ყოველ შემთხვევაში ვხედავთ. თბილისის მერიისგანაც მოდის ბევრი შენიშვნა და მათ შორის დავალებები, საჯარიმო სანქციებთან დაკავშირებული გადაწყვეტები და ასე შემდეგ. ამას როგორ აღიქვავს დეველოპერული სექტორი თავის? მე ხო გეუბნებით, ამაზე ყოველთვის ჩვენ განცხადება და პოზიცია ქონდა, ვეთანხმებით. ჩვენთვის თავარი არის, რომ აი გამკაცრება, ოღონდ რამდენჯერმე სხვათა შორის თქვენ ეთერშიც მაგას გაჟღერებული, მე ვემხრობი გამკაცრებას, წესრიგის დამყარებას და არა მხოლოდ მშენებლობაზე. ანუ ჩემთვის თქვათ აბსოლუტურად მისაღებია, როცა მკაცრდება სანქციები მშენებლობაზე, როცა არ არის თქვათ დასაქმებულის შრომის უსაფრთხოება დაცული, ანუ სიცოცხლე არ არის დაცული, უსაფრთხოება არ არის დაცული. და როცა მაგალითად ქუჩაზე გადარბის ახალგაზრდა დედა 2 წლის ბავშვით, იქ არის არა ჯარიმა საერთოდ. და ჩემთან მუშას თუ ჩაფხუტი არ ახურავს, ეს არის რა ქვია 30000-ია. ანუ ჩემთვის მგონია რომ მე მგონია რომ ერთიანად ყველაფერში უნდა დამყარდეს ჩვენ ქვეყანაში წესრიგი და ყველაფერი უნდა ჯარიმდებოდეს. როცა რიკოთის უღელტეხილზე თქვა მიფრენავს სამარშრუტო მიკროავტობუსი რაღაც გადაკეთებული რაღაც არით და იმითი რა ქვია რაღაც გადაჩარხული რაღაცეებით და იმითი გამორთული მანქანა და 15 მგზავრი უზის. იმასაც ადეკვატური ჯარიმა უნდა კონდეს, ხო? იქ არ არის ადამიანის სიცოცხლე. აი, გისაუბრეთ ერთიან სივრცეში. ანუ ჩემთვის წარმოუდგენელია, თქვა, რაღაც ადამიანს სისუფთავე რომ მოუწყო და უთხრათ რომ მარტო მარჯვენა ხელი დაიბანოს. თუ სისუ ყველაფერში უნდა მოვითხოვოთ. ანუ აბსოლუტურად ვეთანხმები გამკაცრებას მშენებლობაზე და ასევე მოვითხოვთ გამკაცრებას ყველა დარგში. გასაგებია. იგივე დეველოპერების მხრიდან და მშენებლების მხრიდან, თუნდაც ამ სისუფთავესთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ბევრჯერ მოგვისმენია, რომ აი გადაწყვეტილებას ველოდებით, მას შემდეგ რაც გენგეგმა დამტკიცდება. გენგეგმასთან დაკავშირებით გარკვეული კონსენსუსი არსებობს და პრინციპში წინასწარი პროგნოზი იმის, რომ საკრებულოს რაიმე პრეტენზია შეიძლება ქონდეს, რომელმაც შეიძლება ეს გეგმა ჩააგდოს, აღარ არის. როცა საუბრობთ იმაზე, რომ იყო გარკვეული ბიუროკრატიული პრობლემები დამტკიცების, თქვათ, დროში გაწევასთან დაკავშირებით, ერთ-ერთი მიზეზი ესეც ხომ არ იყო, რომ მათ შორის თბილისის მერიაში ელოდებოდნენ რიგ შემთხვევებში გარკვეულ ერთიან წესებზე ჩამოყალიბებას, სად როგორი მშენებლობის გაგრძელება შეიძლება, რა ტერიტორიაზე რა ნებართვის გაცემა შეიძლება. ეს ეტაპიც ხომ არ არის გადასავლელი გენგეგმის, თქვათ, უკვე ოფიციალურად ამოქმედებს. საკმაოდ სერიოზულ პრობლემას უქმნის არსებულ დოკუმენტსაც ის გაცემული ნებართვები, რომელიც აიყვება იმ ზონებში, სადაც თქვათ ეს იყო საუბრის თემა ამ შეხვედრაზე? ამ შეხვედრაზე არ იყო, მაგრამ წინა შეხვედრებზე მქონდა მაქტებებზე საუბარი მერიაში. ანუ არის რამდენიმე ობიექტი, რომელიც ძალიან სერიოზულ პრობლემას უქმნის და ძალიან სერიოზულად დაფიქრებული მერის ხელმძღვანელობა თქვათ რა მოუხერხონ ამას. ეს პრობლემაა, ცხადია, ჩემი პოზიცია არის ამ შემთხვევაში ის, რომ არსებული კანონმდებლობით უნდა მოხდეს დარეგულირება, ცხადია, არ უნდა მოხდეს წარქმევა. დიაღომთან დაკავშირებით გამოსყიდვას გეგმავენ. ხო და ჩემი პასუხიც ხო გიგავს მაშინ ხო თუ არის დასანგრები უნდა დაინგრეს რა. ეს არ შეიძლება იყოს თქვათ რაღაცა ანგარიშსწორები მახსოვს მე თქვათ ერთ-ერთი ხელისუფლების პერიოდში ანგარიშსწორების მიზეზით საწყობები დაუწეს ხო ადამიანს. ახლა ეგეთი პრინციპია მე მგონია რომ თუ
რეალურად საზოგადოებრივი აზრი არის ჩამოყალიბებული მაგ მიმართულებით, ну დასანგრევად დაიგო. გუშინ დასანგრევზე გამოხსენდა დემონტაჟი უნდა განხორციელდეს ერთ-ერთი ობიექტის, რომელიც დიდი ღომ შედარებს ამბანის ბაღში მოკლედ და სიუჟეტი გვაქვს ამასთან დაკავშირებით. რამდენად სწორია, რომ ასეთი მიდგომა შენებელს არ ვიცი, მფლობელს აქვს ნებართვა მიღებული, დაამთავრა ფაქტიო შენობა და მოდაუგრიოს. ჩემი პოზიცია არის ძალიან ცალსახა რა. დედაქალაქის არჩეული მერი უნდა მიიღოს გადაწყვეტილებები ხშირად და შეიძლება თბილისის ჩვენი რეალობიდან გამომდინარე 90% გადაწყვეტილება უნდა იყოს არაპოპულარული, უნდა კი არა, იქნება არაპოპულარული და სულ ეს ქართული სიმღერა რა, ხა ნურს გაფრინდებენ, ნურს მოფრინდებენ, აბა რა ვქნათ. თუ არ მოგწ საზოგადოება უკმაყოფილოა, ბეტონი ჯუნგლები რაღაცები ხო ეს ტერმინები იგივე ჟურნალისტებმა ხო შემოიღეთ რაღაც. ნუ რა ვქნათ მაშინ, თუ დასანგრევი არ დავანგრევოთ. მე მაშინ უფლება დავიცოთ და ანუ რაღაცა ხო აი ნურს გაფრინდები, ნურს მოფრინდების პრინციპით არ გამოეხა. მერად მუშაობა ბატონ კახოს ვეუბნები რომ ეგეთი პრინციპით არ გამოვა. და მე ნუ ვემხრობი მაგაში რაც შეგვიძლია ასოციაციას მაგ ბრძოლა რაღაც სიტყვა ელოდებით რომ გადაწყვეტილებებში ხარში დაუდგა. თქვენ ელოდებით რომ ის ბიუროკრატიული პრობლემები, რაზეც იმ შეხვედრაზე იყო საუბარი, ეს გუშინ კახაკალაძემაც ისაუბრა თავის თანამშრომლობა მისცა, უახლოს პერიოდში აღმოიფხვრება. იცით რა არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის რა ფაქტორი, იცით თვითონ აი ეს რაღაც დინამიკა. ანუ აი ხო არის ხოლმე რომ თქვათ ავადმყოფი რომელსაც ჰქონდა 40 სიცხე და მეორე დღეს რო აქვს 39, ექიმმა რო თქვას კარგად არის, კარგად კი არ არის, იმაზე კარგად არის ვიდრე იყო, ხო? 40 ჯობია 39 რო. აი ეს დინამიკა და მე კიდე 38 რო და რაღაც დარეგულირდება. ჩემთვის თავარი არის აი ეს ასე ვთქვათ დამოკიდებულება არ შენელდეს. ანუ აი ეს საჯარიმო სანქციები, აი ეს მოთხოვნები იმაზე უსაფრთხოებაზე, ვთქვათ რაღაცა ბევრი რაღაცებია, ვთქვათ ეხლა შედის პარლამენტში ენერგოეფექტურობის და ბევრი საინტერესო რაღაცა, რომელიც ეხლა ჩამოვედი, ვთქვათ ევროპიდან და ვთქვათ იქ აი ამ თემებზე მქონდა მე შეხვედრებიდან. ნუ ხა თუ გვინდა აი ეგეთი ცხოვრება, იმ წესებით უნდა ვიცხოვროთ, ხო? ხო არ გამოვარო ჩვენ ვიცხოვროთ აი ჩვენი როგორც ვიყავით და თან ვიყოთ ესტონეთი. არ გამოვარო. ეს შემოადგენელი იქნება ამ ყოველწლიურობის დადებით რაც არის, იმიტომ რომ მერის შიგნითაც არის პრობლემები, მერის გარეთაც არის პრობლემები, ამაზე იყო გუშინ საუბარი და თქვა სერტიფიცირება არა მარტო კარგი პროექტის მომზადება არის პრობლემა, მოკლედ რომელიც შედის მერიაში, ვადებს ესე აფერხებს და წელობს. იცით რა არის, თუ გნებავთ იმასაც გეტყვით, მე მაგალითად აი როცა ჩემი საუბრობდი აი ამ ბოლო შეხვედრაზე, ჩემი ერთ-ერთი ხონა იყო თქვა დედაქალაქის მერთან რომ მოხდეს რა იცით აი მოიწვიოს მაგალითად კალაძემ უმაღლეს სასწავლებლების ხელმძღვანელები თბილისში და მოთხოვოს რომ ჩვენ ეს სპეციალისტები გვჭირდება. ანუ არ შეიძლება რომ დედაქალაქის მერი იქნება თუ პრემიერ-მინისტრი რაღაცა არჩევნებიდან არჩევნება უნდა ვფიქრობდეთ ხო თავის არჩევნებზე ხო? აქ არის 20 წლიანი 25 წლიანი იგივე გენერალური გეგმა არის 25 წლიანი დოკუმენტი ხა 25 წლის მერე კიდე გერმანელი სპეციალისტები ჩამოვიყვანოთ. ანუ რაღაცნაირად დავიწყოთ რომ მოდი დღეიდან დავიწყოთ ურბანისტები გავზარდოთ, გავუსვათ, გავაფინანსოთ და რაღაცა დარგება კომუნალური მეურნეობის რაღაცა ყოველ ზაფხულში რომ გაზაფხულზე ხო ვიცით რომ ბოლო რაღაცა 9 მილიონი წელია რომ საქართველოში ამ ტერიტორიაზე წვიმები არის ხო? ხო შეიძლება რომ სანიაღვრები გაწმენდილი დავახვედროთ იმ წვიმას. და მდინარის კალაპოტები გაშვებული თქვათ ორთაჭალხის ეს ფარები გახსნილია. ნუ რაღაცა არის რომელსაც სპეციალისტები ჭირდება, მაგას გულანთებული პოლიტიკოსი ვერ აკეთებს. არა მერია განათლების არა მოკლედ რომ არ დამკვიდრეთ თქვენმა ტელევიზიაზე შეიძლება მოთხოვოთ რომელიღაცა იმას რომ გჭირდება თქვათ ოპერატორი ხო და გაგვიზარდეთ. თქვენ ხო ვერ გაზდით თქვენ თვითონ. თქვენ ამაზე უნდა დაკვეთა მიცეთ და მოითხოვოთ, იმიტომ რომ ყველა ჩვეულებრივი რაღაცაა. ეგ არის საინტერესო განვითარების სოფლიოში ეგრე ხდება, იმიტომ რომ რაღაცნაირად აი სპეციალისტები ეს გაანგარიშება და რაღაცა უნდა მოხდეს და გვაქვს ხო განათლება რაღაც სამინისტრო არის ის ბევრი რაღაცა რო შედის. უნდა მოითხოვონ, აი ეგრე მგონია რომ მოითხოვოთ რომ გჭირდება ურბანისტები და ამ კონკურსით რაღაცა ვინც ახლა სტუდენტები არიან იმათში გადაერჩეს, ვისაც ეს მიმართულება აინტერესებს და ასე შემდეგ. ჩემი აზრით თქვა ამისთვის გასაკეთებელი არის ისეთი ინსტიტუცია როგორც იყო თბილქალაქ პროექტი და რომელიც
გააუქმეს და დაშალეს. რომელიც არის ძალიან სერიოზული გენგეგმა იმის გარეშე არ არსებობს. გენგეგმა არ შეიძლება არ იყოს მერიას. გენგეგმა არის დამოუკიდებელი ერთეული, რომელიც არის კანონი და იმ კანონის მიხედვით უნდა მოქმედებდეს მერია. მერიას თუ აქვს ის გენგეგმა და როგორც უნდა ჭრის და კერავს, მივიღებთ აი რაცაც ვიღებთ ჯერჯერობით. გენგეგმა უნდა კონდეს დამოუკიდებელი ინსტიტუციას, რომელიც მთელ სოფლიოს ზოგან ქვია გენგეგმის ინსტიტუტი, ზოგან მოს პროექტი, ზოგან, მაგრამ ყველა ქალაქს აქვს თავისი ინსტიტუცია, რომელიც გენერალურ გეგმაზე მუშაობს, რომელზეც ყველანაირი ახალი კორექტირებები შედის ამ გენგეგმაში. თქვათ აი პირობითაც კონტროლებელიც ის არის, თქვათ როგორ მიდის გენგეგმის შეხედვით. იცი როგორ არის ხომ საკრებულო წარმომადგენლობითი ორგანოები და რაღაცა ხა როგორ არის, თქვათ აი ევროპის ქალაქებში როგორ ტენდენცია წავიდა, იცით ჩვენთან თქვათ როგორც არის ბენზინგასამართი სადგურები ქალაქის ცენტრში, ხო? ეხლა რეალურად უკვე ევროპაში რაც უფრო განვითარებულია ელექტრომობილებზე გადადის, ანუ მათი ასე თქვათ დატენვა სხვა იმასთან არის დამოკიდებული, ხო? უკვე ესენი თავის როლს, თავის ფუნქციას ამოწურავენ და უკვე მიდის ფიქრი, რომ აი ამ ბენზინ გასამართ სადგურების ადგილზე რა გაკეთდეს, იმიტომ რომ აღარ იქნება საჭირო რეალურად მანქანის ასე თქვა დამუხტვა იქნება იმში ჩართვით, ხო, რა ქვია, ჩამთვლში, სახში. აუცილებლად ნახავთ თბილისის მერის მომდევნო ნაბიჯები რა იქნება და მივადენებთ თვალს თქვენთან ერთადაც მათ შორის. მადლობა სტუმრობისათვის. ირაკლი როსტომაშვილი მენეჯერთა ასოციაციის თავმჯდომარე სტუმრობდა საქმიანი დილის სტუდიაში და დაანონსებული სიუჟეტი, რომელზეც ვისაუბრეთ, უკვე ბექა წარადგენს. კი ბატონო, თბილისის მერის გადაწყვეტილებით დიდი ღომში ამბანის ბაღში მდებარე სამშენებლო ობიექტის დემონტაჟი განხორციელდება. კახაკალაძემ გადაწყვეტილება მოსახლეობის მიმართვის შემდეგ მიიღო და მთავრობის ყდომაზე გვამცნო. მისი განმარტებით ამ ობიექტზე ყველანაირი ნორმა დარღვეულია, მათ შორის ნებართვის გაცემის დროსაც. სალომე მეცხვარიშვილმა მოიკითხა ბიზნესიც და დარღვევებიც, რომელიც ამბანის ბაღში მშენებლობას უკავშირდება. ვნახოთ მისი სიუჟეტი. მალე ეს შენობა შესაძლოა აქ აღარ იდგეს, დედაქალაქის მთავრობა მის დემონტაჟს აპირებს. თბილისის მერია ფიქრობს, რომ მის მიერვე გაცემული სამშენებლო ნებართვა დედაქალაქის იერსახეს ამახინჯებს. სამსართულიანი კონსტრუქცია დიღომში უკვე აშენებულია. ადგილზე კაფე-ბარის განთავსების ნებართვა მერიამ 2014 წელს გასცა. თუმცა მისი წინამორბედის საქმიანობა თბილისის დღევანდელ ხელისუფლებას არ მოსწონს. დედაქალაქის მერი ამბობს, რომ მისი წინასაარჩევნო დაპირება სკვერებსა და ბაღებში მსგავსი შენობების მშენებლობას ეწინააღმდეგებოდა. ამ წუთში მშენებლობა შეჩერებულია და მე მგონია რომ ეს არის ის ობიექტი, რომლის დემონტაჟი უნდა განხორციელდეს. იმიტომ რომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუშვათ სკვერებში, პარკებში და სპორტულ მოედნებზე ამგვარი გაუთვალისწინებელი და აი სიმახინჯეების მშენებლობა. გადამოწმების შემდეგ აღმოჩნდა რიგი დარღვევები, იყო გადახურული პროექტიდან, აქედან გამომდინარე, კანონმდებლობით ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, რომ გამოგვეტანა შეჩერების ადგილება და ობიექტი გაჩერებულია რამოდენიმე თვეა უკვე. როგორც თქვენ დღეს მოისმინეთ მთავრობაზე, სავარაუდოდ იქნება საუბარი მიწის მეპატრონესთან მონაცვლეობაზე. დიღომში კაფე-ბარის მშენებლობა რამდენიმე თვეა შეჩერებულია. პროექტის არქიტექტორი აცხადებს, რომ მშენებლობის პროცესში დარღვევა მოხდა და გათვალისწინებულ კოეფიციენტს თითო სართულზე დაახლოებით 1 მეტრით გადააჭარბეს. დაკორექტირებული პროექტი კი მერიის არქიტექტურის სამსახურმა აღარ დაამტკიცა. იშვიათია მშენებლობა, რომელსაც არ ჭირდება კორექტირება. ნებისმიერი მშენებლობა ფაქტობრივად 90% შენდება მცირედი კანონდარღვევით აგაგებით. ისე არ შენდება, როგორც პროექტშია და შემდეგ გამცხადებელი შედის ახალი განცხადებით მერიაში და ითხოვს იმ სახით შეთანხმებას პროექტით, რაც აშენდა. და როგორც წესი მერია ამაზე უარს არ ამბობს. რატომ არ გაითვალისწინა მერიამ კომპანიის მოთხოვნა არქიტექტორისთვის ბუნდოვანია. მისი მტკიცებით ფართის მფლობელმა თავად შესთავაზა მერიას მისი კუთვნილი ადგილის გარდა 4000 კვადრატული მეტრის გამწვანება და ინფრასტრუქტურის მოწყობა, რაზეც მერია თავიდან დათანხმდა, შემდეგ კი ეს ესკიზით შეაჩერა. არქიტექტორი ამბობს, რომ გადაწყვეტილება კონკრეტულ ჯგუფებთან არის დაკავშირებული. მოსახლეობა შეცდომაში შეიყვანდეს, ასევე მერიაც შეიყვანდეს, თითქოს აღნიშნული მშენებლობა აზიანებს იქ არსებულ ენის თუ რაღაც ზეგლია, მე არ ვიცი დაზიანებული ზეგლია და თითქოს ამას ანგრევს ეს და აზიანებს ეს შენობა. თავად ფართის მფლობელი კი აცხადებს, რომ მას მერია ადგილმონაცვლეობას თავაზობს. უშანგი ყურაშვილს იმედი აქვს, რომ დედაქალაქის მთავრობა ადგილზე ჩადებულ ინვესტიციასაც აუნაზღაურებს. მონაცვლეობას მიკეთებენ რამდენადაც სახენ დარღვევით გაიცავ ეგ ჩემი ბრა ვინ გაცავ ეგეც არ ვიცი მე ვიხიდე
პიროვნების განვიხილება. განაშენიანება უნდა მოხდეს, მაგრამ მაგ ადგილზე და გაჩხირული ვარ შუაში და შეიძლება მათ არასწორად იყო მის გაცემული, მე არ ვიცი ახლა. რაოდენობის ინვესტიცია განახორციელა ფართის მფლობელმა ადგილზე, უშანგი ყურაშვილი არ აკონკრეტებს. რა ადგილს შესთავაზებს თბილისის მერია ფართის მფლობელს ასევე უცნობი რჩება. უცნობია რა ნაბიჯების გადადგმას აპირებს მერია იმისთვის, რომ უკვე აშენებული შენობების დემონტაჟი მისივე გადაწყვეტილებების გამო სამომავლოდ აღარ გახდეს საჭირო. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. თბილისში ბინების ტრანზაქციების მოცულობა 51%-ით გაიზარდა. 2018 წლის პირველი კვარტლის საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზრის მოკლე მიმოხილვას დეველოპერულ რუბრიკაში ლიკა ქარდავა დღეს ნინო მაკასარაშვილთან კოლიერს ინტერნეშნალ ჯორჯიას კვლევის დეპარტამენტის უფროსთან ერთად დირსის კომპლექსიდან წარმოგვიდგენს. დილა მშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ჩვენი საზაფხულო ლოკაციიდან, დირსის ბულვარიდან ჩვენ დღეს მიმოვიხილავთ უძრავი ქონების ბაზრის საინვესტიციო პოტენციალს კოლიერს ინტერნეშნალ ჯორჯიას კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელთან ერთად, ნინო მაკასარაშვილთან ერთად. ნინო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ხარ და გაგვიზიარებ უახლეს, ასე ვთქვათ, კვლევის შედეგებს საინვესტიციო პოტენციალთან დაკავშირებით. ეს ეხება საცხოვრებელი უძრავი ქონების საოფისე და სავაჭრო უძრავი ქონების, ასე ვთქვათ, ტენდენციებს, უახლეს ტენდენციებს, რაც დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს მაყურებელს ძალიან აინტერესებს. დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად სტუდიაში. რას გვეტყვი ახალს, რა ხდება საცხოვრებელი უძრავი ქონების საინვესტიციო უკუგების თვალსაზრისით და რომელი უბნები იკვეთება ყველაზე მიმზიდველად ამასთან მიმართებაში? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. კოლიერსის კვლევის გუნდმა გადავწყვეტეთ, რომ შეგვესწავლა უძრავი ქონების საინვესტიციო ბაზარი თბილისში, კონკრეტულად ამ შემთხვევაში. Ფიქრობთ, რომ ეს საინტერესოა ინვესტორებისთვის, რომლებსაც უკვე განხორციელებული აქვთ ინვესტიცია უძრავ ქონებაში, ასევე იმ ადამიანებისთვის, რომლებიც გეგმავენ, რომ მომავალში ინვესტიცია გააკეთონ უძრავ ქონებაში და ბუნებრივია, რომ პირველი შეკითხვა, რომელიც მათ უჩნდებათ, არის რა არის უკუგება კომერციული უძრავი ქონების შესყიდვისას, რომ განსაზღვრონ რა იქნება მომავალში შემოსავლები და ჩვენ შევისწავლეთ ამ კვლევის ფარგლებში, როგორც საცხოვრებელი უძრავი ქონების უკუგება თბილისში, ასევე საოფისე და კომერციული სავაჭრო უძრავი ქონების. შეგვიძლია რომ დავიწყოთ საცხოვრებელი. საინტერესო, მე მგონი ყველაზე ხშირად დასმული კითხვა, რომელ უბანშია ყველაზე მიმზიდველი საცხოვრებელ უძრავ ქონებაში ინვესტირება. მე მგონი ამაზე პასუხს გავცემთ ჩვენს მაყურებელს. საცხოვრებელ უძრავი ქონების მიმართულებით თბილისში უკუგება 9.3% გამოვიდა. ყველაზე მაღალი უკუგება დაფიქსირდა ისანში, ჩუღურეთსა და კრწანისის ესეც საინტერესო ტენდენცია ნამდვილად. კრწანისის უბნებში 10.4-10.3 და 9.9% შესაბამისად ჩვენ ასევე რომ შევეხოთ პოპულარულ უფრო პრესტიჟულ უბნებს, რომელიც არის საბურთალო ვაკე მთაწმინდა, აქ ოდნავ ნაკლები არის უკუგება 7.8%, 8 და 7.7%. მიუხედავად იმისა, რომ იჯარა ამ უბნებში, რადგან ეს არის ცენტრალური უბნები და ასევე ტურისტულად უფრო მიმზიდველი, საკმაოდ მაღალია, ასევე მაღალი არის საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასი, რაც განაპირობებს, რომ შედარებით დაბალი არის უკუგება. ყველაზე დაბალი უკუგება კი გდანსა და სამგორში 6.9% დაფიქსირდა. ზოგადად საცხოვრებელი უძრავი ქონების უკუგება უფრო დაბალი არის, ვიდრე კომერციული უძრავი ქონების უკუგება, რაც ბუნებრივია, რადგან ადამიანებს მუდმივად ჭირდებათ საცხოვრებელი უძრავი ქონება და ეს ბაზარი ნაკლებად არის მგრძნობიარე ქვეყანაში ეკონომიკური მდგომარეობის მიმართ, ვიდრე კომერციული უძრავი ქონების ბაზარი და კომერციული უძრავი ქონება ასევე თუ შევხედავთ თვითონ ქონების ფასებს, უფრო მოსალოდნელი არის მაღალი ტემპი ფასების ზრდის საცხოვრებელ უძრავ ქონებაში, ვიდრე კომერციულ უძრავ ქონებაში. ამიტომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია უკუგების ანალიზი იმ ინვესტორებისთვის, ვინც კომერციულ უძრავ ქონებაში აპირებენ ინვესტიციას. საინტერესო იქნება ნინო, სწორედ აი ამ რაკურსით პარალელის გავლება საცხოვრებელსა და კომერციულ უძრავ ქონებას შორის. რა ტენდენციები იკვეთება კომერციული უძრავი ქონების მიმართ
მიმართულებით და როგორ შეგვიძლია განვასხვაოთ ამ შემთხვევაში ასე ვთქვათ high street retail-ი, ვთქვათ ტრადიციული სავაჭრო ცენტრებისგან როგორი ტენდენცია ამ კუთხით. სავაჭრო ოძრავქონებას თუ შევეხებით, ჩვენ შევისწავლეთ უკუგება როგორც ძირითად სავაჭრო ქუჩებზე და მეორე სავაჭრო ქუჩებზე ჩვენ უნდა აღვნიშნო რომ ზოგადად სავაჭრო უძრავქონების მიმართულებით ტრანზაქციების რაოდენობა თბილისში საკმაოდ მწირია, მაგრამ ძირითად სავაჭრო ქუჩებზე უკუგება 9.2% მივიღეთ, ხოლო მეორედ სავაჭრო ქუჩებზე 12.5%. ანუ მეორადზე არის უფრო მაღალი ამონაგები, ანუ უკუგება ინვესტიციაზე. ამ შემთხვევაში მეორე სავაჭრო ქუჩებზე რისკი უფრო მაღალი არის, შესაბამისად უკუგებაც უფრო მაღალია. რომელია ეს მეორე სავაჭრო ქუჩები თუ შეგვიძლია დავაკონკრეტოთ ესეც საინტერესოა. ძირითად სავაჭრო ქუჩებს ჩვენ მივიჩნევთ რუსთაველი, ჭავჭავაძე აღმაშენებელი და ეგინი რაც შეეხება მეორე სავაჭრო ქუჩებს, ეს არის აბაშიძე, ფალიაშვილი, ვაჟა-ფშაველა, ყაზბეგი, ვარკეთილის მიმდებარე მეტროს მიმდებარე ტერიტორია, ახმეტელის მეტროს მიმდებარე ტერიტორია, რომელიც აქტიური არის სავაჭრო ფარგლების თვალსაზრისით. გასაგებია და შესაბამისად მათ შემთხვევაში უკუგება ბევრად უფრო მაღალია, ვიდრე ვთქვათ პირველად ქუჩებზე. რაც შეეხება საოფისე ასე ვთქვათ უძრავქონებას და ბიზნეს ცენტრებს, აი ამ ნაწილშიც თქვენ საკმაოდ საინტერესო კვლევა გაქვთ ჩატარებული, ეს ეხება სხვადასხვა კლასის საოფისე ცენტრებს, A კლასი, B კლასი, C კლასი გაქვთ მიმოხილული თავისი უკუგების მაჩვენებლებით. ამაზე რას ვეთქვით ჩვენს მაყურებელს, როგორია დღევანდელი ტენდენცია და ვთქვათ პერსპექტივაში თქვენ როგორ ხედავთ აი ამ უკუგების განვითარებას, რამდენად მიმზიდველია ეს მიმართულება ინვესტორებისთვის. საოფისე ბაზარსაც შეეხება თბილისში, ჩვენ ორად გვაქვს გაყოფილი. ერთი არის საოფისე ფართები, რომლებიც ბიზნეს ცენტრებში არის განლაგებული, ხოლო ასევე არსებობს საოფისე ფართები, რომლებიც არის საცხოვრებელ უძრავქონებაში, მაგალითად შეიძლება კომპანიას ჰქონდეს ოფისი ჩვეულებრივ საცხოვრებელ ბლოკში, რომელიმე სართულზე და განსხვავდება ეს ორი ტიპი, რაც შეეხება ბიზნეს ცენტრებში საოფისე ფართებს, მათი უკუგება 12.8% არის, მაგრამ ესეც იშლება სხვადასხვა კლასის მიხედვით სხვადასხვა არის. ჩვენ ვიცით, რომ ბიზნეს ცენტრი შეიძლება იმის მიხედვით თუ რა სერვისებს თავაზობს თავის კლიენტებს და რა ხარისხს შეგვიძლია დავყოთ A, B და C კლასის ოფის ბიზნეს ცენტრებად და A კლასის ბიზნეს ცენტრში 11.7% არის უკუგება, უფრო მაღალია B და C კლასის ბიზნეს ცენტრში. ეს არის საინტერესოა რით აიხსნება ეს განსხვავება. ანუ გამოდის, რომ A კლასი შედარებით უფრო, დიდი სხვაობა არ არის, მაგრამ შედარებით უფრო ნაკლებ უკუგებას 13.4% არის. ეხლა ეს პირდაპირ უკუგება ასახავს რისკს, კონკრეტულად ინვესტიციის რისკს, რადგან C კლასი და B კლასი უფრო რისკის მომცველია. ამ შემთხვევაში ბიზნეს ცენტრის შემთხვევაში უნდა დავაკვირდეთ მის მაჩვენებლებს, რაც არის იჯარის სტაბილურობა და ვაკანტურობის სტაბილურობა. რა თქმა უნდა, A კლასის ბიზნეს ცენტრში, რომელიც უზრუნველყოფს უფრო სადაც უფრო სტაბილური არის იჯარა და ტენანტებიც არ იცვლებიან ხშირად, შესაბამისად ვაკანტურობა არ არის მაღალი. შესაბამისად ინვესტიცია ასეთ ბიზნეს ცენტრში გვაძლევს ნაკლებ უკუგებას, ვიდრე ბიზნეს ცენტრში, რომელიც არის უფრო ასე ვთქვათ, გრძნობიარე რისკების მიმართ. და როტაციაც მოიჯარეების უფრო სწრაფია, მაღალი არის. ძალიან საინტერესოა ეს მიგნებები. ასე უბნების ჭრილში გაქვთ საინტერესო ანალიზი ამის შესახებ. საოფისე ფაქტებში, რომელიც არის საცხოვრებელ უძრავქონებაში მიმობნეული, ასე ვთქვათ, ვერ გამოყოფთ აქ A, B და C კლასად, არ იყოფა ესენი. რამდენად დიდია მათი წილი, აი თქვენი კვლევის თანახმად, საცხოვრებელ კომპლექსებში განთავსებული ოფისების? საკმაოდ ბევრი არის ტრანზაქცია ასეთი ტიპის ოფისების და რადგან არ შეგვიძლია კასებად დავყოთ, შეგვიძლია შევხედოთ ძირითად უბნებს, ვაკეს, ვთქვათ, საბურთალოს და მთაწმინდას. უკუგება ასეთი ტიპის საოფისე ფართებში თბილისის მასშტაბით 10.5%-ია, უფრო დაბალი არის, ვიდრე ბიზნეს ცენტრებში საოფისე ფართებზე უკუგება. რაც ალბათ მოსალოდნელიც და ლოგიკურიც არის, ხო?
კი ბატონო, რაც შეეხება უბნების ჭრილში საოფისე ცენტრების, ასე ვთქვათ, უკუგებას, ბიზნეს ცენტრებს გულისხმობ. ამ შემთხვევაში როგორ ნაწილდება ეს მაჩვენებლები? ბიზნეს ცენტრების შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა კონკრეტულად უბანს. რა თქმა უნდა, თუ ატლასში არის, იგულისხმება, რომ მისი ლოკაციაც არის პრესტიჟული და ამ შემთხვევაში არ იყოფა რაოდენობა თბილისში ბიზნეს ცენტრების არ არის იმდენი, რომ ვთქვათ, გავყოთ, რომ ვაკეში არის ვთქვათ ამდენი ბიზნეს ცენტრი და შემდეგ ვერაზე ამდენი. ასე მხოლოდ კლასის მიხედვით უფრო ლოგიკურია, რომ შევხედოთ A კლასში რა არის უკუგება, B კლასში რა არის უკუგება და ეს კლასების მიხედვით დაყოფა გულისხმობს თავისთავად მათ ლოკაციასაც და პრესტიჟულ მდებარეობასაც. ძალიან კარგი, ნამდვილად საინტერესო სტატისტიკაა და გამოსადეგი დარწმუნებული ვარ ინვესტორებისთვის. ბოლო კითხვა მაქვს ნინო, რადგან აქ ხართ, ვისარგებლებ Colliers International Georgia's კვლევითი დეპარტამენტის ხელმძღვანელის აკოფნით და ვთხოვ მას რჩევებს ინვესტორებისთვის, საცხოვრებელი, კომერციული და საოფისე უძრავი ქონების მიმართულებით. რა რჩევებს მიცემდით მათ უახლოეს პერიოდში აი ამ სტატისტიკის გათვალისწინებით? დიახ, მე ვფიქრობ, რომ საქართველოში უძრავი ქონების ბაზარი საინტერესო ალტერნატიული ინვესტიციის შესაძლებლობა არის, რადგან საკმაოდ განვითარებულია, სტაბილურია და უფრო მაღალია თუ თქვა შევადარებთ სხვა ქალაქების აღმოსავლეთ ევროპაში მაგალითად მაღალი კლასის კომერციულ უძრავ ქონებაზე დაახლოებით 6-7% არის თქვა ვილნიუსში, რიგაში და ტალინში უკუგება და ეს უკუგება აბსოლუტურად ასახავს ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკურ მდგომარეობას, პოლიტიკურ მდგომარეობას და ამ ყველა რისკს ჩვენთან რომ შევხედოთ მაღალი კლასის კომერციულ უძრავ ქონებაზე თქვა ბიზნეს ცენტრებში 11.7-ია, რაც გაცილებით უფრო მაღალია და ინვესტორებს შეუძლიათ რა თქმა უნდა მიიღონ გადაწყვეტილება შესაბამისად. შედარებით უფრო თამამად. ძალიან კარგი. დიდი მადლობა ნინო სტუმრობისთვის. ძალიან საინტერესო იყო ეს მიმოხილვა ჩვენი მაყურებლისთვის, ინვესტორებისთვის. მომავალში სიამოვნებით გავაშუქებთ ხოლმე თქვენს კვლევის შედეგებს და ასე ვთქვათ, ერთგვარად გზამკვლევის ფუნქციას შევასრულებთ ჩვენი მაყურებლებისთვის უძრავ ქონებაში გონივრული ინვესტიციის განსახორციელებლად. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. რუბრიკის სპონსორია დილსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. მადლობა ლიკა ქარტავას მიმოხილვისთვის და დირს მასპინძლობისათვის ამით საქმიანობას ვასრულებ. წინ ქალების ნარატივი გელოდება ზუსტად 3-მდე დაალოთ ბეკაპაციკაძე და დავით ჯალაღონია საქმის კურსის ეთერში და საღამოს შემაჯამებელ გამოშვებას ისევ ბეკასთან ერთად ბედნიერ დღეს გისურვებთ და ხვალდელის ვრაზე შეხვდებით ისევ ტავე პირველის ეთერში. დროებით.